მშვიდობისა 11 მარტის საქმიან დილას ვიწყებთ დევერილზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. დილას მშვიდობისა ყველას მოგესალმებით, მოკლედ ვიქოქებით. მცირედი ტექნიკური ამბავი იყო, ჩვენ გვაპატიეთ ამ დაგვიანებისთვის, მაგრამ პირობას გაძლევთ, რომ თქვენი დილა ამ წყვილის BMG-ს მთელი გუნდის მიერ იქნება ყოველთვის წარმოდგენილი და გახსნილი როგორც ყველაზე საქმიანი. მოკლედ ვიწყებთ ამ ამბავს რეკორდული ვარდნის შემდეგ 10 მარტს ლონდონის საფონდო ბირჟაზე არსებული ქართული კომპანიების აქციების ფასმა ზრდა დაიწყო და ამ დროისთვის საკმაოდ მკვეთრად არის გაზრდილი ყველა კომპანიის ისა იმ პერიოდში როცა გაიხსნა ბირჟა ყველაზე მკვეთრად საქართველოს ჯანდაცვის ღირებულება გაიზარდა TBC-ის აქციების ფასი გახსნიდან აქციების ფასი 1.73, ციძიო 1.79 ზრდას მხოლოდ ქართული კომპანიის აქციები არ განიცდის, მზარდი იყო თავად ლონდონის საფონდო ბირჟის ინდექსის FTSE 100 ვაჭრობის დაწყებიდან 2.2%-ით გაიზარდა, FTSE 250-ის ინდექსი კი 1.95. მე მაინც შეგახსენებთ, რომ გუშინ წინ გლობალური საფინანსო ბაზარი გვარიანად შეტორტმან და 2008 წლის საფინანსო კრიზისის შემდეგ ესეთი ვარდნა არც არავის ახსოვს 9 მარტზე როგორც ერთ-ერთ ყველაზე მძიმე დღეზე მსოფლიო ბიზნესის ისტორიაში კიდევ ბევრს ისაუბრებენ თავარ მიზეზად კორონავირუსი COVID-19 სახელდება, თუმცა ანალიტიკოსთა ნაწილი არც თუ უმიზეზოდ ნავთობის ფასების ვარდნას და გასულ პარასკევს რუსეთის ფედერაციის მიერ OPEC+-ის შეთანხმების ჩაშლას ასახელებენ, რამაც საუდის არაბეთი მსოფლიო ბაზარზე დემპინგური ფასებით გასვლაზე აიძულა და ამან 30%-იანი ვარდნა გამოიწვია ნავთობზე. ნავთობმა გუშინ ვაჭრობის გახსნისას 7%-ით მოიმატა დაახლოებით, თუმცა ძირითადი ინდექსები და ბირჟები კვლავ მინუსში რჩებიან, ზრდას აჩვენებენ, როგორც გითხარით, ლონდონის ბირჟაზე ქართული კომპანიები, რომლებმაც ასევე ჯამში 4-დან 3 პოზიტიურად დახურეს დღე, Georgian Healthcare Group-ის მინუსი უმნიშვნელო იყო და ალბათ ისიც მოიმატებს. კარგი, გადავედით მიმდინარე ამბებზე, TBC-ის დამფუძნებელთა საქმე ავთანდილ წერეთელთან ერთად გაურკვეველი ვადით გადაიდო, მიზეზად ავთანდილ წერეთლის ჯანმრთელობა სახელდება, იგი საზღვარგარეთ საქართველოს გენერალური და მთავარი პროკურატურის ნებართვით იმყოფება, ეს მართალია და ჭეშმარიტებაა, რომ ეს ნებართვა მას მიეცა გაცილებით ადრე, ვიდრე ეს შეთანხმება პოლიტიკურ პარტიებს შორის პოლიტიკურ დევნასთან მიმართებაში შედგებოდა, რაც საერთაშორისო დამკვირვებლების წინაშეც არის დადასტურებული. დიახ, ასია, თუმცა ლამის ყოველდღიურ რეჟიმში ჩანიშნული სასამართლო პროცესი გუშინდელი გადაწყვეტილებით ავთანდილ წერეთლის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო განუსაზღვრელი ვადით გადაიდო. ჩვენ არ შევდივართ პოლემიკაში არის თუ არა სასამართლოს ეს გადაწყვეტილება კავშირში კვირას მიღწეულ პოლიტიკურ შეთანხმებასთან, ამაზე თქვენი ფიქრეთ დილა ადრიან. მე მგონი უკეთაც გამოგივათ ეს ამბავი, ყავით ხელში, პერიოდულად შეგიძლიათ Coca-Cola ყავით მიიღოთ, ეს უხდება ფიქრს და დამიჯერეთ, კარგი ამბავია. მე არ ვიცი, მოიკითხეს თუ არა სხვებმა მისი მდგომარეობა, საგამოძიებო სტრუქტურებმა, მე მქონდა და მაქვს პერიოდული კავშირი ბატონ ავთუ წერეთელთან, რომელიც ევროპაში იმყოფება და გადის კლინიკურ მეთვალყურეობას, იმის გათვალისწინებით, რომ ეს ინფორმაცია ისედაც საჯაროა, ამაზე არაერთხელ უსაუბრიათ მისი ოჯახის წევრებსაც. ბატონ ავთუ სერიოზული პრობლემები აქვს დარჩენილი საკმაოდ დიაბეტთან დაკავშირებით, რომლის მოჭარბებული პარამეტრის დასტაბილურება სამწუხაროდ ისეთი ტემპებით ვერ ხერხდება და ისეთივე წარმატებით, როგორც თქვათ, შედარებით დასტაბილურებულია მისი ჯანმრთელობის სხვა მაჩვენებლები და პარამეტრები. მე ამ საქმეზე ვისაუბრეთ ძალიან ბევრი ბოლო წლის და 2 თვის განმავლობაში. ძალიან ბევრი, მე მგონი გაცილებით მეტი, ვიდრე თავად საქმის ფიგურანტები არიან ან მათი ადვოკატები. ეს საქმე თავისი შინაარსით და დანიშნულებით არის ძალიან მძიმე. ძალიან მძიმე სამართლმდ და ის უნდა დასრულდეს. როგორ დასრულდება, მე არ ვიცი. მაგრამ რუსებს აქვთ ესეთი ნათქვამი. Лучше ужасный конец, чем ужас без конца. გონი ჟვანეცკის უკვდავი ფრაზაა. ბიზნეს კლიმატმა და საზოგადოებამ საკმაოდ სერიოზული დარტყმა მიიღო ამის გამო, რაც აისახა კიდეც 2019 წლის ინვესტიციებში და ვიდრე რაღაც არგუმენტი მოიძებნება, რომ გამართლდეს ეს თემა, დაფიქრდეთ და იქნებ სჯობდეს, რომ გვიან, მაგრამ მართლა დასრულდეს ყველა უჟასი. რაც კი დაწყებული გვაქვს განსაკუთრებით სასამართლოებში და ყველა ინსტანციებში, სალაპარაკო სახელებით და გვარებით და ყველა ენაზე, საკუთარ სასამართლო პროცესებზეც მანდ ბევრი გვაქვს.
სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა 2019 წლის უცხოური ინვესტიციების FDI-ზე საუბარი ამსახველი ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტის მიხედვით აღნიშნულ პერიოდში FDI-მ მილიარდ 267 მილიონი დოლარი შეადგინა. 0.2%-იანი ზრდა გვაქვს 2018-თან შედარებით. სტატის ინფორმაციით, მთლიანი ინვესტიციებში რეინვესტიციების მთლიანი წილი 48%-ია, ანუ 612 მილიონი დოლარი მოდის. ეს ნიშნავს, რომ შაშან არანაირი ზრდაც დიდი განსაკუთრებული არ ქონია. დიდად თუ არ ჩავთვლით 0.2%-ს, რა ვიცი, 2.5 მილიონი დოლარს, არ ვიცი, რამდენიც არის, რომელსაც დღეს მაგალითად 2.5 მილიონი დოლარს რუსეთი დაახლოებით საათში და 15 წუთში კარგავს OPEC პლუსიდან გამოსული შეთანხმების ფასად. მე არ ვიცი საქსტატის მონაცემებს რას დაუპირისპირებს ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია ღიად თქვა ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ინვესტიციების კუთხით ეს წელიწადი ჩავარდნილია, თუმცა უпростоრად გუშინ შუა დღისკენ უკვე ვიცოდი კომენტარი, როცა ეკონომიკის მინისტრმა ესეთი კომენტარი გააკეთა და მან ბრძანა. ბიზნესის ნდობა იზრდება, ჩვენ ამაში ვხედავთ იმის ნიშანს, რომ ბიზნესის ნდობა მათ შორის ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის მიმართ იზრდება. მეოთხე კვარტალი გასული წლის ხასიათდებოდა ძალიან პოზიტიური დინამიკით. კერძოდ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა მეოთხე კვარტალში გაორმაგდა პრაქტიკულად, ასევე რეინვესტირების მოცულობა რეკორდულ მაჩვენებელს აღწევდა და გაშვიდმაგდა. ეს ნიშნავს, რომ არსებული ბიზნესებიც, რაც არის უცხოური ინვესტიციის წყალობით დაფუძნებული, გაფართოვდა და რაც თავარია, თვითონ წლიური შედეგებიც კი მართალია შედარებით მცირე 0.2%, მაგრამ ზრდის დინამიკას გვიჩვენებს. მე აქაც უკომენტაროთ, იმ ჩემი პროლოგისა არ იყოს, თუმცა ერთი კითხვა მაინც მიჩნდება, რომ თუ ბიზნესის ნდობა იზრდება და განუხრელად, რაშია საქმე და რატომ არ მოხდა ამ ნდობის ზრდის პარალელურად ეს შემოსავლების და მით უმეტეს იმ ფონზე, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები მთავარი მასწავლებელია ჩვენი ტიპის და სტრუქტურის ეკონომიკების, არის სტაბილური კურსისა, რომელმაც შარშან გაცილებით ადრე დაიწყო გაუფასურება, ვიდრე 2019 წლის მთავარი კორონავირუსისა, ვიდრე ის შეგვეყრებოდა გავრილოვის ჩამობრძანების და შემდეგ მისი უარესად წაბრძანების სახით, რაზეც ვიდრე არგუმენტებს ხელისუფლების მოლაპარაკე თავები გაამზადებენ, დაფიქრდნენ, საიდან წამოვიდა ის კრიზისები, რომელზეც გუშინ მათმა ორკესტრირებულმა ჯგუფებმა დაიწყეს საუბარი. ეს ყველაფერი, ანუ 2019-ის შეკვრა საბოლოო ანალიზის სახით დასრულდება სულ რამდენიმე დღეში, როცა ჩვენი ანალიტიკოსები უკვე სრულად დადებენ ვითარების ანალიზის თემაზე, სადაც ყველას თავის ღირსეულ ადგილს დაიკავებს შესაბამის შეფასებებთან ერთად. მანამდე უკვე გვაქვს წინასწარი შეფასებებიც და რეიტინგებიც ამხანაგებო, ასე რომ სწორდეთ სმენა და გასულ წელს ყველაზე მეტი ინტერესი ინვესტორებს აბა რომელი სექტორის მიმართ ჰქონდა, აბა რომელმა სექტორმა იწვნია ყველაზე ჭარბად რეგულაციები და ინვესტიციები ერთდროულად. დაჯექით 10-იანი. დიახ, ეს საფინანსო სექტორია, ქალბატონებო და ბატონებო, რომელმაც გასულ წელს 261 მილიონ 700 დოლარის ინვესტიცია მიიღო. და ეს 2018 წელთან შედარებით 3%-ით ნაკლებია. დაახლოებით შემიძლია წარმოვიდგინო, ეს სექტორი რამდენს აკრებდა, რომ არა პერიოდულად მათთვის რთულად განჭრეტადი რეგულაციები, რომლის ცხადია შეცვლილი ვითარების შესაბამისად, ეხლა სხვანაირად როგორ მოხდებოდა, უკან წაღება დასჭირდა ნაწილი ეროვნულ ბანკს და ნაწილი მთავრობას. ოღონდ ეს ვითარება გავრილობის ფერმერების არ იყოს, არამს და არამს არ უკავშირდება რაიმე ეკონომიკური ვითარება. უბრალოდ პრემიერ-მინისტრი შეიცვალა. რომელსაც სრულად ბოლომდე ვერ, მაგრამ მისი ძველი გადაწყვეტილებები ნაწილობრივ მაინც ძველ კოლეგებთან ერთად ამ რეგულაციების შესვლა და გადახედვა მოუწია მოქმედ პრემიერ-მინისტრს. მეორე ადგილზე ინვესტიციების კუთხით ენერგეტიკაა 193 თითქმის 194 მილიონი 2018 წელთან შედარებით 61%-ით მეტი. აი აქ ნამდვილად დასაფასებელია ნათია თურნავა ზურნარები და ჩართულობა. შემიძლია დაბეჯითებით გითხრათ, რომ არა თურნავა, არსაიდან ხმა, არსით ძახილი უკუნითი უკუნისამდე გაგრძელდებოდა ამ სექტორში, რომელიცაც დღეს თუ უკუნში არ არის ჩაწირული, უკვე სულ მეტად იმპორტირებული დენის დამსახურებაა, რომელსაც იმედი მაქვს დროულად მიეხმარება ახალი თბოსადგურები და ჰესები. რითაც მაგრად დაკაჩეს თურქებმა
რომელზეც დღეს BMG-ს არაჩვეულებრივ გონიერ გოგონებთან და ბიჭებთან ერთად გვექნება ბევრი საუბარი. მანამდე კი აგერ სრულად ინვესტიციების რეიტინგი 2019 წლის მდგომარეობით ცალკეული სექტორების მიხედვით ის ასე გამოიყურება, როგორც გითხარით, საფინანსო სექტორი, მას მოყვება ენერგეტიკა, სასტუმროები, რესტორნები, მშენებლობა, ტრანსპორტი, დამამუშავებელი მრეწველობა, სამთო-მოპოვებითი, კავშირგაბმულობა და ჯანმრთელობის დაცვა და სოცდახმარება. მინდა გითხრათ, რომ აი 11%-იანი ზრდა ჯანმრთელობის დაცვის მიმართულებათაც არის. ქვეყნები, ესე იგი, ინვესტორები, მათი სრული რეიტინგი ასე გამოიყურება, გაერთიანებული სამეფო, რომელმაც ამ ქვეყნიდან და აქ რეგისტრირებული ინვესტორებმა 257 მილიონი დოლარის ინვესტირება განახორციელეს, თურქეთი, აქაც მნიშვნელოვანი ზრდაა, ირლანდია, შეერთებული შტატები, პანამა, ნიდერლანდები, რუსეთი, ჩინეთი, იაპონია და აზერბაიჯანი. აზერბაიჯანი კრავს ათეულს და ვიდრე თურქეთის თემით შემოგიერთებით ნინი ონგურაშვილთან და ანუკა ჯოხაცესთან ერთად ერთი ვიდეო მინდა გაჩვენოთ, რომელიც Twitter-ზე ჩემს თურქ მეგობარს ჰქონდა გაზიარებული და რომელიც ასახავს ბოლოდროინდელ რამდენიმე დღის წინანდელ ვიზიტს თურქეთის პრეზიდენტისა რეჯეპ ტაიპ ერდოგანისა მოსკოვში ვლადიმერ პუტინთან და მინდა რომ მივყვეთ ამ ვიდეოს ერთად და ეხლავე ჩვენი საეთერო უკვე გაუშვებს ამას. ეს ვიდეო ქალბატონებო და ბატონებო არც მეტი და ნაკლები დაახლოებით გრძელდება 2 წუთის განმავლობაში. და ამ 2 წუთის განმავლობაში ეს სახელმწიფო ტელევიზიის, რუსეთის სახელმწიფო ტელევიზიის გაშუქებულია და ქრონომეტრაჟის სიზუსტით ასახავს რამდენი ხანი გააჩერა რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა თურქი კოლეგა მისაღებში. თქვენ ხედავთ ეთერით კრემლის პირველი კორპუსის ძველ დერეფნებში გადაადგილდებოდა ვერ მივასწარი ერდოღანი, რომელიც თავის დელეგაციასთან ერთად შეხვედრების ოთახისკენ მიემართება. ეხლა მასთან ერთად არის თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც ამ უხერხული 2 წუთის გატანას ცდილობს მასთან ერთად. მოკლედ ვიდეო მე ბოდიში ვიხდი რომ ტექნიკური მიზეზების გამო სრულად არ გავიდა, აი, ხო, დაბრუნდა ეს ვიდეო. მოკლედ და შესაბამისად მხოლოდ 2 წუთიანი დაგვიანების შემდეგ ხდება პუტინის და ერდოღანის შეხვედრა. დელეგაციაში გარდა საგარეო საქმეთა მინისტრისა, თურქეთის პრემიერ-მინისტრს, რომელსაც ვლადიმერ პუტინმა ალოდინა სრული 2 წუთი და ეს ქრონომეტრაჟულად დათვალეს სახელმწიფო ტელევიზიებმა, ახლავს თავდაცვის მინისტრი, ასევე მასთან ერთად არის ფინანსთა მინისტრი, რომელსაც ასევე კადრში დაინახავთ, რომელიც იმავდროულად რეჯეპ ტაიპ ერდოგანის სიძეა. ოკეი, მოკლედ ესე მოხდა რომ ზუსტად ესეთი 2 წუთიანი ლოდინის შემდეგ მხოლოდ მოხერხდა ეს თურქეთის თავდაცვის მინისტრი გახდათ, რომელსაც აწვდიან ბოლო ინფორმაციებს ეთყობა ვითარებასთან მიმართებაში, არ ეხება ვითარებას პროტოკოლზე. ძიმენაბიჯს, რომელსაც თურქეთის პრემიერ-მინისტრი დგავს რუსეთის პრეზიდენტთან მისაღებში, საკმაოდ უხერხული პროტოკოლური პაუზა, რომელიც როგორც გითხარით, შემოსვლიდან 2 წუთის განმავლობაში გრძელდება და ამის შემდგომ ვიდრე საბოლოოდ გაიღება კარები და ასე ვთქვათ, მოხდება რეჯეპ ტაიპ ერდოგანის და ვლადიმერ პუტინის შეხვედრა, ერდოღანი იღებს გადაწყვეტილებას, ახლა ნახავთ, რომ რამდენიმე წამით მისაღებში აი ამ შეხვედრების ოთახისა უკვე ჩამოждდეს და აი ამ ფორმით დაელოდოს რუსეთის პრეზიდენტის პროტოკოლის გადაწყვეტილებას, რომ შევიდნენ და დაიწყოს შეხვედრა. ეს არის პრინციპში უკვე ბოლო წამები, ვიდრე ერდოღანი შეხვდებოდა პუტინს და მანამდე იგი ელოდება ეს ვითარებაში საგარეო საქმეთა მინისტრთან და დელეგაციის სხვა წევრებთან ერთად და ეხლა მას უკვე დაუძახებენ იმ შეხვედრების ოთახში.
კარგი, ესეთი ამბავია, გუშინ კიდევ კოსმოსური სისწრაფით დაარეგისტრირეს და განიხილეს და მოიწონეს რუსეთის დუმის დეპუტატი ქალბატონის კოსმოსურად სწრაფი ვალენტინა ტერეშკოვას ინიციატივა, რომელიც მოქმედ პრეზიდენტს რუსეთისას აძლევს საშუალებას მონაწილეობა მიიღოს საპრეზიდენტო არჩევნებში ახალი კონსტიტუციის პირობებში, რომელიც ხადია საქართველოს მსგავსად სასამართლოს ურთულესი ლაბირინთები უნდა გაიაროს და მიიღოს საკონსტიტუციო სასამართლოს დასტური. არ გაუჭირდება თქვენ არიდარდათ მაგაზე დიდად, ეს კი ნიშნავს, რომ ვლადიმერ პუტინს შეიძლება არამხოლოდ მონაწილეობა მიიღოს ან გაიმარჯვოს შემდეგ არჩევნებში, არამედ პრეზიდენტის პოსტზე შეყომდეს დამატებით დაახლოებით 12 წლით. როგორც Financial Times-ი მოსწრებულად აღნიშნავდა უკვე გუშინ საღამოს, იგი სტალინზე დიდხანს შეიძლება გაჩერდეს თანამდებობაზე და სიცოცხლის უნარიანობის პირობებში დატოვებს პოსტს ბრეჟნევზე ხნიერ ასაკში. აი ესეთი კარიშხალის სისწრაფით ცვლილებები მოხდა გუშინ რუსეთის ფედერაციაში, რომელიც უახლოეს ხანში დიდი ალბათობით მიიღებს აი ამ ცვლილებები მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაციას და ამ დასტურის შემდეგ ვლადიმერ პუტინს ენიჭება რუსეთის კანონმდებლობით უფლება შესაძლებლობა 2036 წლამდე იყოს ლეგიტიმურად პრეზიდენტი რუსეთის ფედერაციისა. ნამდვილად არ გაჭირვებიათ მთელი ამ პროცედურების გავლა. არანაირად არ გაჭირვებიათ. არც ერთ თული საპროგნოზო იყო, მაგრამ თითქოს დრო მაინც ისეთი შეარჩიეს რუსეთში, როცა მთელი ქვეყანა და მთელი მსოფლიო სულ სხვა თემაზეა გადართული. დიახ, კორონავირუსთან დაკავშირებით საინტერესო ამბები გვაქვს. ბოლო განახლებული მონაცემებით საქართველოში კიდევ 8 ადამიანს დაუდგინდა ამ ვირუსით ინფიცირების შემთხვევა. ჩვენ ამ და სხვა ძალიან ბევრ საინტერესო ამბებზე მოგიყვებით რამდენიმე წუთში. იქამდე გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციები უნდა ვნახოთ ამითთან დაკავშირებით. დათბობასთან ერთად იმედი გვაქვს, რომ ეს ვირუსიც თავისთავად ძალებს დაკარგავს, თუმცა როგორი არის დღევანდელი ამითის პროგნოზი, ამას გადავხედავთ რამდენიმე წუთში და გიბრუნდებით ძალიან მალე. უეცრად შეცვლილი ცხოვრების წესი, კორონავირუსის საფრთხით გამოწვეული ახალი რეალობა, каранტინი. როგორ გავხადოთ საზოგადოებისგან იძულებითი დროებითი თვითიზოლაცია, საინტერესო და სასარგებლო. ფილმების ყურება დავიწყეთ საღამოებთან, რაღაცა შევიმუშავეთ ეს რეჟიმი. რა წავიკითხოთ ან რას ვუყუროთ? საინტერესო იდეები, პესიმიზმის და სასოწარკვეთილების ნაცვლად. პირველამდე ირანი, კორონავირუსის ერთ-ერთი ეპიცენტრი, რომელსაც ჩვენი ქვეყნიდან 400 კილომეტრი აშორებს. რას ყვება ირანული მსხვილი მედია გამოცემის ჟურნალისტი ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე? ხელისუფლების შეცდომა და ინფორმაციულ ვაკუუმში დარჩენილი მოსახლეობა. ნახეთ ჩვენი ექსკლუზიური ინტერვიუ ირანელ ჟურნალისტთან. სილამაზე, რომელიც მსხვერპლს არ მოითხოვს. დაფიქრებულ ხართ თუ არა უსაფრთხოების წესებზე, სანამ კოსმეტიკის შერჩევის პროცესით ხართ დაკავებული. რისი შეხსენება გვჭირდება ინფექციის თავიდან არიდების მიზნით, სანამ პროდუქციას ტესტერის საშუალებით საკუთარ თავზე გამოვხდით. რატომ არის უმნიშვნელოვანესი ჰიგიენის ნორმების დაცვა ყოველ ნაბიჯზე და ყოველ დახლთან? ნახეთ პირველამდე. რატომ მაცდით თავარ ხაზს, რითაც მოხვედით ხელისუფლებაში? რატო გამიბრაზდით, ვინო? უხერხულობას უქმნით ხოლმე თუ არა თქვენს გუნდს, თქვენი განცხადებები?
ლევან მორუსიძის ჭყალებს შევსოთ გაправებას ვცდილობთ. რა გასაправებელი? აქ თქვენ არ ხართ მთავარი ამ პროცესში. თქვენ რა გეწყინათ, თქვენ რა აღარ მოგეწონათ. ნინო, ეს არ არის ცხენა. ამ ინტონაციით ჩემთან როგორ ჟურნალისტთან თქვენ საუბარი არ გამოგიყვანთ. მიპასუხეთ კითხვაზე. სად არის თქვენი პასუხისმგებლობა? თქვენ უყურებთ დღის ამბებს, მე ვახოსანაია ვარ. პოლიტიკურ შეფასებასაც გთხოვთ ამ ყველაფრისთვის. სასამართლო არ არსებობს. რა მოსამართლეობაზე ვლაპარაკობთ? როგორც შავი თეთრისგან პასი განსხვავდება, მეოდენი სასამართლოსაგან. ჩვენ რომ გვინდა რომ პატრიარქი გადაოხსნათ, პატრიარქს ვაკისრებთ პასუხისმგებლობას. ძალიან დაძაბული ვითარება. ჩვენ მოქალაქეები, რაში ვიხდით თანხას? ოპერაციის დასაცავ თემი სახელმწიფო ვარ დაზარალებული. ჩვენი ჟურნალისტები პირდაპირ ჩართვებისთვის უკვე მზად არიან და პოლიციის მოქმედება ადგილზე. ვფიქრობ, რომ სამართალდამცავი ორგანოების დამოკიდებულება იყო აშკარად მობიერი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ, რუსთაველზე ვიმყოფები პარლამენტის შენობის წინ. ყოველ შაბათსა და კვირას 2-ზე, 4-ზე, 8-ზე ის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები თავარ სტუმრებთან ერთად. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. დამნაშავის დასაჭერად სირბილი სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში. კაინი. TV პირველის ეთერში. საერთაშორისო მოგზაურობის შეზღუდვა არა მხოლოდ იტალიასა და სხვა რისკიან ქვეყნებში, არამედ ყველა მიმართულებით. ასეთ იყო ამირან გამყრელიძის რჩევა გრიპის საფრთხეზე გაზრდილ მიმართვიანობასთან დაკავშირებით და გამწვავებაზე, რომელიც 2-დან 4%-მდეა, თუმცა იქვე აღნიშნავს, რომ არ უნდა გვეშინოდეს ინფექციის ზრდასთან დაკავშირებულ მონაცემების გაგებისას. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაციით, პანიკის საფუძველი არ არის, თუმცა აუცილებელია, რომ მაქსიმალურად ყურადღებით ვიყოთ იმისთვის, რომ განმეორებითი ეპიდაფეთქების წინაშე არ აღმოჩნდეთ. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად 11 მარტისთვის 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 2 ლარზე და 85 თეთრზე მრგვალდება, ევროს ფასიკი თითქმის 2 ლარი და 23 თეთრია, ბრიტანული გირვანქა სტერლინგის ღირებულება 3 ლარი და 71 თეთრი ღირს. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე კი 50 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 364 დღიანი ბადიანი
რაოდენობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ აუქციონში მონაწილეობა 4 კომერციულმა ბანკმა მიიღო. კომუნიკაციის კომისიის მონაცემებით მეოთხე კვარტალში კომპანიებმა 69 მილიონ 100.000 ლარის შემოსავალი მიიღეს, რაც 2018 წლის მაჩვენებელთან შედარებით 16%-ით მატებას ნიშნავს იგივე მეოთხე კვარტლის მონაცემებს თუ დავადარებთ. აბონენტების რაოდენობა კი 82,000-ით არის გაზრდილი. ხულო-ზარზმის საავტომობილო გზის რეკონსტრუქციისათვის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ტენდერი ხელახლა გამოაცხადა და ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია გუშინ აჭარის მთავრობამ განაახლა. სოფლიო მობილიზებულია ზოგან კარგად, ზოგ შემთხვევაში არც ისე კარგად და არის ამბებიც, როცა პირდაპირ შეიძლება სრულიად არაპროფესიონალი თვალით იმის დანახვა, რომ რეაგირება იყო დაგვიანებული, მოქმედებები იყო არასწორი, შეცდომები იყო დაშვებული და ასე შემდეგ. ცხადია, კორონავირუსთან გამკლავების მცდელობებს და შედეგებს გულისხმობ, მობილიზებულია ყველა და ყველგან. მოსაყველი დღესაც ბევრი გვაქვს და დღესაც ისეთივე მაღალია ინტერესი, როგორც გუშინ, შესაძლოა კიდევ უფრო მაღალიც. ხო და დავიწყოთ ქართული ამბებით. Georgian Airways-მა რომიდან თბილისის მიმართულებით ფრენას შეასრულა გუშინ და ქართველები იტალიიდან სამშობლოში გადმოყვანილები არიან. 200-ივე მათგანი კარანტინში იქნება მოთავსებული, თუმცა ადგილზე აეროპორტში განხორციელებული შემოწმებისას რამდენიმე მათგანს ტემპერატურა დაუდასტურდა და ისინი შესაბამისად გადაიყვანეს სხვა მიმართულებით სამკურნალოდ. ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ მათთან დაკავშირებით ინფორმაციებს მუდმივად გავაახლებთ, რა თქმა უნდა, BMG-ის მკითხველებს ექნებათ საშუალება, რომ ყველა სიახლე, რა თქმა უნდა, ამ თემასთან დაკავშირებით იყოს ონლაინ რეჟიმში მიწოდებული. გუშინდელი ინფორმაციით, რომლის წყაროც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრია, ახალი ინფიცირების შემთხვევები საღამოს მდგომარეობით გამოვლენილი არ იყო, თუმცა საღამოს 10 საათისათვის დადასტურდა კიდევ 8 შემთხვევასთან დაკავშირებული მონაცემი, საიდანაც, როგორც ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახურები აღნიშნავენ, 5 ადამიანის შემთხვევაში თვით იზოლაციაში იმყოფებოდნენ, ზოგიერთ მათგანს წინასწარ ჰქონდა ჩატარებული ასევე ტესტირების შემთხვევები, თუმცა ვიდრე მათ არ გამოუვლინდათ სიმპტომები, შესაბამისად ტესტებმა არ აჩვენა, რომ ისინი კორონავირუსის მატარებლები იყვნენ. ორკვირიან საკარანტინო ზონაში გადანაწილებას ექვემდებარებიან ყველა ის ადამიანი, ვინც საქართველოში იტალიიდან, ანუ წითელი ზონიდან სამშობლოში დაბრუნდებიან და Georgian Airways-ის სპეცრეისით ჩამოსული ადამიანები საკარანტინო ზონაში განთავსებას ეკონომიკის სამინისტრო უზრუნველყოფს. გუშინ ამირან გამყრელიძემ განაცხადა ასევე, რომ თვითიზოლაციას და კარანტინს უნდა მიმართონ იმ ადამიანებმა, ვინც ნებისმიერი სხვა ქვეყნიდან არიან ჩამოსულები და ამ პროცესის მონიტორინგში საპატრულო პოლიციის თანამშრომლებიც ჩაერთვებიან. დაავადებათა კონტროლის ცენტრში ამბობენ, რომ საკმარისი ლაბორატორიული მასალები მათ ანალიზის ჩასატარებლად აქვს და ამასთან დაკავშირებით წუხილები, რაც საზოგადოებაში ალაგ-ალაგ ისმის ხოლმე უსაფუძვლოა. ზოგადად თითო ანალიზის ღირებულება ლუგარის ლაბორატორიაში, როგორც აღმოჩნდა, საკმაოდ ძვირად ღირებულია, 350-დან 400 ლარამდე ჯდება, რასაც თავის მხრივ სახელმწიფო ფარავს, თუმცა გუშინ საჭირო გახდა განმარტებების გაკეთება კერძო ლაბორატორიების მხრიდან მცდელობაზე, რომ რაიმე ფორმით დაეხმარონ მათ შორის საზოგადოების იმ წარმომადგენლებს, რომლებსაც აქვთ გარკვეული წუხილები და ცდილობენ, რომ გააკონტროლონ საკუთარი ჯანმრთელობა ამ ფორმით. უპირველეს ბიოლოგიურ ნიმუშად გამოსაკვლევად აღებულია ცხვირხახის ნაცხი და ზოგადად რესპირაციული ტრაქტიდან აღებული ნიმუშები. ერთ-ერთი ლაბორატორია, რომელსაც მე არ ვასახელებ შეგნებულად, ახორციელებს ტესტირებას სისხლიდან აღებული ნიმუშების. სისხლში ვირუსი გავითვალისწინოთ, რომ ჩნდება უკვე ეგრეთ წოდებული განვითარებული ინფექციის სერიოზულად როცა ვირემი აქვს, ეს არის ჩვენი სამედიცინო გამოთქმა. ყველას ვთხოვ, ვინც გადაწყვეტს, რომ დაიწყოს ტესტირება, ის უნდა იყოს ხელმისაწვდომი გეუბნებით ყველასთვის, ვისაც ჩვენებით და ექიმის დანიშნულებით და არა მე მინდა რომ დღეს გავიტესტო. არა ბატონებო, ვისაც ექიმი დაუნიშნავს და საჭირო იქნება ამ ტიპის კვლევა, ხელმისაწვდომი უნდა იყოს, ვისაც აქვს შესაძლებლობა გადაიხდის ამ თანხას, მაგრამ ვთხოვ ამ ლაბორატორიებს, რომ ჩვენ სოლიდარობის შესახებ მოგიწოდეთ ხო ბევრჯერ, ვიყოთ სოლიდარული. გუშინდელი მონაცემებით დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ კორონავირუსთან დაკავშირებით ქვეყანაში სიტუაცია კონტროლირებადია და ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღება და სიფრთხილე იმისთვის, რომ დაავადებათა მეორე ტალღა არ მივიღოთ. ვირუსთან დაკავშირებით მოქმედმა უწყებათაშორისმა საკოორდინაციო საბჭომ გუშინვე კატეგორიულად მოითხოვა და გააფრთხილა მოქალაქეები, ვისაც ამის საჭიროება და რისკი უდგას, რომ დაიცვან თვითიზოლაციის წესები მაქსიმალურად.
მინდა ასევე ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო ყველა საქართველოს მოქალაქეს, რომელიც გამოიმგზავრება, რომ დაიცვან ის პროცედურები, რაც არის დაკავშირებული თვითიზოლაციასთან, რადგანაც ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ მათ საფრთხის ქვეშ არ დააყენონ არა მხოლოდ საკუთარი ოჯახის წევრები, არამედ მთლიანად ქვეყანა, რადგანაც აუცილებელია, რომ იმ მზარ დინამიკას, რომელიც არის მსოფლიოში, ჩვენ უპასუხოთ ძალიან დიდი პასუხისმგებლობით. ვირუსთან და მის ფართო გავრცელებასთან ბრძოლისას დამარცხების ერთადერთი გზა, რომ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობაზე დადის, ამაზე უნდა შევთანხმდეთ. თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობაა მნიშვნელოვანი და იმ მარტივი წესების დაცვა, რაც კრიტიკულად აუცილებელია. დიახ, ხელის დაბანა არის მნიშვნელოვანი. ამავე დროს აუცილებლად აღსანიშნავია მობილიზება, რაც სახელმწიფოსთან ერთად კერძო სექტორმა ამ დღეებში აჩვენა, დასუფთავების და სადეზინფექციო სამუშაოებთან ერთად მსხვილმა კომპანიებმა მაქსიმალურად დატვირთეს ონლაინ მომსახურების სერვისები, გააქტიურეს საინფორმაციო კამპანიები და მომხმარებლებს დახმარებას თუ ინფორმაციას ონლაინს თავაზობენ. სადაზღვევო სექტორის წარმომადგენლები, ბანკები, მომსახურების სხვა სერვისების მომწოდებლები ცდილობენ, რომ დისტანციური მომსახურების შეთავაზებით დააკმაყოფილონ ის მოთხოვნები, რაც საზოგადოებაში არსებობს. ჯერჯერობით ისეთ მასშტაბებზე ვერ ვართ, როგორც მსოფლიოში ცნობილი და მრავალმილიონიანი ბრენდები, მაგრამ ჩვენსაც ვცდილობთ. მიუხედავად ბირჟებზე არსებული კრიზისისა, მაგალითად Forbes-ის წარმომადგენელი ბიზნესმენები საკუთარ წილ პასუხისმგებლობას სხვადასხვა ფორმით გამოხატავენ. სიეტლში ბილ გეიტსის ფონდის დამფინანსებელი პროექტის ფარგლებში მალე ხელმისაწვდომი კორონავირუსის დასადგენი ტესტები გახდება, რომლის გამქვეყნებასაც და გამოყენებასაც მომხმარებელი უკვე სახლში შეძლებს. გამოცემა ტექჩარტში წერს, რომ COVID-19-ის ტესტით შედეგი 2 დღემდე ვადაში იქნება ცნობილი, რომელიც მედიკოსებს გაეგზავნება და შემდეგ ისინი უკვე პაციენტებს, რომლებსაც ვირუსი დაუდასტურდებათ, შეატყობინებენ ინფორმაციას. დაინფიცირებულ ადამიანებს მოუწევთ, რომ ონლაინ კითხვებზე პასუხისგაცემა მედიკოსებისათვის გაამზადონ, რათა მიაწოდონ ინფორმაცია იმაზე, თუ ვისთან ჰქონდათ კონტაქტი ბოლო პერიოდში. შემდეგ კი უკვე შესაბამისი უწყებები იმ ადამიანებსაც ჩაუტარებენ გამოკვლევას, ვინც რისკის ჯგუფში მოხვდებიან. თუ როდის ამოქმედება ეს პროექტი, ჯერ უცნობია, თუმცა როგორც ცნობილი არის, გეიტსების ფონდი მუშაობს შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფის დაფინანსებაზე და იმ კითხვარის შედგენაზე, რომელსაც პაციენტებს შეავსებინებენ. წინასწარი გათვლებით, დღეში მსგავსი ხერხი დაახლოებით 400-მდე ტესტი უნდა ჩატარდეს. გეიტსების ფონდის მრავალმილიონიანი დონაციის შემდეგ, რომელიც ჯერ კიდევ მხოლოდ ჩინეთში აკუმულირებულ ვირუსთან გამკლავების რეაქცია იყო, ჯორჯო არმანიმ კორონავირუსთან ბრძოლაში ჩართული იტალიური კლინიკებისათვის თანხის გამოყოფა გადაწყვიტა და ამ ინსტიტუციებს 1,250 მილიონ ევროს გამოუყოფს, 1,250,000 ევროს გამოუყოფს. ამასთან დაკავშირებით იტალიურმა მედიამ დაწერა, არმანი ჯგუფის დონაციას მიიღებს მილანის 2 და რომის 1 საავადმყოფო და სამოქალაქო დაცვის დეპარტამენტი. მოდის სახლმა გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც COVID-19-ის შემთხვევები იტალიაში რადიკალურად გაიზარდა, ბოლო 24 საათის განმავლობაში გუშინდელი მონაცემებით 133 ადამიანის გარდაცვალებაც ფიქსირდებოდა. კიდევ ერთმა უმდიდრესმა ადამიანმა, ჰონკონგელმა ალი კაშინმა გასულ თვეს განაცხადა, რომ მზად არის გამოყოს 13 მილიონი დოლარი, რათა დაეხმაროს ჩინეთის ქალაქ უხანში მედიკოსებს ვირუსთან ბრძოლაში. გეგმავს, რომ დონაცია ჩინეთში წითელი ჯვრის საზოგადოებას გადასცეს, რომელიც ჩინური არასამთავრობო ორგანიზაციაა. ალიბაბას დამფუძნებელმა ჯეკმამ კი 14,5 მილიონი დოლარის ოდენობის დახმარების პირობადა და რომელიც ვირუსის წინააღმდეგ ვაქცინის შექმნას უნდა მოხმარდეს. ამის შესახებ ჯერ კიდევ 30 იანვარს შევიტყვეთ, გამოყოფილი დონაციის შედეგად კი 2 ჩინური სამთავრობო კვლევითი ორგანიზაცია კიდევ 5,800,000 ოდენობის დოლარის თანხას მიიღებს იმისათვის, რომ ვაქცინაზე მუშაობა გააგრძელდეს. ჩვენ ვიცით, რომ ბრძოლა კაცობრიობასა და დაავადებას შორის არის გრძელი გზა და ეს თანხა დაეხმარება სხვადასხვა სამედიცინო კვლევებს და დაავადებათა პრევენციას, წერდა ჯეკმა. მსოფლიო მობილიზებულია, ფაქტია, პანიკურ შეტევებსაც არ უჩივიან, რაც თავის მხრივ აისახება პირდაპირ პროპორციულად ეკონომიკებზეც. შესაბამისად, ჩვენ გადავწყვეტ, რომ მოგვეძიებინა ამ მიმართულებით ყველა ინფორმაცია და გაგვეახლებინა თქვენთვის. კორონავირუსის თემას ვერც გადაცემის ამ ნაწილში ავწდებით და ამჯერზე დანაკარგებზე და იმ შესაბამისად კლებაზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც მსოფლიო მილიარდერებმა ამ კვირის დასაწყისში განიცადეს. Forbes-მა უმდიდრესი ადამიანების ტოპ 10-ეული შემოგთავაზა, რომელიც ჯამში 38 მილიარდი დოლარის დანაკარგს აჩვენებენ. ნინი ლონგურაშვილი და ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთებენ ახლა პირდაპირ ეთერში, რომლებიც გაგვიახლებენ ინფორმაციას ამ თემასთან დაკავშირებით. ნინი, ანუკა, საინტერესოა, ყველაზე მეტი თანხა ვინ დაკარგა და რას წერს Forbes-ი მოკლედ ამ ყველაფრის შესახებ.
დილამშვიდობისა, ანა გიორგი. ყველაზე დაზარალებული ბერნარ არნო აღმოჩნდა, რომელიც უმდიდრესი ადამიანების სიაში მეოთხე ადგილს იკავებს. თუმცა ყოფილა პერიოდები, როცა ამ ადამიანს მეორე ადგილზეც გადაუნაცვლია. არნომ ორშაბათს 6 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა და მისმა ქონებამ ამ დღეს 92 მილიარდ 600 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. თუმცა მილიარდერის ანგარიშზე დღეს 97 მილიარდ 600 მილიონი ამერიკული დოლარი ირიცხება, რაც ნიშნავს, რომ დღის მონაცემებით არნოს დანაკარგი სულ რაღაც მილიარდ 100 მილიონი ამერიკული დოლარია. დაზარალებულთა სიაში მხოლოდ არნო არ ირიცხება, ცხადია და კორონავირუსი მსოფლიოს სხვა უმდიდრესი ადამიანების ქონებასაც შეეხო. ტოპ-10 მილიარდერისათვის შავი ორშაბათი ჯამში 38 მილიარდიანი ამერიკული დოლარით ზარალით დასრულდა და ეს ყველაფერი კი გლობალურად საფონდო ბირჟებზე აქციების ვარდნამ განაპირობა. მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანმა საუბარი მაქვს ჯეფ ბეზოსზე, ამაზონის დამფუძნებელზე, ორშაბათს 5.6 მილიარდი დაკარგა, რის შედეგადაც ამაზონის აქციების ფასი 5%-ით შემცირდა. არნოსგან განსხვავებით, რომელმაც დანაკარგის ამოღება შეძლო, ეს ვერ მოახერხა ბეზოსმა და მისი ქონება 111 მილიარდზე მეტს შეადგენს, თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ აქვე რომ დანაკარგის მიუხედავად ბეზოსი პირველობას მსოფლიო ლიდერებში მაინც არ კარგავს. 5 მილიარდ 400 მილიონი ამერიკული დოლარის დანაკარგით დაასრულა ორშაბათი დღე უორენ ბაფეტმა. მისი ქონება ამ დროისთვის 76 მილიარდ 200 მილიონი ამერიკული დოლარია. მილიარდერი კორონავირუსის ეფექტზე შავი ორშაბათის დადგომამდე ორი კვირით ადრე საუბრობდა და ამბობდა, რომ ვირუსი ამერიკულ კომპანიებზე საგრძნობლად იმოქმედებდა. და ამ საუბრიდან რამდენიმე დღეში Berkshire Hathaway-ის აქციებმა ზვარდნა დაიწყო და კომპანიის აქციების ფასი წლის მინიმუმამდე დაეცა. უორენ ბაფეტზე შედარებით ნაკლები, 5 მილიარდი დაკარგა მექსიკელმა მაგნატმა კარლოს სლიმმა, მისი ქონება დღეს 56.9 მილიარდს შეადგენს და 5 მილიარდიანი დანაკარგი სლიმის ქონების 8%-ია. ხოლო ესპანელმა მილიარდერმა ამ შემთხვევაში ამანსიო ორტეგამ შავ ორშაბათს 4 მილიარდი იზარალა, შესაბამისად მისი ქონება ამ დღეს 67.9 მილიარდს შეადგენდა და ორშაბათის შემდეგ ორტეგამ ზარალი 2.4 მილიარდამდე შეამცირა და მის ანგარიშზე დღეს 67.9 მილიარდი ამერიკული დოლარი ირიცხება. კორონავირუსმა Facebook-ის და Alphabet-ის დამფუძნებლობსაც ესე თქვა დაასვა დაღი. მარკ ცუკერბერგის შემთხვევაში დანაკარგვა 4 მილიარდ 200 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, ხოლო ლარი პეიჯზე რომ გადავიდეთ, უმდიდრესი ადამიანების საუბრისას კი აუცილებლად უნდა ვახსენოთ ლარი პეიჯი, რომლის დანაკარგმაც 3 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. და შემთხვევაში უკვე ხო ლარი პეიჯის შემდეგ სერგეი ბრინიც აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომელიც 3 მილიარდ 100 მილიონი ამერიკული დოლარის ზარალის ნახვის შემდეგ მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანის ათეულიდან გამოითიშა. ამ შემთხვევაში ანუკა შეგვიძლია ჩართვის ბოლოს, რა თქმა უნდა, ბილ გეიტსიც გავიხსენოთ და ამ შემთხვევაში მანაც ნახა ზარალი, მაგრამ დარწმუნებული ვარ ათეულიდან მის გამოთიშვას წლები დასჭირდება. რასაც ვერ ვიტყვით ბოლო. კი, რასაც ვერ ვიტყვით ბოლო მონაცემებზე, ამის საშიშროება მას რა თქმა უნდა არ უდგას, თუმცა შავი ორშაბათი Microsoft-ის დამფუძნებლისთვისაც მტკივნეული აღმოჩნდა. გეიტსმა 3.8 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა და მის მოქონებამ 104.4 მილიარდი შეადგინა. აქვე ვიტყვი, რომ ბილ და მელინდა გეიტსების ფონდმა თავდაპირველად კორონავირუსთან საბრძოლველად 10 მილიონი დოლარი გადარიცხა, შემდეგ კი დამატებით 100 მილიონი ამერიკული დოლარი გამოყო. ეს თანხა მკურნალობის მეთოდებზე, ვაქცინის შემუშავებასა და სხვა ღონისძიებებზე დაიხარჯება. ამ შემთხვევაში ათეულში ერთადერთი არის მაიკ ბლუმბერგი, რომელზეც შავ ორშაბათს არ უმოქმედია, მას არც 1 ცენტის ზარალი არ მიუღია და ბლუმბერგი დღეს 56.1 მილიარდ დოლარს ფლობს. მიზეზი კი აქციებია, რომლებსაც ბირჟებზე საჯაროდ არ ანთავსებს. სხვათა შორის ისა წელიწადში ყოველთვის არის დრო. არ უმშვიდობები არც ანუკას და არც ნინის, ისევე როგორც არსებობს დროება ქვების შეგროვებისა და სროლისა, არსებობს შესაბამისად დროება საიმისოთ, რომ წლების განმავლობაში ეს პატივცემულები, რომლებიც იყვნენ წარმოდგენილები ნინის და ანუკას მიერ, ზოგადად იმატებენ ქონებას, რადგან საკმაოდ დიდი და კარგის დაიყო მთელი გასული წლების განმავლობაში. Forbes-ისთვის კი ყოველთვის არის საინტერესო ისეთი ბაზრები და მისი ყველაზე ძლიერი მოთამაშეები, რომლებსაც საქართველოსთან სიახლოვეს არიან, მათი ეკონომიკა დიდ გავლენას ახდენს ჩვენსაზე და მოკლედ ყველა მიზეზია საიმისოთ, რომ ვიცოდეთ მეტი თურქეთზე, რომელიც სიდიდით სოფლიოში, პიპ დათვლით მე-13 ეკონომიკა, დიახ, თურქეთზეა საუბარი.
რომელიც ანცვიფრებს სოფლიოს, რომ ქვეყანა, რომელიც 83 მილიონი ადამიანით არის დასახლებული, აქვს საერთო საზღვარიც ირანთან, მოახერხა და 11 მარტის მდგომარეობით არც ერთი დაინფიცირებული არ ყავს კორონავირუსით. ეს რეალობაა, რამდენად არის ეს სიმართლე და ხომ არ არის აქ უბრალოდ დახურული ინფორმაცია. ამას სულ ცოტა ხანში კვლავ ნინი და ანუკა გვეტყვიან, მანამდე კი მოდი გადავყედოთ ვის თulis Forbes-ი, თურქეთის უმდიდრეს ადამიანებად და ვისგან შედგება ყველაზე მდიდარი თურქების რეიტინგი. Forbes-მა თურქეთის უმდიდრესი ადამიანების რეიტინგი ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა, რეიტინგის სათავეში ბიზნეს მაგნატი მურად ულქერია, მისი ქონება 5 მილიარდამდეა, 4 მილიარდ 700 მილიონი. აღსანიშნავია, რომ თავის ქონებას მილიარდი გასული წლის შემდეგ მიმატა. მეორე ადგილზე რენესანსი, თურქეთის სამშენებლო გიგანტის ხელმძღვანელი ერმან ილიჯაქია. მისი ქონება 3 მილიარდს აჭარბებს და Forbes-ის რეიტინგში მოდევნო ადგილებს იკავებენ ფერი ჩაჰენკი, ჰუსნუ ოზეინი, ჰამდი ულუკაია და სუად გუნსელი. შაჰენკი დოგიუს ჰოლდინგის ხელმძღვანელია, ის მესამეზეა და მისი პერსონალური ქონება 2.5 მილიარდის ფარგლებშია. გასული წლის შემდეგ მან თავის ქონებას 400 მილიონი შემატა. მესამე ადგილს ამ დონემდე ფინანსური მაგნატი ოზიენი იკავებდა, FIBA-ს და Finance ჰოლდინგების თავმჯდომარე, თუმცა ახლა მეოთხეზეა 2 მილიარდ 200 მილიონით. ფულთეულს ასრულებს წარმოშობით ქურთი და ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ჰამდი ულუკაია 2 მილიარდზე მეტი ქონებით და აღსანიშნავია, რომ ყველაზე მდიდარი ქალების სია წელს თურქეთში 28-დან 25-მდეა შემცირებული და ამ მილიარდერთა რეიტინგს კი Forbes-ი ინდივიდუალურად ადგენს. ცხადია ეს ქონება დრამატულად იცვლება, რომ არა ოჯახები, რომელთა წევრებზეც საერთო ქონება ნაწილდება და ცხადია ის ასე ინდივიდუალურად არ არის ასახული. ეს ასეთი ამბავია და იმედია ეს საინტერესოა, თუმცა ჩვენი საქმიანი მაყურებელი დარწმუნებული ვარ გაფაციცებით ელის ჩვენს მიერ დაანონსებულ ამბავს, კვლავ ნინი ლონგურაშვილს და ანუკა ჯოხაძეს, რომლებიც თურქეთზე გააგრძელებენ საუბარს და გვეტყვიან, როგორ მოახერხა ჩვენმა მეზობელმა, რომ სრულად გაუკეთა, ყოველ შემთხვევაში ოფიციალური ინფორმაციის დონეზე პრევენცია ამ ვერაგ ვირუსს, თუ ინფორმაცია მაინც დახურულია. მე როგორც ვიცი, ამ დრომდე 2000-ზე მეტი ადამიანი შემოწდა COVID-19-ზე ტესტირებით და თურქეთის ჯანდაცვის სამინისტრო არ ადასტურებს არც ერთ დადებით, ანუ კორონავირუსის ფაქტს საკუთარ მოქალაქეებს შორის. დანარჩენს ანუკა და ნინი გვეტყვიან, გისმენთ ყურადღებით გაგვანათლეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, შევეცდებით თქვენ სწავლა-განათლებაზე მუშაობას. ჩვენც ვიზრუნოთ, ბევრი მიზეზი სახელდება, გიორგი, რის გამოც თურქეთში ამ დრომდე ოფიციალურად კორონავირუსის შემთხვევა არ დაფიქსირებულა. მართალია ამ მიზეზებზე თავად თურქეთის ჯანდაცვის მინისტრიც საუბრობს, თუმცა იქვე აღნიშნავს ის, რომ ეს გლობალური პრობლემა არის, რომლისგანაც არც თურქეთი არის დაცული. თუმცა მიუხედავად ამ რისკებისა, თურქეთმა მაინც მოახერხა ის, რაც ევროპამ სამწუხაროდ ვერ შეძლო. ამისთვის კი რიგი ნაბიჯების გადადგმა მოუწია და დროული რეაგირება მოახდინა. კორონავირუსზე ტესტი ქვეყანაში 2000-ზე მეტ პაციენტს ჩაუტარდა და ყველამ უარყოფითი პასუხი აჩვენა. როგორც ჯანდაცვის მინისტრი ფაჰრედინ კოჯა ამბობს, იმ შემთხვევაში თუ ქვეყანაში კორონავირუსი დაფიქსირდება, ეს ის პაციენტები იქნებიან, რომელთაც საერთაშორისო მოგზაურობის ისტორია აქვთ. თუმცა მსგავსი ფაქტის დაფიქსირების შემთხვევაში ჯანდაცვის მინისტრი ირწმუნება, რომ ქვეყანა მზად არის. ის რომ თურქეთში კორონავირუსი ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა, ეს დროულად რეაგირების შედეგია. ქვეყანამ პრევენციის მიზნით ჯერ კიდევ თებერვლის ბოლოს გადაწყვიტა ირანთან საზღვარი ჩაეკეტა და ამით თავიდან აირიდა მან იმ 50000 ადამიანის შესვლა ქვეყანაში, რომელიც კვირის განმავლობაში თურქეთის საზღვარს კვეთავს. იგივე მოხდა რისკ ჯგუფის სხვა ქვეყნებთან, იგივე ჩინეთთან, იტალიასთან, სამხრეთ კორეასთან და ერაყთან მიმართებაშიც. თურქეთის ჯანდაცვის მინისტრმა მსოფლიოში კორონავირუსის სწრაფ გავრცელებაში ევროპაც დაადანაშაულა, მისი თქმით პრევენციისათვის ამათ არ გაატარეს შესაბამისი ზომები და ამასთან თურქეთის აეროპორტებში თერმული მონიტორები დააყენეს. მსგავსი ტიპის თერმული მონიტორები დამონტაჟდა საქართველოში ორი დღის წინ, რომლის მეშვეობითაც მგზავრების სკანირება უკონტაქტოდ ხდება. იმ შემთხვევაში თუ მგზავრს აღმოაჩნდა მაღალი ტემპერატურა, ინფორმაცია კამერაზე დაერთებული კომპიუტერის მეშვეობით მიეწოდება ოპერატორს, რომელიც ავტომატურად გადასცემს ინფორმაციას შესაბამის სამსახურს უკვე შემდგომი რეაგირებისთვის. ხო, ამ შემთხვევაში კარგია, რომ ეს თერმული მონიტორები უკვე საქართველოშიც გვაქვს. თუ თერმულ მონიტორებთან ერთად თურქეთმა ირანთან და ერაყთან საზღვრებს ეგრეთ წოდებული საველე საავადმყოფოებიც ააშენეს,
მოიხსენა და ამითაც დაიზღვია თავი იმისთვის, რომ ქვეყანაში კორონავირუსი არ დაფიქსირებულიყო, რითაც ამ ქვეყნებიდან შემოსულ მგზავრებს მაქსიმალურად აკონტროლებდნენ. ამასთან თურქეთის ტერიტორიაზე შესვლა ეკრძალება ყველა ტურისტს, რომელმაც ბოლო 14 დღის განმავლობაში მოინახულა ჩინეთი, ირანი, სამხრეთ კორეა და იტალია. ანუ ის რისკ ქვეყნები, სადაც კორონავირუსი ყველაზე მეტად სხვათა შორის თურქეთს უკვე მიმართა არაერთმა სახელმწიფომ გამოცდილების გაზიარებისთვის სტამბოლის საერთაშორისო აეროპორტში პირველი 3 თერმული კამერა, რომელიც მანამდე ვახსენეთ, ჯერ კიდევ იანვარში დამონტაჟდა, ხოლო კორონავირუსის გავრცელებასთან ერთად კამერები ყველა საზღვარზე დაიდგა. ну თუმცა ანუკა ისიც უნდა ვთქვათ აქვე, რომ თურქეთი არ არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც კორონავირუსის შემთხვევა არ დაფიქსირებულა. შესაბამისად, ეს ქვეყნები ტურისტებისათვის დღესაც მიმზიდველი რჩება, ამას წერს გამოცემა ტელეგრაფი და მათ მიერ გამოქვეყნებულ სიაში 15 ქვეყანა მოხვდა, მათ შორის არის ბოლივია, ნამიბია, კუბა, თურქეთი, მადაგასკარი, მოზამბიკი, ეთიოპია, ურუგვაი, ლაოსი, ბოტსვანა, უზბეკეთი და ტანზანია, ის ქვეყნები, რომელსაც ახლა ჩვენი მაყურებელი გრაფიკაზე ხედავს. და აქვე დავამატებ, რომ ტელეგრაფის ამ სტატიაში დასახელებულ ქვეყნებს გუშინვე 2 ქვეყანა გამოეთიშა, თუმცა ინფორმაცია, როგორც იცით, ყოველწუთს ახლდება და გულშინდელი ინფორმაციით პირველი შემთხვევები დაფიქსირდა ისეთ ქვეყნებში, როგორებიცაა მონღოლეთი და პანამა. ორივე ქვეყანაში მხოლოდ თითო შემთხვევა დადასტურებული, რა თქმა უნდა, გულშინდელი ინფორმაციით. ანუ კასტანინის მიმოხილვისათვის პანამაზე კიდევ ბევრი გვექნება საუბარი, პანამაზე ხო. ხო, თელარ გელანტია სიუჟეტი გვაქვს ამ თემასთან დაკავშირებით, გუშინ განახლებულ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებით, რომელიც აქცენტებამ გვაწოდა, თუმცა განახლებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რაც ახლა საუბრობდით კორონავირუსზე, საქართველოსთან მიმართებაში ყველანაირი მცდელობა იმისა, რომ ავადობა იყოს მინიმიზებული, ცხადია, გამოსაყენებელია, მაგრამ იმასაც უნდა შევეგუოთ, რომ 100%-ით სხვაზე დამოკიდებულები ვერ ვიქნებით და ყველამ ერთად მაქსიმალურად უნდა დაიცვან ჰიგიენის ნორმები, იმისათვის რომ რეკომენდირებული წესების მიხედვით მოგზაურობიდან დაბრუნებულებმა ასევე უზრუნველყონ რისკების გადაზღვევისათვის თვითიზოლაციით შესაძლო ვირუსის გავრცელების მინიმიზება. კარგია ცხადია ისიც, რომ მათ შორის სიახლეები გვაქვს აეროპორტებში, თბილისში, ქუთაისში და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში დამატებით თერმოკამერები დამონტაჟდება. აეროპორტების გაერთიანება აღნიშნავს, რომ საქართველოში კორონავირუსის გავრცელების პრევენციული ღონისძიებების ფარგლებში თერმოკამერების მეშვეობით აეროპორტებში ჩამოფრენი მგზავრების სკანირება უკონტაქტოდ მოხდება და ეს კიდევ უფრო გააზრდის ინფორმირების შესაძლებლობას ამ საკითხთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ყველა სხვა სიახლე, რომელიც ამ თემას უკავშირდება, მუდმივად როგორც გითხარით, BM-GZ იქნება განახლებული, საქმე ენდილის ეთერის ფარგლებშიც შევეცდებით, რომ პარალელურ რეჟიმში კონტენტ მოწოდებული განახლებული ინფორმაციები. ახლა უკვე დრო არის, რომ მცირე სარეკლამო პაუზაზე გავიდეთ, იქამდე ვემზადებით სტუმრის მისაღებად, როგორც ჩანს კორონასთან დაკავშირებით, კიდევ ბევრი სასაუბრო გვექნება, მაგრამ არც დანარჩენ ამბებს დავივიწყებთ საქმიან ეთერებში და არც ვალდებულებები დაგვავიწყებენ თავს. ამ შემთხვევაში ავტომობილის მფლობელთათვის ტექინსპექტირებას გულისხმობ, რომელიც წელს კიდევ ერთი ნაბიჯით მკაცრდება. დეტალებზე რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ სტუმართან ერთად, გელა კვაშილავაში მოგვიერთდება სტუდიაში, ძალიან მალე დაგველოდეთ. მოიგე 25000 ლარი რამდენჯერაც ამოვაშენი ბილეთი $5-დან. ითამაშე EGT სლოტები, დააგროვე გათამაშების ბილეთები და ყოველ კვირას მოიგე შეზღუდვების გარეშე. ბეტლაივი გაერთე შენს გემოზე. ჩაერთე აქციაში. მიიღე 100 მეგაბიტი ინტერნეტი, ტელევიზიის სრული პაკეტი და ბონუსის სახით ამედიათეკა, YouTube და Silk Go. სულ რაღაც 55 ლარად. Silknet. ყველაფერი კავშირშია. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო.
ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. წინასაახალწლო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინების ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე-რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach პანორამა. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გულშემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 30. ულიმიტო ზარები, ულიმიტო SMS-ი და 3000 მეგაბაიტი უსწრაფესი 4.5G მობილური ინტერნეტი. ჩაირთე მარტივი 30 კოდით 3030 და OK. ან მობილური აპლიკაციით My Magti. იკონტაქტე მთელი თვე მაგთის ხარისხით. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. უეცრად შეცვლილი ცხოვრების წესი, კორონავირუსის საფრთხით გამოწვეული ახალი რეალობა, კარანტინი. როგორ გავხადოთ საზოგადოებისგან იძულებითი დროებითი თვითიზოლაცია, საინტერესო და სასარგებლო. ფილმების ყურება დავიწყეთ საღამოებთან, რაღაცა შევიმუშავეთ ეს რეჟიმი. რა წავიკითხოთ ან რას ვუყუროთ? საინტერესო იდეები, პესიმიზმის და სასოწარკვეთილების ნაცვლად. პირველამდე. ირანი, კორონავირუსის ერთ-ერთი ეპიცენტრი, რომელსაც ჩვენი ქვეყნიდან 400 კილომეტრი აშორებს. რას ყვება ირანული მსხვილი მედია გამოცემის ჟურნალისტი ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე? ხელისუფლების შეცდომა და ინფორმაციულ ვაკუუმში დარჩენილი მოსახლეობა. ნახეთ ჩვენი ექსკლუზიური ინტერვიუ ირანელ ჟურნალისტთან. სილამაზე, რომელიც მსხვერპლს არ მოითხოვს. დაფიქრებულ ხართ თუ არა უსაფრთხოების წესებზე, სანამ კოსმეტიკის შერჩევის პროცესით ხართ დაკავებული. რისი შეხსენება გვჭირდება ინფექციის თავიდან არიდების მიზნით, სანამ პროდუქციას ტესტერის საშუალებით საკუთარ თავზე გამოვსდით. რატომ არის უმნიშვნელოვანესი ჰიგიენის ნორმების დაცვა ყოველ ნაბიჯზე და ყოველ დახლთან? ნახეთ პირველამდე. რატო მაცდით თავარ ხაზს, რითაც მოხვედით ხელისუფლებაში? რატო გამიბრაზდით, ნინო? უხერხულობას უქმნით ხოლმე თუ არა თქვენს გუნდს, თქვენი განცხადებები. ლევან მორუსიძის ჭყალებს შევსოთ, გაправებას ვცდილობთ. რა გასაправებელი? აქ თქვენ არ ხართ თავარი ამ პროცესში. თქვენ რა გეწყინათ, თქვენ რა აღარ მოგეწონათ? ნინო, ეს არ არის ცხენა. ამ ინტონაციით ჩემთან როგორ ჟურნალისტთან თქვენ საუბარი არ გამოგიყვანთ. მიპასუხეთ კითხვაზე. სად არის თქვენი პასუხისმგებლობა? თქვენ უყურებთ დღის ამბებს, მე ვახოსანაია ვარ. პოლიტიკურ შეფასებასაც გთხოვთ ამ ყველაფრისთვის. სასამართლო არ არსებობს. რა მოსამართლეობაზე ვლაპარაკობთ? როგორც შავი თეთრისგან პასი განსხვავდება, მეოდენი სასამართლოსაგან. ჩვენ რომ გვინდა რომ პატრიარქი გადაოხსნათო, პატრიარქს ვაკისრით პასუხისმგებლობას ძალიან დაძაბული ვითარება. ჩვენ მოქალაქეები, რაში ვიხდით თანხას? ყველაფერი არის დასაცავი. მთელი სახელმწიფო ვარ დაზარალებული. ჩვენი ჟურნალისტები პირდაპირ ჩართვებისთვის უკვე მზად არიან და პოლიციის მოქმედება ადგილზე. ვფიქრობ, რომ სამართალდამცავი ორგანოების დამოკიდებულება იყო აშკარად მობიერი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, რუსთაველზე ვიმყოფებით პარლამენტის შენობის წინ. ყოველ შაბათსა და კვირას 2-ზე, 4-ზე, 8-ზე ის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები თავარ სტუმრებთან ერთად.
TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. ტექინსპექტირების წესებში ცვლილებები შედის. სიახლე ეხება ერთდროულად რამდენიმე მიმართულებას, მათ შორის კატალიზატორს, საბურავებს, გამონაბოლ ქვის სიმძლავრეს და ასე შემდეგ. უფრო მეტ ინფორმაციას ლევან თაღიაშვილმა მოუყარა თავი და მის სიუჟეტში ვნახავთ კონკრეტულად ინფორმაციას, მათ შორის თარიღებთან დაკავშირებით, როდიდან შედის ცვლილებები კანონმდებლობაში. 1 აპრილიდან თქვენი ავტომობილისთვის ტექინსპექტირების გავლის წესებში სიახლეები შედის. ყველაზე მთავარი, რაც მძღოლების დიდ ნაწილს შეეხება, კატალიზატორის ქონის აუცილებლობაა. აქამდე მოთხოვნების შესასრულებლად მხოლოდ გამონაბოლქვის მინიმალური ნორმის დაკმაყოფილება იყო საჭირო. თუმცა დღეიდან თქვენს ახლად რეგისტრირებულ სატრანსპორტო საშუალებას საკმაოდ ძვირადღირებული ნაწილის აუცილებლობაც უჩნდება. ხოლო საკუთრებაში უკვე არსებული ავტომობილების მფლობელებისთვის კატალიზატორის ქონა სავალდებულო 2022 წლიდან გახდება. საქართველოში ნათხოვარი ან ნაქირავები ნაწილით შემოწმების გავლის საფრთხე კვლავ დგას, მაგრამ მძღოლების უმეტესობა ცვლილებებს მიესალმება. ტექინსპექტირება მკაცრდება 1 აპრილიდან კატალიზატორი იქნება აუცილებელი მოთხოვნა და რამდენად შეაფასებთ, რამდენად იმოქმედებს ეს ყველაფერი? იმოქმედებს აუცილებლად, იმიტომ რომ გასუფთავდება ხარი, არც ერთ მანქანას არ აქვს თითქმის კატალიზატორი მithumedes ამ მეორე თავაპრიუსებს და ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ადრე გადიოდნენ ჩვეულებრივად და ეხლა სავარაუდოდ ვეღარ გაივლიან ძალიან კარგი. ეკოლოგიისთვის უკეთესია რა თქმა უნდა და იმუშავებს ალბათ ნელ-ნელა ყველაფერმა იმუშავა ხო ხედავ. ნემხრობით ამ ყველაფერს დაიმუშავა? კი. აქამდე ავტომობილის დახარვაზება ხშირად წვრილმანი დაზიანების შემთხვევაში ხდებოდა, რაც მძღოლების უკმაყოფილების მიზეზი იყო. 1 აპრილიდან არსებული ცვლილება მცირე დაზიანებითაც საშუალებას მოგცემთ, ტექინსპექტირების კომპანიისგან პოზიტიური პასუხი მიიღოთ და არ დაჯარიმდეთ. თუ ადრე იყო მხოლოდ 2 სტატუსი გამართული ან გაუმართავი, ახლა დამატებით კიდევ ერთი სტატუსია, ეს არის უმნიშვნელო ხარვეზი. უმნიშვნელო ხარვეზის დაფიქსირების შემთხვევაში ავტომობილს ეძლევა ვადა შემდგომ ინსპექტირებამდე არ დახარვაზდება, უბრალოდ ეს ვადა ექნება გაწერილი, რომ შემდგომ ინსპექტირების დროს გამოასწოროს აღნიშნული ხარვეზი. პირობითად თუ მაგალითად სანოვრე ნიშნის ერთი ნატურა არის გაუმართავ მდგომარეობაში, მას მიეთითება, რომ ეს არის უმნიშვნელო ხარვეზი და მომავალ წლისთვის უნდა კონდეს გამოსწორებული და საბუთი მიეცემა დადებითი. აქამდე კატალიზატორი კონვერტორის მოთხოვნა არ არსებობდა, აქამდე იყო გარდამავალი პერიოდი, თუმცა შემცირდა ეს გარკვეული ვადები და კატალიზატორი კონვერტორის მოთხოვნა, როგორც აღვნიშნეთ კიდევაც, ჩდება 2020 წლის 1 აპრილიდან იმ ავტომობილებზე, რომლებიც გაივლიან პირველად რეგისტრაციას საქართველოში, ანუ მარტივად რო ვთქვათ, იმპორტირებულ ავტომობილებზე. საინტერესოა მარჯვენა საჭიანი ავტომობილების საკითხიც, რომლებიც საჭის გადატანის შემდეგ ტექინსპექტირებას უკვე ვეღარ გაივლიან. მარჯვენა საჭიანი ავტომობილების რომლებიც პირველად ინსპექტირებას გაივლიან 2020 წლის 1 აპრილიდან და ასევე ვინც გაივლის პირველად ინსპექტირებას 2020 წლის 1 აპრილიდან, შემდგომი საჭის გადატანის შემთხვევაში ისინი ვეღარ გაივლიან პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას. ამიტომ კიდევ ერთხელ მიმართავ მძღოლებს, რომ საჭი არ გადაიტანონ. 1 აპრილის შემდგომ არანაირი შეზღუდვა არ არსებობს მარჯვენა საჭიანების არც რეგისტრაციაში, არც პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების გავლაში. მთავარია საჭი არ იქნას გადატანილი. საბოლოო ჯამში ცვლილებები სია ასე გამოიყურება. ახლად რეგისტრირებული ავტომობილების შემთხვევაში აუცილებელი ხდება კატალიზატორის დაყენება. 10 წლის ან უფრო ძველი საბურავები ავტომობილზე აღარ დაიშვება. ასევე მარჯვენა საჭიანი ავტომობილები, რომლებიც საჭეს გადაიტანენ, ტექინსპექტირებას ვეღარ გაივლიან. გაიზრდება გამონაბოლქვის ზომა და ნახშირორჟანგის მაქსიმალური ზღვარი 0.7 ერთეული გახდება. მარჯვენა საჭიანი ავტომობილები, რომლებსაც ევროპული სტანდარტების შეუსაბამო ფარები ექნებათ, ტექდათვალიერება სპეციალური სტიკერების დაკვრვის შემდეგაც ვერ მოახერხებენ. სია არასრულია და მისი ამოქმედება უკვე 1 აპრილიდან დაიწყება. რას შეცვლის განახლებული რეგულაციები და რამდენად გაუმკაცრდებათ ამ ფორმით ავტომობილის მფლობელებს ტექინსპექტირების გავლა, ამაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი სტუმართან. გელა კვაშილავა, ფონდი პარტნიორობა საგზაო საფრთხეების დამფუძნებელი და გაეროს ექსპერტი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. როდესაც ტექინსპექტირების ეფექტზე ვსაუბრობთ ხოლმე და ქუჩაში ვხედავთ მუქ გამონაბოლქს, ყოველთვის ჩნდება კითხვა, რამდენად ეფექტური არის რეალურად ის წესები და ნორმები, რომელიც
ამ დროისთვის მოქმედებს და ჩავთვალოთ, რომ 1 აპრილიდან რაც ამოქმედება. ზღვარი, რომელიც უშუალოდ გამონაბოლქვს ეხება, არ საუბრობ თქვა იგივე განათების ნაწილზე ან ფარების თქვა მიმართულებების გასწორებაზე, ეს სიახლეები რამდენად აუმჯობესებს გარემოს დაბინძურების თქვა შეზღუდვებს. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ყველამ ვიცით, რომ ეს პროცესი იყო რაღაც ეტაპობრივი, 3 წელია მედის და ეხა შევდივართ ყველაზე მთავარ მომენტში, როცა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები უნდა მოხდეს, რაც შეეხება უსაფრთხოების და ჰაერის დაბინძურების კუთხით. აი ამ კვამს, ასაც ქვია, აი ამ ნახშირორჟანგს, აი ამ ყველა გამონაბოლქვის ერთ-ერთი ყველაზე უებარი წამალი არის კატალიზატორი გარდაქმნელი, რომელიც ფაქტიურად ამის გარეშე ავტომობილის, რა ქვია, სისუფთავეზე და ან რაღაც ეკოლოგიურ ასპექტზე არ შეიძლება საუბარი. ნუ თავიდან საუბარი იყო კანონ პროექტში, რომ ეს კატალიზური გარდაქმნელი უნდა ყოფილიყო ყველა ავტომანქანაში. ჩვენი შეთავაზება იყო ესეთი, რომ ბევრ ქვეყანაში არსებობს, იცით რომ ხა ამ ახალ ძველ ავტომობილებს ვერ ჩაანაცვლებ ერთ დღეში, ხო? ბევრ ქვეყანაში, ხა მდიდარ ქვეყნებში ხდება ჩაბარების, მაგრამ ხა საქართველოს გათვალისწინების ვერ ჩაანაცვლებ, რომ შექმნილი იყო ჰაერის ფონდი, სადაც როგორც ეხლა ვებრძვით, მაგალითად კორონას, სადაც შექმნილი ფონდი და სხვადასხვა ბიზნესი, იგივე, რა ქვია, სადაზღვევო კომპანიების მეშვეობით იქნებოდა განმადების პროგრამა, როცა ადამიანები ძალიან დაბალ ფასად შეიძენდნენ ამ კატალიზატორს. გადავადება როგორც ესეთი და მარტო დაწესება იმ ახალ ავტომობილებზე, ხო? რომელიც შემოდის 1 აპრილიდან ამ პრობლემას ვერ მოაგვარებს. 2 წლის მერე რა ჩვენი ავტომანქანების მდგომარეობა, ახალი ავტომანქანები გვეყოლება უფრო თუ ისინი გაუმჯობესდებიან. ამიტომ რაღაც ქმედითი ზონები ამ მიმართულებითაც უნდა მივიღოთ. ამ ცვლილებებში ბევრი კარგი სიახლეა. პირველი მინდა აღვნიშნო, რომ მარჯვენა საჭიანებთან საბოლოოდ მოწესრიგდა და აი ეს უხეში ჩარევები გადატანა არის დაუშვებელი ქარხნული კონსტრუქციის. ეს არის უსაფრთხოების ყველანაირი ნორმის დარღვევა. ეს უკვე აიგრძალა. საბურავებთან დაკავშირებით 10 წელი მე ვფიქრობ, რომ ცოტა მაღალია, თუმცა 10 წლით დავიწყოთ, მაგრამ ყველაზე საშუალო ევროპული სტანდარტი არის, რომ 5-6 წლის მერე უკვე საბურავი ფაქტიურად გამოსასვლელია. რაც შეეხება ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც უნდა მოგვარდეს და თუ ეხა არ შემოვიდა, ჩვენ როცა ვსაუბრობთ პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებაზე, აუცილებელია გზისპირა შემოწმება. ზებზე შემოწმება, ჩვენ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება მარტო ცენტრში შემოწმება არ არის. არ არსებობს ქვეყანა მსოფლიოში, სადაც გამართულია ესა და კანონმდებლობაში არ წერია, რომ სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელსაც ესავალია, ნებისმიერ ქვეყანაშია ესე, ეხლა მაგალითად ბალკანეთში ვიყავი, პერიოდულად ხდება შემოწმება გზებზე ამ ავტომანქანების, რომლებიც შემოწმდა ცენტრში. რაც დღეს გვაქვს და რაც უკვე მიღებული კანონმდებლობით 1 აპრილიდან შედის ძალაში და უკვე 2022 წლიდან კატალიზატორის საჭიროება და ვალდებულება ფაქტობრივად ყველა მანქანას უჩნდება. გამონაბოლქვის ნორმა, რომელიც აპრილიდან ამოქმედება, როცა იქნება ზედაზღვარი 0.7 თუ ზუსტად მახსოვს. ჩვენთან არის ორ ნორმაზე საუბარი, კვამლიანობაზე და CO-ზე, მაგრამ რომელიც ევროპაში 6-ზე ამოწმება. კარგი, ჩვენ არ ვამოწმებთ 6-ზე, მიუხედავად იმისა, რომ დანადგარები იძლევიან და იმის გათვალისწინებით რა მდგომარეობა, მაგრამ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ ამ ზღვარს დაბლავ წევთ, ეს ვერ შესრულდება თუ მანქანას კატალიზატორი ვერ ექნა. თავისთავად, ეს აჩენს საუბარი. ეს არის პრობლემა, რომ შენ ზღვარი შეიძლება დაწიო, მაგრამ თუ ვერ შეასრულე, ხო? და თუ მანქანა არ აკმაყოფილებს, მარტო ძრავით ვერ მოხდება ეს. ნებისმიერ ცენტრში კითხეთ, სადაც შემოწმება ხდება, რომ კატალიზატორი რას აკეთებს, ყველა გეტყვით, რომ ეს აუცილებელია განსაკუთრებით კვამლიანობის CO შემთხვევაში კატალიზატორი ეს ერთ-ერთი მთავარი ისა და ამ მიმართულებით ძალიან მარტივად შეიძლება მოგვარება თუ იქნება ჩვენ ხო საუბრობთ ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებაზე პრიორიტეტი არის მე ერთი შეკითხვა მაქვს როცა ეს მაინც პროგრამა არ შეიქმნა გარემოს დაცვის სამინისტრო ჯანდაცვის სამინისტროს თუ კითხეს რომ აი ამ კატალიზატორის კუთხით და როცა ერთი თვის მერე დაგვიანებულია 2022 წელი კატალიზატორი. მე ვფიქრობ დაგვიანებულია, რომ დღესაც შეიძლება გავაკეთოთ ნაბიჯები გადავდგეთ. მე საუბრობ იმაზე, რომ რაღაც სისტემა უნდა შევქმნათ, რომ ადამიანებს კონდეთ სტიმული, დახმარება, რომ
შეიძინონ ეს კატალიზატორი დააყენონ. ის 0.7 რაც ზღვარზე დაწესებული კატალიზატორის გარეშე მაინც ვერ მოგცემს ეფექტს. ანუ ვალდებულების ნაწილი რომ კატალიზატორი, ანუ ეს ნაწილი იყოს ერთია, მაგრამ როდესაც აი აპრილიდან ტექნოლოგია უნდა გაიაროს ავტომობილმა. ამ შემთხვევაში დაახლოებით რა პროცენტული წილი ავტომობილები შეიძლება დახარვეზდნენ და რითი შეიძლება გამოსავალი იპოვონ. ანუ ირიბად მაინც მოუწოდებს სახელმწიფო ყველას რომ კატალიზატორით იყოს მანქანა გამართული. ვერ იტყვის რამდენი ავტომანქანების რაოდენობა რაღაც 1.300.000 გადააჭარბა. ხომ ეს იზრდება, ხომ? წინასწარ ეს პროცესი თან შემოვიდა ახალი დეფინიცია. ადრე იყო და ესე იგი შემოვიდა რომ სამი ტიპის დეფინიცია, ეხა პირდაპირ არ ხდება დაუშვათ თუ მიდიხარ, არ გეუბნებიან რომ გამოუსადნე გარია და არ შეგიძლია გავლა, ხო? არის დახარვიზებულია, თუმცა შეიძლება გამოსწორება, ხო? ესეც შემოდის. ეს კარგია როგორც ევროპაში, ეხა თუ მიდის ადამიანი და რაღაც პატარა პრობლემა აქვს, პირდაპირ არის. ერთიანი ვადაეძრო ეს გასულ წელსაც ასე. მოწესრიგდა, ეს კარგია, მაგრამ აი ამაზე რაზეც საუბრობთ, ყველაზე მთავარი პრობლემა ის არის რომ ავტომანქანების დიდი ნაწილი ამ ნოუშვიდს, ხო? იგივე და ამ კვამლიანობას ვერ შეინარჩუნებენ თუ არ ეკნათ ეს კატალიზატორი და ეს პრობლემა იქნება რეალური და დადგება. ეს პრობლემა, რომელსაც რამდენიმე თვეში ვნახავთ აშკარად, რომ წინასწარ როცა რაღაც პოლიტიკა იქნება, წინასწარ ხო უნდა განსაზღვროს შედეგები იქნება, ხო? 2 წლით რო გადავწიეთ, გასაგები აქვს პოლიტიკური სიტუაცია არჩევნების დროს ქვეყანაში ხდება რაღაც ისეთი გადაწყვეტილებების მიღება არ ხდება, ხო, მაგრამ ეს არჩევნები საქართველოში ხო ყოველ წელს ან მეორე წელსაა, ხო? ეს თემა ხო ყველას ეხება, ხო? კორონა 2-3 კვირაში არ იქნება საქართველოში, რა იქნება პრობლემა ჰაერის დაბინძურება, ხო? რომელიც არის, ხო? საგზაო უსაფრთხოება, ხო? ეს ადგილობრივი კორონა უნდა ვთქვა, ყველაზე მთავარი პრობლემაა, იმიტომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით 100,000 მოსახლიდან საქართველოში ჰაერის დაბინძურების შედეგად 100 ადამიანი გარდაიცვალა. 2016 წელს. ხო და ამას და ესეთი მსოფლიო ბანკის მონაცემები არსებობს, რომ თბილისში ჰაერის ძირითადად 90% დამაბინძურებელი არის ავტომანქანები. თბილისში, ქალაქებში ბუნებრივია და აი ეს მიმართულება რასაც ქვია, ორი მიმართულება უნდა გახდეს პრიორიტეტული, აი 1 აპრილის მერე რო ამოქმედება. კატალიზატორების კუთხით რაღაც პროგრამა შეიქმნას, მეორე გზისპირა შემოწმება. თუ ეს არ იქნა ამერწმუნე თქვენ რაც პირველი თავიდან შეკითხვა დაცვით, რომ შედეგი გვენ გაუმჯობესდება, რაღაც გაუმჯობესება გვექნება, მაგრამ ჩვენ ხო საუბრობთ გარდატეხაზე, ხო? არა? ეს გარდატეხის ცვლილებები არ არის. გარდატეხისთვის საჭიროა უფრო ქმედებები და მესამე ყველაზე მთავარი მთავრობა ყველაზე დიდი მანძილს ვინ გადის? საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ტაქსი, ხო? კერძო კომპანიები, რომლებიც ხომ დისტრიბუციას ახორციელებს. ხო შეიძლება მთავრობამ თვითონ აიღოს ინიციატივა და მაგალითი აჩვენოს და თქვას, რომ სავალდებულო გახდეს კატალიზატორი ყველა მისი ავტომანქანისთვის. ხო შეიძლება, გიორგი, ხო? აი ესეთი რაღაცები თუ არ გაკეთდა პატარა ნაბიჯებით, ამ დიდი იმას, რა ქვია, პრობლემებს, რაც გროვდება ჰაერის კუთხით, ვერ მოაგვარეთ. ამ მიმართულებით გარემოს დაცვის სამინისტროს როლი, ხო? ეკონომიკის სამინისტროს როლი, იგივე სახმელეთო ტრანსპორტის, უნდა შეიქმნას task force, ესეთი task force-ები არსებობს, რომლებიც აი მახსულების მონიტორინგის პროცესს უფრო ეფექტურს ხდიან. მარტო ცენტრებში გავლა არ არის პერიოდული ტექნიკური, ეს უნდა ვთქვათ პირდაპირ. ამ ინიციატივაზე, რასაც ახლა თქვენ საუბრობთ გზისპირა შემოწმებებზე, ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი აქტიურობდა. იყო კომუნიკაციაც შესაბამის სამსახურებთან, თბილისის მერია იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო, გარემოს დაცვის სამინისტრო, თუ ასენა ბევრ უწყებასთან და პარლამენტთანაც. ელოდებით თუ არა რომ შეიძლება ეს პროცესი რეალურად დაიწყოს და რაიმე ფორმით სახელმწიფოსგან თუ არის მზაობა. არის ესეთი საუბრები მიდის რომ რაღაც სხვადასხვა უწყებები ერთად იყვნენ, მაგრამ მარტივად შეიძლება გადაწყვეტეს ეს ერთ უწყებას უნდა დაევოს. არ შეიძლება ისევ დუპლიკაცია მოხდეს. ერთი უწყება, იგივე გარემოსა და სოფლის სამინისტრომ გააკეთოს, ან იგივე ეკონომიკის სამინისტრომ მარტივი რაღაცა მობილური ტექნოლოგიები არსებობს. უკვე დაუშვათ აჭერებ მანქანას 20 წუთი უნდა რომ შეამოწმოთ. საბუთები თუ აქვს, გამონაბოლქვი თუ აქვს, თუ გაიარა თუ აქვს. დიდი დღეს ტექნოლოგიები იძლევა საშუალებას დაუშვათ კამერების დაყენება თუ ძვირია შეიძლება უკვე მობილური რა ქვია გადამტანი საშუალებებითაც შერჩევით გაჩერება შემოწმება და ეს უნდა ჩაიწეროს კანონმდებლობაში რომ იმისათვის რომ ეს სრულყოფილი იყოს უნდა კონდეს უფლება რომელიმე ინსტიტუციას რომ ესეთი შემოწმება განახორციელოს რომელიც უნდა იყოს ღია და გამჭვირვალე ხა ეს ხო და აი ეს თუ ძიმე ადგილობრივ
როგორც ხატონად შეაფასა კორონავირუსის საუბრობდა გელო კვაშილავა, იმ სამ ძირითად მიზეზზე, როგორ შეიძლება რომ მართლა რადიკალური ცვლილებები მივიღოთ ტექნიკების წესში შეტანილი ცვლილებებიდან გამომდინარე, რომელიც 1 აპრილიდან ამოქმედდება და რეალურად შეიცვალოს ვითარება, მასთან ინტერვიუს სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ. მანამდე კიდევ ერთხელ მადლობა გელას, იგი როგორც იცით, გელო კვაშილავა ფონდი პარტნიორობას აგზავნოს უსაფრთხოების დამფუძნებელი გახლავთ და გაეროს ექსპერტი და ვიდრე ჩვენ შემდეგ თემას წარვადგენთ, ორი ინფორმაცია, რომელიც მინდა გაგეზიაროთ. ზუსტად აეხლა გავცელდა თურქულ მედიაში ინფორმაცია ნინი ლონგურაშვილის და ანუკას ჯოხაძის ჩართვის შემდეგ, რომ თურქეთში პირველი შემთხვევა ფიქსირდება კორონავირუსისა. ეს ევროპიდან დაბრუნებულმა თურქეთის მოქალაქეს დაუდგინდა, რაზეც თურქეთის ჯანდაცვის სამინისტრომ გამოაცხადა ოფიციალურად უკვე და მეორე თემა, რასაც Bloomberg-ი აუცილებს კორონავირუსზე, რომ კორონავირუსთან დაკავშირებული კონფერენციის ჩატარება გადაიდო. ამას Bloomberg-ი ადასტურებს და მიზეზი კორონავირუსია. ხო, ფაქტია რომ ეს ქმედება და ქცევა, როდესაც დიდი თავშეყრის ადგილები ფაქტობრივად არის შეზღუდული, ყველა ქვეყანაში ერთნაირად იწვევს რომ ბევრი ღონისძიების გადადება მოხდეს. ადამიანები მეტნაკლებად ერთნაირად იქცევიან კრიზისულ სიტუაციებში, იმის მიუხედავად დედამიწის რა ნაწილში ცხოვრობენ. ვირუსის გავრცელების შემთხვევაში ჯერ ქრება პირბადე, მერე სპირტი, სანიტიზერი და ასე შემდეგ. ამის მერე ხელების პროდუქტებს იმარაგებენ ადამიანები, ეს გადარჩენის ინსტინქტებში შეგვიძლია რომ უკვე გადავიყვანოთ. ამის გამო ქართველები არც ვინმეზე უკეთესად, არც ვინმეზე უარესად იქცევიან. ამასთან დაკავშირებით გამოექვეყნა ნუცა აკობახიძემ ჰონკონგის უნივერსიტეტის განათლების ფაკულტეტის ასისტენტ პროფესორმა და ის წერს, რომ მოსახლეობას სხვადასხვა რჩევებს და რეკომენდაციებს უზიარებს ონლაინ სწავლებასთან დაკავშირებით ამ ყველაფრის პარალელურად, როგორ იქცევა ჰონკონგი ეპიდემიის დროს. მარიამ ადამია დაინტერესდა ამ თემით და ნუცა სკაიპით დაუკავშირდა ჰონკონგში. დეტალებზე კი თავად მარიამ ისაუბრებს. მარიამ, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა, მართალია კრიზისების დროს ადამიანები მეტნაკლებად ერთნაირად იქცევიან, თუმცა სამაგიეროდ განსხვავდება, როგორ რეაგირებენ მთავრობები და მედია ამ დროს. გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება სწორედ ინსტიტუტების მიმართ ნდობას გამართულ საინფორმაციო კამპანიას, სხვების გამოცდილებისგან სწრაფად სწავლის უნარს და რაც მთავარია ლიდერობას და კოორდინაციას, როგორც სამთავრობო ინსტიტუტებს შორის, ასევე მთავრობას, ბიზნესსა და მოქალაქეებს შორის. ხოლო კორონავირუსის ეპიდემიის თავიდან ასაცილებლად ყველაზე სწორი და გამართლებული ნაბიჯი უნივერსიტეტებში და სკოლებში სწავლის გადადება და იმისათვის, რომ 2 კვირა ლექცია, სემინარი არ გაცდეს და შემდგომ ზაფხულში არ მოგვიწევს მათი აღდგენა, შესაძლებელია მიმართოთ ელექტრონული სწავლების მეთოდს. ამის შესახებ კი ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა სწორედ ნუცა კობახიძე ჰონკონგის უნივერსიტეტის განათლების ფაკულტეტის ასისტენტ პროფესორი და სხვა შორის ჩვენი პლატფორმების ერთ-ერთი ავტორი გვიზიარებს და გვაწვდის გამოცდილებას ძალიან მალე ნუცას ბლოგებს ვიხილავთ BMG-სა და Forbes-ის საიტებზე. უნივერსიტეტს აქვს ესეთი დამოკიდებულება, რომ მართალია უნივერსიტეტი დაიხურა, მაგრამ არ უნდა შეჩერდეს სასწავლო პროცესი. და თავარია არის ესეთი მოთხოვნა, რომ იყოს სწავლა და სწავლება ზუსტად იგივე ხარისხით, როგორც საერთოდ ვატარებთ. ანუ ხარისხი არ დავართ. ეს ამაზე არის ძალიან დიდი აქცენტი გადატანილი. უნივერსიტეტმა პირველივე დღეებში შექმნა ონლაინ ტრენინგები მასწავლებლებისთვის, პროფესიულ მასწავლებლებისთვის და ძალიან ისე უცებ აგვიხსნეს რა უნდა გავუკეთებინე. ეს მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან რთული პროცესი. იმიტომ რომ ერთია, როდესაც ერთ ლექციას ამზადებ ონლაინ, მაგრამ როდესაც ეს ყოველდღიურ რეჟიმში ხდება, ეს არის რთული, ეს არის ძალიან დამღლელი მასწავლებლისთვის. სიმართლე რომ გითხრათ, სადღაც 2-3 ჯერ მეტ დროს მოითხოვს, ვიდრე ჩვეულებრივი გაკვეთილები, ჩვეულებრივი ლექციები. ნუცას თქმით არსებობს სინქრონული, ასინქრონული და მათი შერეული ფორმა. სინქრონულია, როდესაც რეალურ დროში ლაივში მიმდინარეობს ლექცია. სტუდენტებს საშუალება აქვთ მასწავლებელს დაუსვან შეკითხვა და მიიღონ უკავშირი. უარყოფითი ის არის ამ პროცესებში, რომ ხანდახან ტექნიკური პრობლემები ექმნება პროგრამებთან და ინტერნეტთან დაკავშირებით, ასევე რთულია სტუდენტების დიდ ჯგუფთან ერთად მუშაობა, როცა ერთდროულად ბევრი იწევს ხელს კითხვის დასასმელად. ასინქრონულია, როდესაც მასწავლებელი სასწავლო მასალას ხელმისაწვდომს ხდის ინტერნეტში და სტუდენტს შეუძლია ნებისმიერ დროს ისწავლოს, რაც შეეხება შერეულ ფორმას, ლაივ ლექციებთან ერთად მასწავლებელი ინტერნეტით ტვირთავს სასწავლო მასალას, სადისკუსიო ფორმებს ხსნის, სადაც სავალდებულო საკითხავ მასალასთან დაკავშირებით სტუდენტებს აძლევს შეკითხვებს. ამას ემატება ონლაინ და ოფლაინ ჩატები, სადაც მოსწავლეებს დამატებითი კითხვების დასმაც შეუძლიათ.
სხვადასხვა ტექნოლოგიები არსებობს, მაგალითად თუ ვატარებთ ჩვენ ძირითადად ახლა შემთხვევაში ვიყენებთ Zoom-ის პლატფორმას, იმიტომ რომ არჩევთ Zoom-ი იქნება გამომდინარე, ეს არის ყველაზე უფრო მოქნილი სისტემა სასწავლო პროცესისთვის, მოქნილი იქნება გამომდინარე, რომ შეგიძლია ჩაატარო გაკვეთილი როგორც პატარა ჯგუფებში, ასევე დიდ ჯგუფებში, შექმნა პატარ-პატარა ჯგუფები დავალებები მისცე და ძალიან კარგი ტექნოლოგია ეს ამიტომ ვიყენებთ Zoom-ს, აი წინა კვირას მოგეთ Zoom-ის ახალი ფუნქცია აღმოვაჩინე. მე თვითონ ესე იგი შესაძლებელია რომ მოსწავლეების ყურადღების მონიტორინგი განახორციელო ლექციის დროს და ლექციის შემდეგ Zoom-მა გამომიგზავნა ანგარიში, სადაც Excel-ის ფაილში არის მითითებული, რომელი მოსწავლე რამდენი პროცენტით ადევნებდა თვალყურს ჩემს ლექციას. რაც შეეხება ონლაინ შეფასებას, შესაძლებელია ქვიზების შექმნაც. კითხვები შეიძლება იყოს ღია და დახურულბოლოიანი. არსებობს ასევე ონლაინ გამოცდის პლატფორმა. ასევე კარგი იდეა ონლაინ ჟურნალის წარმოება Google Docs-ში, სადაც სტუდენტები თავიანთ შეფასებებს ტვირთავენ, აახლებენ და ერთმანეთსაც აფასებენ. ეს არის იმ პროგრამების არასრული ჩამონათვალი, რომელსაც ჰონგ-კონგის უნივერსიტეტში იყენებენ. ახლა, როდესაც 16 მარტამდე საქართველოში არ დადებებია გამოცხადებული, უნივერსიტეტების ადმინისტრაციებს კარგი საშუალება აქვთ ონლაინ სწავლებისთვის მოემზადონ. იმ შემთხვევაშიც კი თუ დროულად განახდება ამ პროგრამების დანერგვა და პროფესორ მასწავლებლების გადამზადება უნივერსიტეტებს მომავალშიც გამოადგებათ. მინდა გითხრათ, რომ ყველა სკოლა, ყველა დირექტორი, ყველა მასწავლებელი, ყველა საშუალებით ცდილობს, რომ რაღაცნაირად მოსწავლემდე მიეტანოს სასწავლო მასალა. აი მაგალითად, რაღაც კატეგორიის სკოლები, სადაც რესურსი, ტექნოლოგიური რესურსი არ იყო, ადამიანური რესურსი არ იყო ამისი, ისინი საფოსტო საშუალებით ugზავნიან მოსწავლეებს სასწავლო მასალას. და ამაში ჩართულია საზოგადოების ყველა ნაწილი, ყველა ადამიანი, მათ შორის მშობლები, სხვა სამსახურის წარმომადგენლები. ისე იგი მთავარია, რომ მივიდეს მოსწავლემდე სასწავლო მასალა. ანუ გამოდის რომ საკუთარი რესურსებიდან გამომდინარე სკოლებმა მოსწავლეებს სხვადასხვა ფორმით შესთავაზეს დისტანციური სწავლება, რესურსებით მდიდარმა საერთაშორისო სკოლებმა და ადგილობრივმა ელიტურმა სკოლებმა ყველაზე სწრაფად იმოქმედეს და სინქრონული სწავლება შესთავაზეს. შემდეგი პლატფორმებით ესენი არის Google Classroom, Google Hangout, Google Meet, Zoom, Epic. ბევრ საერთაშორისო სკოლაში ყოველდღიურად სწავლებაში ისედაც იყო ეს პროგრამები და მათ აქვთ ლიცენზიები, ამიტომ არც ბავშვებს და არც სკოლებს იმდენად არ გასჭიროებიათ ვირტუალურ რეჟიმში გადასვლა. ზოგიერთმა სკოლამ ვინც ამდენი ვერ მოახერხა, შეძლო სკოლის ვებგვერდზე სასწავლო მასალების რეგულარულად ატვირთვა. ზოგი email-ს იყენებს ამისთვის, ზოგი WhatsApp-ს, Skype-ს და ზოგიერთმა სკოლამ დავალებების პოსტით გაგზავნა დაიწყო. და რა ხდება ამ დროს საქართველოში? რამდენად არის შესაძლებელი ჩვენც იგივე მეთოდები გამოვიყენოთ სწავლის პროცესებში, სკოლებსა და უნივერსიტეტებში? ვნახოთ ამაზე ნუცა კოპახიძის პასუხი. უნივერსიტეტის ადმინისტრაციას მოუწევთ ამ პროცესის ძალიან კარგად დაგეგმა, ვიდრე გადავიდნენ ამაზე და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს მხარდაჭერა პროფესორ მასწავლებლებისთვის, ტრენინგების და სხვადასხვა სასწავლო რესურსებით მომარაგების თვალსაზრისით. მე შევქმნი Facebook-ზე ჯგუფი, რომელსაც ქვია ონლაინ სწავლება საქართველოში და მინდა თქვენი ეთერის საშუალებით ვთხოვო დაინტერესებულ მასწავლებლებს, მშობლებს, სკოლის დირექტორებს შემოგვიერთდნენ. ეს იქნება პლატფორმა, ჯგუფი, სადაც ჩვენ შევეცდებით გაუზიაროთ ერთმანეთს ჩვენი გამოცდილება, პრაქტიკული რჩევები მივცეთ ონლაინ სწავლებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საქართველოშიც არიან ადამიანები, რომლებიც ამას უკვე იყენებდნენ საქართველოს ფარგლებს გარეთაც და რაღაცნაირად აი რესურსების თამოყრა მოხდება აი ამ Facebook ჯგუფში. უნდა აღინიშნოს, რომ ჰონგ-კონგში უნივერსიტეტების ონლაინ სწავლების ცენტრები ეხმარებიან სკოლებს ამ პროცესების გაძლიერებაში. მთელი საზოგადოება რეალურად ჩართული და დარწმუნებული არის, არ არის იოლი, თუმცა მშობლების, სკოლების და მთავრობის დიდი ძალისხმევით სწავლის პროცესი საკმაოდ კარგად მიმდინარეობს ამ ქვეყანაში. რაც შეეხება ჩინეთს, იქ სულ სხვა განათლების სისტემა არის. მთავრობამ გაკვეთილების ტრანსლაცია დაიწყო ტელევიზიებითა და შექმნა კლაუდის ეროვნული სასწავლო პლატფორმა, ასე რომ ამ რეკომენდაციებისა და რჩევების გათვალისწინებით ჩვენც შეგვიძლია დავიწყოთ ონლაინ სწავლება სკოლებში თუ არა უნივერსიტეტებში მაინც და არ დავკარგოთ დრო ბუჭად არტეტეკებში.
მადლობა მარიამ. სხვათა შორის სახელმწიფო უნივერსიტეტების მხრიდან გუშინ მოკითხული ამბიდან გავიგეთ, რომ ისინი აქტიურად ემზადებიან ამ ფორმით სტუდენტებს მიეწოდონ ინფორმაცია ლექციებთან დაკავშირებით. ნახოთ, როგორ იქნება გეგმა, რომელსაც საქართველოში განათლების სისტემა შესთავაზებს მოსწავლეებს, სტუდენტებს და რამდენად ადაპტირდებიან მათ შორის უმაღლესი სასწავლებლები ამ თემატიკასთან დაკავშირებით. ფაქტი არის, რომ მნიშვნელოვანი არის. მადლობა კიდევ ერთხელ მარიამ ადამიანს, სწავლა გართობას და საქმიანობებს მივაყოლებთ. რამდენიმე წუთში უკვე ლევან თაღიაშვილის სტარტაპერის რუბრიკაში ძალიან საინტერესო სიახლეებს ნიკოლოზ ნადირაძეს უნდა უმასპინძლოთ გორგასალი ბოთლ როიალსის თანადამფუძნებელს ქართულ სამაგიდო თამაშის ბიზნეს ამბებს მოვიკითხავთ საქმე ენდილის ეთერში დაგველოდეთ. კრისტალბეტზე ყველა ბილეთი იგებს. დადეფსონი სპორტზე ყოველჯერზე დაატრიალე კრისტალბეტ კოქტეილი, მიიღე მომენტალური პრიზები, მოიგე წილი 1,800,000 ლარიდან და ჯიპ რანგლერ რუბიკონი. კრისტალბეტი მუდამ ნომერი პირველი. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე. გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები? ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. ჰაუკის ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. აირჩიეთ გერმანული ხარისხი თქვენი პატარებისთვის. მისამართი ნუცუბიძის 77. თბილისი მოლის მესამე სართული. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ გიყვარს. იცინი, ალაგებ, ერთობი, ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია.
უეცრად შეცვლილი ცხოვრების წესი, კორონავირუსის საფრთხით გამოწვეული ახალი რეალობა, კარანტინი. როგორ გავხადოთ საზოგადოებისგან იძულებითი დროებითი თვითიზოლაცია, საინტერესო და სასარგებლო. ფილმების ყურება დავიწყეთ საღამოებთან რაღაცა შევიმუშავეთ ეს რეჟიმი. რა წავიკითხოთ ან რას ვუყუროთ? საინტერესო იდეები, პესიმიზმის და სასოწარკვეთილების ნაცვლად. პირველამდე. ირანი, კორონავირუსის ერთ-ერთი ეპიცენტრი, რომელსაც ჩვენი ქვეყნიდან 400 კილომეტრი აშორებს. რას ყვება ირანული მსხვილი მედია გამოცემის ჟურნალისტი ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე? ხელისუფლების შეცდომა და ინფორმაციულ ვაკუუმში დარჩენილი მოსახლეობა. ნახეთ ჩვენი ექსკლუზიური ინტერვიუ ირანელ ჟურნალისტთან. სილამაზე, რომელიც მსხვერპლს არ მოითხოვს. დაფიქრებულ ხართ თუ არა უსაფრთხოების წესებზე, სანამ კოსმეტიკის შერჩევის პროცესით ხართ დაკავებული. რისი შეხსენება გვჭირდება ინფექციის თავიდან არიდების მიზნით, სანამ პროდუქციას ტესტერის საშუალებით საკუთარ თავზე გამოვცდით. რატომ არის უმნიშვნელოვანესი ჰიგიენის ნორმების დაცვა ყოველ ნაბიჯზე და ყოველ დახლთან? ნახეთ პირველამდე. რატომ მაცდით თავარ ხაზს, რითაც მოხვედით ხელისუფლებაში? რატო გამიბრაზდით, ნინო? უხერხულობას უქმნით ხოლმე თუ არა თქვენს გუნდს, თქვენი განცხადებები. ლევან მორუსიძის ჭყალებს შევსოთ გაправებას ვცდილობთ. რა გასაправებელი? აქ თქვენ არ ხართ თავარი ამ პროცესში. თქვენ რა გეწყინათ, თქვენ რა აღარ მოგეწყინათ? ნინო, ეს არ არის წყენა. ამ ინტონაციით ჩემთან როგორ ჟურნალისტთან თქვენ საუბარი არ გამოგიყვანთ. მიპასუხეთ კითხვაზე. სად არის თქვენი პასუხისმგებლობა? თქვენ უყურებთ დღის ამბებს, მე ვახოსანაია ვარ. პოლიტიკურ შეფასებასაც გთხოვთ ამ ყველაფრის. სასამართლო არ არსებობს. რა, მოსამართლეობაზე ვლაპარაკობთ? როგორც შავი თეთრისგან ასე განსხვავდება, მეოდენი სასამართლოსაგან. ჩვენ რომ გვინდა რომ პატრიარქი გადაოცნოთ, პატრიარქს ვაკისრებთ პასუხისმგებლობას. ძალიან დაძაბული ვითარება. ჩვენ მოქალაქეები, რაში ვიხდით თანხას? ყველაფერი არის დასაცავ. თემი სახელმწიფო ვარ დაზარალებული. ჩვენი ჟურნალისტები პირდაპირ ჩართვებისთვის უკვე მზად არიან და პოლიციის მოქმედება ადგილზე. ვფიქრობ, რომ სამართალდამცავი ორგანოების დამოკიდებულება იყო აშკარად მობიერი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ, რუსთაველზე ვიმყოფებით პარლამენტის შენობის წინ. ყოველ შაბათსა და კვირას 2-ზე, 4-ზე, 8-ზე ის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები თავარ სტუმრებთან ერთად. დამნაშავის დასაჭერად სირბილის სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში კაინი TV პირველის ეთერში. წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სტატისტიკამ ცხადყოფს, რომ ბიზნესის ნდობა იზრდება. ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ 2019 წლის უცხოური ინვესტიციების შედეგებზე კომენტირების ეს თქვა. ინფორმაციას ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო თავად ავრცელებს. $1,268 მილიონი საქსტატის წინასწარი მონაცემებით პირდაპირ უცხოური ინვესტიცია 2019 წელს, რაც 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2.2%-ით მეტია. სწორედ ამაზე საუბრობდა ნათია თურნავა. გლობალურ ეკონომიკურ ტენდენციებს თუ გადავხედავთ, საკმაოდ რთული სიტუაცია საერთაშორისო ბაზრებზე. ვხედავთ, რომ ძირითადად სასაქონლო კატეგორიებზე ფასები დაცემულია, ნავთობპროდუქტების ფასები კი პირდაპირ აისახება რეგიონის ეკონომიკაზე, ასე რომ საკმაოდ რთული გამოწვევის წინაშე დგას არა მარტო ჩვენი, არამედ მსოფლიო ეკონომიკები, ამბობს ლევან დავითაშვილი და მინისტრი აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანია უარყოფითი გავლენა მინიმიზებული იყოს. იანვარ-თებერვალში საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადი 4%-ით არის გაზრდილი, შემცირებული ავიარეისები კი 11%-ით.
ლარი 5 თეთრით გაუფასურდა გუშინდელი ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტის ოფიციალური გასვლითი კურსი დოლართან მიმართებაში ერთბაშად 2 ლარი და 84 თეთრი გახდა. ლარი გაუფასურდა ევროსთანაც 1 ევროს ღირებულება 3 ლარი და 22 თეთრია. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე კი 50 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 364 დღიანი ბადიანობის ფასიანი ქაღალდები გასხვის და ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ აუქციონში მონაწილეობა 4 კომერციულმა ბანკმა მიიღო, მოთხოვნა 102 მილიონი ლარი შეადგინა, საშუალო შეწონილი საპროცენტო განაკვეთი კი 8,91% განისაზღვრა. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელმა დავით საგანელიძემ გუშინ ვრცელი პრესკონფერენცია გამართა და რამდენიმე თემაზე საუბართან ერთად ცხადია უპირველესი საკითხი, რაზეც მან ისაუბრა ფონდის რეფორმირების თემა, რომელიც დიდი ხანია რაც გეგმაშია. საგანელიძის ინფორმაციით უახლოეს პერიოდში უკვე კონკრეტულ დებულებას უნდა ველოდოთ და იმ ცვლილებებს, რომელიც საჯარო იქნება. სწორედ ეს რეფორმირება გახდა მისი თქმით მიზეზი იმის, რომ ფიჩი ფონდს რეიტინგის მიხედვით აღარ შეაფასებს და ეტაპობრივად კომპანიები ფონდთან კავშირს შეამცირებენ და გაწყვეტენ. მინდა გითხრა სამწუხაროდ, რომ აქამდე ვერც ერთმა პრემიერ-მინისტრმა მიუხედავად იმისა, რომ მათ კარგად ესმოდათ ეს შინაარსი, საბოლოო ჯამში ასეთი გადაწყვეტილება ვერ მიიღეს. არ არის რთული ისა მარტივი გადასაწყვეტი და საკმაოდ დიდი პროცედურა. დღეს ჩვენ აქამდე მივედით, იმიტომ რომ მაგალითად უკვე დაიწყო ენერგოობიექტები ჩვენთან გატანა, რაც ძალიან კარგია და მივესალმები. რეფორმა ყველაფერს სჭირდება და არ შეიძლება რომ 10 წლის ფონდი, რომელიც სულ მიზნებისთვის იყო შექმნილი, დღესაც იმავე სტრუქტურით და იმავე დებულებით მუშაობს. ეს არის აბსოლუტურად არასწორი. ამიტომ ასეთი ვალდებულება არსებობს, რომ პირველ კვარტალში დაიდოს პროგრამა. ჩვენ მეც გეტყვით, რომ ჩვენ ახლა გარკვეულ სტენდბაი რეჟიმში ვართ. ახალ პროექტებს არ ვაფინანსებთ. დავით საგანელიძემ გუშინვე ფონდის ერთ-ერთ პროექტში ლევან გაჩეჩილაძის ბიზნეს ინტერესებთან დაკავშირებით მედიის კითხვებს უპასუხა. ამ თემაზე მომზადებული ჰქონდა ვრცელი სიუჟეტი რადიო თავისუფლებისათვის მონიტორს. საქმე ეხება ალკოჰოლური სასმელების წარმოებელ კომპანია Global Brands, რომლის 100%-იანი წილის მფლობელი სწორედ საპარტნიორო ფონდია. კომპანიის კონსულტანტი კი ბიზნესმენი და საგანელიძის ყოფილი თანაპარტიელი ლევან გაჩეჩილაძეა. Global Brands-ის მიზანი ამერიკის შეერთებულ შტატებში ღვინის ექსპორტია, რაც პროექტის იდეის ავტორებს ჯერ კიდევ გასულ წელს უნდა დაეწყოთ. პროექტის გამოსყიდვის უფლება ოფცია გააჩნია ლევან გაჩეჩილაძეს, იმიტომ რომ ის როგორც იდეის ავტორი თვითონ იყო, მინდა გითხრათ, რომ ამავე დროს ის პროექტში მუდმივად იყო ჩართული და მუშაობდა ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე, ჩვენი პირობა იყო. იმ კითხვებს, რომელსაც აჩენენ ადამიანები, რომლებსაც უნდათ, რომ ყველა პროექტში რაღაცა გარკვეული ისნახონ, მე ამაზე არ შემეშინდება. და არც მეშინოდა არასოდეს, იმიტომ დღეს ნახევარი თბილისში შეიძლება ჩემი ახლობელი და მეგობარია და ამიტომ მე არ ავარიდებ თავს. ჩემთვის თავარია რომ მე თვითონ რასაც ვაკეთებ, იმაში ვიყო მართალი, პასუხი მქონდეს, მაგრამ ისო ვიღაცა გამოვლელი იტყვის, რომ ეს იმისი მეგობარია, თანაპარტიელი იყო, ახლობელია, სკოლაში სწავლობდნენ ამ ინსტიტუტში, ეს არ უნდა იყოს საქმის შემახერხებელი. ცხადია ინტერესი იყო ლურჯი მოცვის პლანტაციების პროექტთან დაკავშირებითაც მედიის მხრიდან, რომელიც ვარნიკ აგროს საკუთრება იყო, თუმცა ვალდებულების ვერ დაფარვიდან გამომდინარე, კომპანია გაკოტრების რეჟიმში გადავიდა და ფონდმა ის გაასხვისა. კომპანია იპკომ ვალდებულებები უკვე გადაიბარა, ის ამ ნაწილში უკონკურენტო იყო, თუმცა საბოლოოდ ვინ ჩაიბარებს პლანტაციებს, ეს აუქციონის შემდეგ გამოვლინდება. USAID-ის და RIP-ის დახმარება გამოცხადდება აუქციონი. ალბათ ჩვენ ზაფხულში გვეყოლება უკვე ახალი პარტნიორი, რომელთან ერთადაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ მართლა ძალიან დიდებულ პროექტს გავაგრძელებთ. უნდა გითხრათ, რომ ლურჯი მოცვიც ასევე ძალიან მზარდი მოთხოვნილების პროდუქტია. ბრიტანეთის უმაღლესმა განათლების სამინისტრომ სკოლებში სავალდებულოდ შემოიტანა მაგალითად ლურჯი მოცვის მიღება ბავშვებისთვის, იმიტომ რომ მაშინ არის ძალიან დიდი რაოდენობით ანტიქსეროპტალმური რეტინალი ქვია, რომ მარტივად ავიტამინი, რომელიც მხედველობას აუცილებელი ელემენტია. ზეთისხელის ბაღებს საპარტნიორო ფონდის სადავო მიწაზე არ გააშენებს, ესეც ფონდის ხელმძღვანელმა განმარტა. გუშინ დავით საგანელიძემ 522 ჰექტარი ნაკვეთი, რასაც მოსახლეობა ფონდს ედავება და ამტკიცებს, რომ სოფელს ეკუთვნის, პლანტაციები უნდა გაშენდეს და საწარმოაშენდეს. ინვესტორები ჯერ არ სახელდება, მაგრამ პროექტის განხორციელებისთვის პირველ ეტაპზე 10 მილიონი დოლარის ინვესტირება იგეგმება. საბოლოოდ კი პლანტაციები 2000 ჰექტარზე უნდა გაშენდეს და ინვესტირების მოცულობამ 50 მილიონი დოლარი უნდა შეადგინოს.
პროგრამა 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნეს ფარგლებში მცხეთაში სოფელ მუხრანში მდებარე წყლის საბადოზე სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების 25 წლიანი ლიცენზია აუქციონზე გაიცემა. ელექტრონული აუქციონი 11 მარტს უნდა დასრულდეს. ლიცენზიის საწყისი ფასი 1,551,396 ლარია. წიაღის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, სალიცენზიო პირობების თანახმად პოტენციურმა ინვესტორმა ლიცენზიის მიღებიდან არაუმეტეს 2 წლის ვადაში უნდა განახორციელოს სასარგებლო წიაღისეულის რესურსის შესწავლა, მტკნარი წყლის მარაგების გამოთვლა და სასარგებლო წიაღისეულის მარაგების დასამტკიცებლად შესაბამის ორგანოში მარაგების ანგარიშის წარდგენა. ასევე ლიცენზიის ძალაში შესვლიდან 2 წლის ვადაში მიწისქვეშა მტკნარი წყლის შესწავლის და ჩამოსხმის მიზნით უნდა განხორციელდეს არანაკლებ 3,9 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია. ლიცენზიის მოქმედების პერიოდში პოტენციურმა ინვესტორმა საქართველოს არანაკლებ 10 მოქალაქე უნდა დაასაქმოს. $1,268 მილიონი საქსტატის წინასწარი მონაცემებით სწორედ ამდენი იყო პირდაპირ უცხოური ინვესტიცია 2019 წელს ქვეყანაში, რაც 2018 წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ, არის მხოლოდ 2,1%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ეკონომიკის მინისტრისათვის ეს სტატისტიკა დადებითი ტენდენციის მაჩვენებელია და დინამიკა მისთვის დამაკმაყოფილებელია. ბიზნესის ნდობა იზრდება, ამბობს ნათია თურნავა. ოპონენტებისათვის კრიტიკის მორიგი საფუძველი გახდა ეს რიცხვები. კერძო სექტორი კვლავ შედარებით თავშეკავებულია. მოკლედ, რატომ იკლებს უცხოური ინვესტიციები საქართველოში? ან სულაც რატომ არ იმატებს კარგი ტემპებით? ასეთი ფორმულირებით დავსვათ საკითხით. ელარა გელანდიამ კი შეაგროვა შეფასებები მონაცემებთან ერთად, რომელიც საქსტატმა გუშინ შემოგთავაზა. საქართველოში რომ ახალი თან მსხვილი ინვესტორების შემშელია, ამას ტოპ ინვესტორების ათეულით აჩვენებს. თან უკვე წლებია. სიაში ერთ-ერთი ყველაზე ახალი ტურიზმის განვითარების ფონდია. ინვესტორი ბიძინა ივანიშვილია პანამიდან. მეორე და ყველაზე ახალი ინვესტორი 2019 წელს კომპანია City Loft იყო. საქმე იმაშია, რომ City Loft იყო ერთ-ერთი მესაკუთრე აჭარაბეთის, რომლის საკონტროლო პაკეტი 2019 წელს ირლანდიურმა კომპანიამ 115 მილიონ ევროდ იყიდა. ტოპ ინვესტორების ათეულში შესული სხვა კომპანიები კი შედარებით ძველი და კარგად ნაცნობია. მათ შორისაა Maxticom, Borjomi, RMG, Toyota Caucasia, Acara Energy, Metro Avrassia, ასევე BJO ჯგუფი და საქართველოს კაპიტალი. საქსტატის დირექტორიც ადასტურებს, რომ $1,262 მილიონი FDI ქვეყანაში ძირითადად ძველმა ინვესტორებმა განახორციელეს. გოგიტა თოდრაძე არც უცხოური ინვესტიციების წლიურად 0,2%-ით ზრდის ტემპის შეფასებისგან იკავებს თავს. დაგეთანხმებით იმაში, რომ ეს 0,2% არ არის მნიშვნელოვანი ზრდა. ახალი ინვესტორები შედარებით ახალი, ძირითადი გავლენა აღნიშნულ მაჩვენებელზე ისევ ძველმა ინვესტორებმა მოახდინა. რომელიც წარმოდგენილი იყო ამ შემთხვევაში გაერთიანებული სამეფოს და თურქეთის მხრიდან. გაერთიანებული სამეფო და თურქეთი ტოპ ინვესტორი ქვეყნების სამეულში შესაბამისად საფინანსო სექტორსა და ენერგეტიკაში განხორციელებული ინვესტიციების ხარჯზე მოხვდა. სამეულს ირლანდია ხურავს და უკვე ვიცით რატომაც. რაც შეეხება სექტორებს, სადაც შარშან ყველაზე მეტი FDI ჩაიდო, ხუთეულში მოხვდა სასტუმროები და რესტორნები, მშენებლობა და დამამუშავებელი მრეწველობა. ტრანსპორტი კი ის დარგია, სადაც უცხოური ინვესტიცია სამჯერაა შემცირებული. მიზეზი ბიპის მილსადენის მშენებლობის დამთავრებაა. ასეთი მასშტაბური პროექტი კიდევ როდის ეღირსება საქართველოს, ამის პროგნოზირება რთულია. შანსები ანაკლის სპორტს ჰქონდა, მაგრამ არავინ იცის, როდის იპოვის ის მორიგ ინვესტორს. ანაკლია დღეს არც ნათია თურნავას უხსენებია. არადა გასული წლის სექტემბერში, როცა 9 თვეში FDI 17%-იანი კლება დაფიქსირდა, მინისტრმა თქვა, რომ ანაკლის სპორტის ინვესტიცია სტატისტიკას ძალიან წაადგებოდა. სამინისტროს პრესსამსახურის მიერ დღეს გავრცელებულ მზავიდეოში კი ნათია თურნავამ ყურადღება ძირითადად მეოთხე კვარტალზე და იმ პარამეტრებზე გაამახვილა, სადაც ეს ზრდა იყო. ბიზნესის ნდობა იზრდება, ჩვენ ამაში ვხედავთ იმის ნიშანს, რომ ბიზნესის ნდობა მათ შორის ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის მიმართ იზრდება. მეოთხე კვარტალი გასული წლის ხასიათდებოდა ძალიან პოზიტიური დინამიკით. კერძოდ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა მეოთხე კვარტალში გაორმაგდა პრაქტიკულად, ასევე რეინვესტირების მოცულობა რეკორდულ მაჩვენებელს აღწევდა და გაშვიდმაგდა. ეს ნიშნავს, რომ არსებული ბიზნესებიც, რაც არის უცხოური ინვესტიციის წყალობით დაფუძნებული, გაფართოვდა და რაც თავარია, თვითონ წლიური შედეგებიც კი მართალია შედარებით მცირე, 0,2%, მაგრამ ზრდის დინამიკას გვიჩვენებს.
ეკონომიკის მინისტრისგან განსხვავებით უფრო არსებულ გამოწვევებსა და ინვესტორების საჭიროებებზე ამახვილებენ ყურადღებას საქართველოს ევროკავშირის ბიზნეს საბჭოში, რომელიც 100-ზე მეტ ევროპულ კომპანიას აერთიანებს. ზვია ჭუმბურიძე ამბობს, რომ ტოტალური რეფორმები და პოლიტიკური სტაბილურობა ის ძირითადი ფაქტორებია, რაც ახალი ინვესტორების მოსაზიდად აუცილებელია, მაგრამ არასაკმარისი, რადგან როგორც ქართველ, ისე უცხოელ ინვესტორებს სჭირდება ყურადღება და მუდმივი ზრუნვა. რაც ყველაზე მთავარია, ეს არის ინვესტორთა, დავარქვათ ესე, ინვესტირების შემდგომი მიხედვის თემა. ანუ, რასაც ინგლისელები ეძახიან investor care, მაგრამ სამწუხაროდ აქაც ჩვენ ვერ ვაკეთებთ იმას, რაც ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ, შესაბამისად ინვესტორს მეტი ამ შემთხვევაში მზრუნველობა ჭირდება პროცესის პერიოდში, როდესაც იგივე თქვათ ის უკვე აგრძელებს ინვესტიციას. წერტილი. TBC სტარტაპერის რუბრიკის დროა საქმიან დილაში, რომლის ერთგული მაყურებელი სამაგიდო თამაშებზე სიახლეებს და ამბებს გონი შეეჩვია კიდეც. დღეს ლევან თაღიაშვილმა მაყურებლისათვის წარსადგენად გორგასალი ბათლ როიალი შეარჩია და მთავარი მიზეზი თამაში დახელოვნება ან შეჯიბრის წამოწყება სტუდიაში ნამდვილად არ გახლავთ. ბიზნესად ქცეულ თამაშის შემქმნელების ამბებზე ლევანი და მისი სტუმარი მოგვიყვებიან, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთა. ლევან, დილამშვიდობისა, მივესალმები შენს სტუმარს. დილამშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. გორგასალი ბათლ როიალ, აი ეს თამაში ჩვენს მაყურებელს ერთხელ გავაცანით და უნდა ვაღიარო რომ სამაგიდო თამაშმა თბილისის ამ არსებელ მეფეზე ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა და ინტერესი გამოიწვია. რა ეტაპზე არიან იდეის ავტორები და როდის გეგმავენ თამაშის მასიური წარმოების ეტაპზე გადასვლას? ამას ნიკოლოზ ნადირაძე თავად გვეტყვის, ის არის ერთ-ერთი დამფუძნებელი. დილამშვიდობის ნიკოლოზ, მადლობა რომ გვეწივე კიდევ ერთხელ საქმიანი დილის ეთერში. როგორც ვიცი, მოიძიეთ ინვესტორი ელოპარაკებით რამდენიმე მსხვილ კომპანიას. ეს არის ჩემი აზრით სტარტაპერისთვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ეტაპი და მოგვიყვე აი ამ პროცესზე, რომელიც მიმდინარეობს თქვენს გარშემო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ლევან მოწვევისთვის და იმისთვის, რომ ესე დაინტერესებული ხართ და მადლობა თქვენ. რაც შეეხება ინვესტორებს და ანუ ზოგადად ჩვენი თამაშის წარმოებაში გაშვებას, პირველ რიგში ანუ TBC სტარტაპს ავიღეთ და ანუ TBC სტარტაპი დაგვეხმარა და ზოგადად TBC მარკეტინგიც ძალიან ხარში გვიდგას და გვეხმარება და გულშემატკივრებს. გარდა ამისა, სპონსორობაზე გვაქვს რამოდენიმე კომპანიასთან მოლაპარაკება, პროცესში არის მოლაპარაკება და სავარაუდოდ არის რაღაც წინსვლები რომ დადებითად გადაწყდეს. სხვა კომპანიებსაც იდეაში ვეძებთ რომ კიდევ აწარმოოთ რაღაც მოლაპარაკებები ამ მიმართულებით სპონსორობასთან დაკავშირებით, ხოლო თამაშსაც შეეხება უკვე ვიწყებთ მალე ძალიან მასიურ წარმოებაში ჩაშვებას ამ ყველაფრის დაახლოებით თუ შეგვიძლია უთხრათ მაყურებელს როდის შეიძლება ნებისმიერ ადგილას ვარაუდობთ რომ სადღაც ზაფხულში წესით უკვე საქართველოში უნდა გამოჩნდეს დაიწყოს ასე ვთქვათ გაყიდვა. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს რატომ გორგასალი ბათლ როიალი რა კავშირი აქვს ცნობილ ქართველ მეფეს აი ამ თამაშთან და აქ მოტანილი გვაქვს აი ეს ძალიან ლამაზი ვიზუალის სხვადასხვა ატრიბუტები და დეტალები და ესეც ვანახოთ მაყურებელს. დავიწყოთ და ხო, ან თამაში ზოგადად ეს არის მოდი ვანახოთ მაყურებელს. ფენტეზის ტიპის არის. გმირები ვიზუალი აქვს. გამოგონილი გმირები არის. 10 გმირი არის თამაში, ყველას თავის რაღაც განსაკუთრებული უნარი აქვს და ამ 10 გმირის გამაერთიანებელი არის გორგასალი. გორგასალი იქიდან გამომდინარე დავარქვით, რომ ანუ ჩვენი მიზანი ამ თამაშის ძირითადი მიზანი არის, რომ საერთაშორისო ბაზარზე გავიდეთ. საერთაშორისო ბაზარზე რახან გავდიოდით, გვინდოდა რომ დაგერქმია რაღაც ქართული სახელი. ესეთი ლამაზი ვიზუალები აქვს, პატარა კარდები არის. ხო. გვინდოდა დაგვერქმია ქართული სახელი და რა ვიცი, ყველაზე მეტად მოვარგეთ ეს სახელი, იმიტომ რომ ჟღერს, ანუ ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ ქვეყანაში არ შეუძლია იოლად გამოთქვას და თან ჩვენი მეფის სახელი არის და რაღაც სიუჟეტიც, ანუ მთლიანად მოგონილი ისტორია არის, არ არის ეს ნამდვილი ისტორია გორგასალზე, ან თვითონ გორგასალიც ძალიან მითებით ესეთი. მე აი ძალიან მომწონს მსხვილი კომპანიები ახსენე და ბოლო პერიოდში ჩვენ როდესაც მე პირადად როდესაც გქონდა სხვადასხვა სამაგიდო თამაშებთან შეხება, ცხადია ეს დარგი ასე თუ ისე ვითარდება საქართველოში და
რამდენიმე მსხვილი კომპანია ინტერესდება იმით, რომ იყოს ექსკლუზიური სპონსორი, მხარს, ასე ვთქვათ, უბავს ამ ყველაფერს და ძალიან მეხარია, რომ თქვენ შემთხვევაშიც ასე არის და იმედი მაქვს, რომ ეს მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდება, თუმცა მანამდე სანამ მსხვილ კომპანიებზე ვისაუბრებთ, იყო Kickstarter-ი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პლატფორმა არის თქვენი მსგავსი სტარტაპერებისთვის. არაერთხელ გვისაუბრია ამ ეთერში აი ამ პლატფორმის შესახებ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვუთხრათ მაყურებელს თქვენი გამოცდილება, როგორც ვიცი, საკმაოდ ესეთი ბევრი რჩევა მიიღეთ ამასთან დაკავშირებით და როგორი იყო თქვენი დამოკიდებულება და ეს გამოცდილება, რაც გამოიარეთ 6 წლის განმავლობაში. კი, ანუ Kickstarter-ი ზოგადად ესეთი პლატფორმა არის და ჩვენი მიზანი რახან თავიდანვე იყო რაღაც საერთაშორისო ბაზარზე გასვლა. Kickstarter-ი გეხმარება ამ ცნობადობის გაზრდაში საერთაშორისო ბაზარზე და ძალიან კაი პლატფორმაა ამისთვის. აქედან გამომდინარე ჩვენ რომ დავიწყეთ Kickstarter-ზე ეს პლატფორმა და დავიწყეთ fundraising-ი, გამოგვეხმაურა ძალიან ბევრი ადამიანი კანადიდან, გერმანიიდან, პოლონეთიდან, ჩეხეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან ძალიან ბევრი რჩევები მოგწეს როგორ გვექნა რომ უკეთესად წარმოგვედგინა ეს ყველაფერი. კი, ძალიან დიდი არის კონკურენცია, ხო, როგორც? კი, ძალიან დიდი კონკურენცია არის და გარდა ამისა, ანუ ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენმა სამაგიდო თამაშმა, როგორც მისმა ვიზუალურ ხმარემ, ასევე მისმა თამაშის მექანიკამ, რომელიც ამ ტიპის თამაშის მექანიკა ჯერ არ არის საერთოდ ბაზარზე, იმიტომ რომ ანუ ზოგადად Battle Royale-ის ტრენდი კომპიუტერულ თამაშებში და ძალიან პოპულარული არის, მაგრამ სამაგიდო თამაში ეს ტრენდი არ არის ფაქტურად და PUBG და სხვა მსგავსი თამაშები ძალიან ბევრი, ჩვენც თამაშობთ ხოლმე ხშირად. ნიკოლოზ, დაახლოებით 6 თვე გავიდა ჩვენი პირველი შეხვედრიდან. მახსოვს იყავით 5-6 მეგობარი, რომლებსაც ძალიან გიყვართ სამაგიდო თამაშები და ფაქტობრივად ამ სიყვარულმა გაგაერთიანათ, ხო? მაგრამ ეს უკვე არის ბიზნესის მხარე, მეორე, რომელიც თქვენ დაიწყეთ. რამდენად შეიცვალა თქვენი გუნდის დამოკიდებულება ბიზნესის კეთების კუთხით, როგორც ვიცი, ეს იყო თქვენი ერთ-ერთი პირველი გამოცდილება. რა სტრატეგია იყო თქვენი თავიდან, რა შეცვალეთ, რამდენად შეიცვალა ის დამოკიდებულება, რომელიც თავიდან გქონდათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტარტაპერი გვიყურებს ახლა და დარწმუნებული ვარ, რომ შენი გამოცდილების გაზიარება მნიშვნელოვანი იქნება მათთვის. არაფერი არ შეგვიცვლია, ისევ გვიყვარს თამაშები და რამოდენიმე თამაშზე ახლა პარალელურად ვმუშაობთ და ზუსტად ისევ ვმუშაობთ, როგორც გორგასალზე ვმუშაობდით, მოგწონს ეს პროცესი, ვერთობით ჩვენ თვითონ და აი ამ გართობაში და აი ამ პროცესში რაღაცებს ვაკეთებთ რა, ანუ რამოდენიმე თამაშის დეველოპინგს ვაკეთებთ, რომელიც მე უკვე მოყვება გორგასალის შემდეგ წამოვა. ჯერ ახლა დეტალებში არ მინდა შესვლა, მაგრამ ძალიან საინტერესო რაღაცები. ანუ თავარი სიყვარული დარჩა ისევ სამაგიდო თამაშებში. სიყვარული დარჩა და ნუ რაღაც საქმე რომელიც მოგწონს და გიყვარს და ამას აკეთებ, მე გამოდის უფრო მარტივად. ძალიან მაგარია. წარმატებებს გისურვებთ, იმედია რომ ეს სამაგიდო თამაშები ერთ-ერთ მსხვილ და შემოსავლიან ბიზნესად გადაიქცევა საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, თუნდაც საექსპორტო, რატომაც არა, როდესაც ინგლისურად იქნება თამაშის წესები, ინგლისურად იქნება ვიზუალი, ძალიან მარტივია ამ ყველაფრის ონლაინ რეალიზაცია 21 საუკუნეში და წარმატებები თქვენ კიდევ ერთხელ იმისათვის რომ გვეწვიეთ. გორგასალი Battle Royale-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი ნიკოლოზ ნადირაძე იყო TBC სტარტაპერის მორგის სტუმარი. მადლობა ლევანს და ჩვენ ვემზადებით შემდეგი ბლოკის თემის წარსადგენად და სტუმრის მასპინძლობისათვის სოლომონ პავლიაშვილი შემოგვიერთდება საქმიანეთში რამდენიმე წუთში და ცირკულარული ეკონომიკის განვითარების ხედვებზე ვისაუბრებთ. გუშინ ამ თემაზე მეცხრილი კონფერენცია თბილისში უკვე მეორედ გაიმართა. რა ვალდებულება იქნება ბიზნეს ნარჩენების მართვისათვის და რას გულისხმობს წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება. რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. ისარგებლეთ ემბავუდის სპეციალური შეთავაზებით. შეიძინეთ დახვეწილი დიზაინით გამორჩეული მაღალი ხარისხის, ეკოლოგიურად სუფთა საოჯახო ავეჯი და მიიღეთ საჩუქრად 600 ლარამდე ფულადი ვაუჩერი. ავეჯი თქვენი კომფორტისთვის იქმნება ემბავუდში. განაახლეთ ჩვენთან. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემადგენლობთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულშემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. Allstone-ი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი, ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone-ი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. გლოვო აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგშივდა? სუში? ან პიცა მოგვინდა? ბუკინგალი, სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. გადმოწერე აპლიკაცია და შეუკვეთე ბოლოს დაწყება. ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს, მხოლოდ PSP-ში ბავშვთა საფენები განსაკუთრებულ სპეცფასად 14 ლარიდან. ფაინის, განბებეს, ჰაგისის ელიტ სოფტი ჯამბო, პამპერსი პრიმა, კომილის საფენები. საუკეთესო შეთავაზებებით შეიძინეთ კომილის სველი ხელსახოცები, პამპერსის ტრუსები, პამპერსის პრემიუმი, ნომერ 1 და ნომერ 2, პამპერსის პატარა შეფუთვებზე. PSP, ყოველთვის სასარგებლო აქციები თქვენი პატარებისთვის. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. უეცრად შეცვლილი ცხოვრების წესი, კორონავირუსის საფრთხით გამოწვეული ახალი რეალობა, კარანტინი. როგორ გავხადოთ საზოგადოებისგან იძულებითი დროებითი თვითიზოლაცია, საინტერესო და სასარგებლო. ფილმების ყურება დავიწყეთ საღამოთი, ანუ რაღაცა შევიმუშავეთ ეს რეჟიმი. რა წავიკითხოთ ან რას ვუყუროთ? საინტერესო იდეები, პესიმიზმის და სასოწარკვეთილების ნაცვლად. პირველამდე. ირანი, კორონავირუსის ერთ-ერთი ეპიცენტრი, რომელსაც ჩვენი ქვეყნიდან 400 კილომეტრი აშორებს. რას ყვება ირანული მსხვილი მედია გამოცემის ჟურნალისტი ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე. ხელისუფლების შეცდომა და ინფორმაციულ ვაკუუმში დარჩენილი მოსახლეობა. ნახეთ ჩვენი ექსკლუზიური ინტერვიუ ირანელ ჟურნალისტთან. სილამაზე, რომელიც მსხვერპლს არ მოითხოვს. დაფიქრებულ ხართ თუ არა უსაფრთხოების წესებზე, სანამ კოსმეტიკის შერშევის პროცესით ხართ დაკავებული. რისი შეხსენება გვჭირდება ინფექციის თავიდან არიდების მიზნით, სანამ პროდუქციას ტესტერის საშუალებით საკუთარ თავზე გამოვცდით. რატომ არის უმნიშვნელოვანესი ჰიგიენის ნორმების დაცვა ყოველ ნაბიჯზე და ყოველ დახლთან? ნახეთ პირველამდე. რატომ მაცდით თავარ ხაზს, რითაც მოხვედით ხელისუფლებაში? რატო გამიბრაზდით, ნინო? უხერხულობას უქმნით ხოლმე თუ არა თქვენს გუნდს, თქვენი განცხადებები. ლევან მორუსიძის ჭყალებს შევსოთ გაправებას ვცდილობთ. რა გასაправებელი? აქ თქვენ არ ხართ მთავარი ამ პროცესში. თქვენ რა გეწყინათ, თქვენ რა აღარ მოგეწონათ? ნინო, ეს არ არის ცხენა. ამიტომაც ჩემთან როგორ ჟურნალისტთან თქვენ საუბარი არ გამოგიყვანთ. მიპასუხეთ კითხვაზე. სად არის თქვენი პასუხისმგებლობა? თქვენ უყურებთ დღის ამბებს, მე ვახოსანაია ვარ. პოლიტიკურ შეფასებასაც გთხოვთ ამ ყველაფრისთვის. სასამართლო არ არსებობს. რა, მოსამართლეობაზე ვლაპარაკობთ. როგორც შავი თეთრისგან ასე განსხვავდება, მეოდენი სასამართლოსაგან.
ჩვენ რომ გვინდა რომ პატრიარქი გადაოხსნათ, პატრიარქს ვაკის პასუხისგებლობას ძალიან დაძაბული ვითარებაა. ჩვენ მოქალაქეები რაში ვიხდით თანხას? ოპერაციის დასაცავად მთელი სახელმწიფო ვარ დაზარალებული. ჩვენი ჟურნალისტები პირდაპირ ჩართობისთვის უკვე მზად არიან და პოლიციის მოქმედება ადგილზე. ვფიქრობ, რომ სამართალდამცავი ორგანოების დამოკიდებულება იყო აშკარად მობიერი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, რუსთაველზე ვიმყოფებით პარლამენტის შენობის წინ. ყოველ შაბათსა და კვირას 2-ზე, 4-ზე, 8-ზე ის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები თავარ სტუმრებთან ერთად. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. ამ შვიდობიანი მომიტინგეების ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებული ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის შესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლონ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. დინაშვილები და ყვიციანები ჩვენ ისინი დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგა ბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. თბილისში წელს მეორე ცირკულარული ეკონომიკისადმი მიძღვნილი კონფერენცია გაიმართა, მისი მიზანი ქვეყანაში ცირკულარულ ეკონომიკაზე გადასვლის დაჩქარებაა. ცირკულარული ეკონომიკის განვითარების მიმართულებით ქვეყანაში ნარჩენების მართვის სფერო გამოირჩევა. ეკონომიკის მთავარი არსის ნარჩენების აღმოფხვა და უკვე მოხმარებული რესურსით მუდმივი გამოყენება ამ მიმართულებით. ბიზნეს მისაღწევად კი ერთ-ერთი საშუალება მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულებაა, რომელიც ბიზნესს ავალებს საკუთარ სპეციფიკურ ნარჩენებს თავად მოუვარონ. კონფერენცია საქართველოს ბუნების მკვლევართა კავშირის ორქისის ორგანიზებით და პროექტის დაცვით საქართველოს სისუფთავე ფარგლებში შვედეთის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით ჩატარდა. პოპულარული ნედლეულის 20% მიემართება ნაგავსაყრელს. საუბარია აი ამ ნარჩენების შემოტრიალებაზე, რაც უკვე მე ვისაუბრე, ისევ და ისევ ეკონომიკაში. როგორ უნდა წახალისდეს ევროკავშირს აქვს სპეციალური ჩარჩო ამ პროცესის, აქ არის დაახლოებით 54 ღონისძიება, რომელიც უნდა განხორციელდეს, როგორ უნდა მოხდეს ადაპტაცია უკვე არსებული ეგრეთ წოდებული წფივი მოდელისა ამ ცირკულარულ ეკონომიკაზე გადასვლისთვის. ეს ყველაფერი არის გაწერილი საფეხურების მიხედვით. და ვფიქრობ, აქ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ბიზნესის ჩართვა, ასევე ფინანსური ინსტრუმენტების ჩართვა. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ერთ-ერთი საკვანძო საკითხია ცირკულარულ ეკონომიკაში. თუ პროდუქციის მწარმოებელს ეცოდინება, რომ მათ აქვთ ვალდებულება მისდიონ საკუთარ პროდუქციას ბოლო ნარჩენამდე, ისინი მის რედიზაინზე იფიქრებენ და უფრო ეფექტურ გზებს იპოვიან, რათა რამდენადაც შესაძლებელია უნარჩენო წარმოებაზე გადავიდნენ. ან ეს ნარჩენები მათსავე სასარგებლოდ გამოიყენონ, გადაამუშავონ ან გაყიდონ. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება სასარგებლოა მუნიციპალიტეტებისთვისაც, რამდენადაც გარკვეული ნარჩენების მართვას თავის თავზე აიღებს ბიზნესი და მაგალითად სპეციფიკური ნარჩენების მართვა მათ ჩამოშორდებათ. ეს მათ ინტერესებში უნდა შედიოდეს.
სალომე მეცხვარეშვილი ესწრებოდა ამ კონფერენციაზე დეტალებზე საუბარს სტუმართან ერთად, სწორედ სალომესთან ერთად გავაგრძელებთ. დილა მშვიდობისა სალომე. სალომე პავლიაშვილი, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გვერდება ამავე დროს საქმიანი დილის ეთერში და სწორედ მასთან ვისაუბრებთ ამ კონფერენციის დეტალებზე. ბატონ სოლომონ, მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან საქმიანი დილის ეთერში. პირველ რიგში ამ კონფერენციის დეტალებზე მინდა კითხოთ და განვაახლოთ ინფორმაცია, რა შედეგებზე გადის კონფერენცია და მისი მონაწილეები, რა სიახლეები გვაქვს პირველ კონფერენციასთან შედარებით ამ დროის განმავლობაში სამუშაო პროცესში, რომელიც კერძო სექტორთანაც მიმდინარეობდა. პირველ კონფერენციაზე მოგესალმებათ შერჩეული იქნა სამიზნე ჯგუფები, ეს იყო პოლიტიკის შექმნელები, როგორც პარლამენტი, საქართველოს მთავრობა, მისი წარმომადგენლები, ხოლო მეორე ეტაპზე შერჩეული იქნა მუნიციპალიტეტები, რეგიონები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ სწორედ რეგიონებში არის ის პოტენციალი, რითაც შესაძლებელია ჩავთოთ ცირკულარ ეკონომიკის განვითარებაში. მესამე ეტაპი კონფერენციის და უკვე კომუნიკაცია ამასთან დაკავშირებით გვექნება ბიზნეს სექტორთან. ზოგადად ცირკულარ ეკონომიკის განვითარებაში აუცილებელია ჩაერთოს როგორც ფინანსური ჯგუფები, ისე არაფინანსური ჯგუფები, სამთავრობო ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, კერძო სექტორი და რაც თავარია ფინანსური ინსტიტუტები და ინიციატორები, პროექტის ინიციატორები ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესში ჩაერთოს. შეიძლება ითქვას, რომ მთელი არმია უნდა ჩაერთოს, რომ ეკონომიკაში სწორედ ცირკულარული ეკონომიკის მოდელი დაინერგოს. მოგესალმებათ, ეს არის სრულიად ახალი გამოწვევა, მიუხედავად იმისა, რომ ევროპაში ეს არის დასაწყის ეტაპზე, თუმცა რაღაც პოზიტიური შედეგები უკვე არის ფინეთში, გერმანიაში და სხვა ქვეყანაში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენ რეგიონში შესაძლებელია ვიყოთ ლიდერი, იმიტომ რომ ამისი საკანონმდებლო ბაზაც არსებობს და არსებობს ასევე ის მხარდაჭერაც ევროკავშირიდანაც, რომელიც აუცილებელია ასეთი მოდელის დანერგისას და მინდა გითხრათ, რომ ეს მოდელი ჩვენი არჩევანი კი არა, ეს არის აუცილებელი ნაბიჯი, რათა მოხდეს ბუნებრივი რესურსების მაქსიმალურად ეფექტიანი გამოყენება, რათა მოხდეს ნარჩენების შემცირება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კონკურენტუნარიან გარემოში სწორედ ასეთი მოდელი იმარჯვებს და სოფლიოში უფრო და უფრო დეფიციტური ხდება ნედლეული და ამ პროცესში ნედლეულის ხელმეორედ გამოყენება, პროდუქციის ხელმეორედ გამოყენება და მათი ღირებულების აღდგენა წრებრული გამოყენების გზით ეს არის უმნიშვნელოვანესი და ეს არის ძალიან მოდელი, რომელიც შეიძლება ითქვას სუფთა ეკონომიკის მოდელი, ესე იგი მეგობრული გარემოს დაცვის და შეიძლება ითქვას ეს არის სწორედ სიმბიოზი გარემოს დაცვის და ეკონომიკური განვითარების. ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რომელიც ახლა მიმდინარეობს მისი დანერგვის პროცესი საქართველოში. ჩვენ ამ დრომდე ველოდებით დებულებების დამტკიცებას, რომელმაც უნდა განსაზღვროს კონკრეტულმა სპეციფიკურმა ნარჩენმა რა გზა უნდა გაიაროს იმისთვის, რომ გადამუშავდეს და შემცირდეს მისი რაოდენობა გარემოში. სათხარ დღეს ახლა და რატომ აქამდე ვერ მოხდა მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ამოქმედება ქვეყანაში? მინდა გითხრათ, ეს არის საკმაოდ რთული პროცესი და შეიძლება ითქვას, რომ გარემოს მიმართულებით, გარემოს პოლიტიკის განხორციელების მიმართულებით ეს არის რევოლუციური. ეს არ არის მარტო რომელიმე ერთი ინსტიტუტის განსახორციელებელი, ეს არის ძალიან ისეთი პროცესი, სადაც ყველა საზოგადოების წევრიც, ასევე ყველა ინსტიტუცია უნდა ჩაერთოს. დღეს მდგომარეობით მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უკვე ყველა კომუნიკაცია ფაქტურად ამოუწურეთ ყველა იმ სექტორის წარმომადგენლებთან, რომელსაც არეგულირებს და ჩართულია ამ პროცესში, უკვე 4 რეგლამენტი ატვირთულია მთავრობაზე უახლოს პერიოდში ხდება მისი მიღება, ხოლო 2 მოხდება ატვირთვა მოხდება 2 კვირის შემდგომ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მარტის ბოლომდე ყველა ეს რეგულაცია მიღებული იქნება და თქვენ აქ აღნიშნეთ, რომ საფუძველი სწორედ ცირკულარული ეკონომიკის განვითარების არის აი ამ რეგულაციების ამოქმედება. მე ვიდახი ამ სექტორებში, ვინაიდან სწორედ წარმოების ვალდებულებაა მართოს ის ნარჩენი, რომელიც წარმოიქმნება ამ პროდუქციის გამოყენების შემდეგ. ის კი არ მოხდეს გარემოში, არამედ მოახდინოს მისი ამოღება, ტრანსპორტირება, მისი რეციკლირება და სწორედ აქ არის. სწორედ აქედან მიღებული ნარჩენი არის ნედლეული ცირკულარული ეკონომიკის განვითარებისათვის. და როცა ვსაუბრობთ, რამდენად შორს არის ცირკულარული ეკონომიკის მოდელი, არავითარი შორს არ არის, ეს არ არის იდეა. ეს არის დღევანდელობა. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ნარჩენების მართვის მიმართულებით არის ნარჩენების გადამამუშავებელი კომპანიები, რომელიც არსებობს. ეს კომპანიები სწორედ ამ სექტორებში.
და ისინი მზად არიან მამოქმედეს ბატონო სოლომონ მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს კანონი შესაბამისი კანონქვემდებარი აქტები რომელთა დამტკიცება ამ დრომდე მიუხედავად უამრავი წლიანი მუშაობისა ვერ მოხდა მე მაინტერესებს მე როგორც ვიცი წარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებაზე ასევე იმ დებულებებზე რომელმაც უნდა განსაზღვროს სპეციფიკური ნარჩენები როგორ უნდა გადამუშავდეს თუნდაც პიაროების ჩართულობა რა უნდა იყოს მე ვიცი რომ ამ დოკუმენტებზე თავის დროზე იმუშავეს ევროკავშირის ექსპერტებმა და მათ დატოვეს სრული დოკუმენტაცია თუმცა მიუხედავად ამისა ვერ მოესწრო მაინც ამ დრომდე დოკუმენტაციის დამტკიცება და კიდევ მიმდინარეობს ახლა ამაზე საუბარი და მუშაობა ევროკავშირის უკვე მეორე ექსპერტებთან მეორე გუნდთან რაში არის პრობლემა პირველმა გუნდმა ვერ მოახერხა სათანადო დოკუმენტაციის შემუშავება თუ მთავრობას და გარემოს დაცვის სამინისტროს არ იყო თქვა კომპეტენცია ან არ იყო არგუმენტები მთავრობისთვის რომ ეს დებულებები ისე დამტკიცებული როგორც პირველ შემთხვევაში იყო ევროკავშირის ექსპერტების გუნდის მიერ შემუშავებული ჯერ მე ვერ დაგიდასტურებთ რას ქვია პირველი ჯგუფი და მეორე ჯგუფი ეს არის პროცესი ჩვეულებრივ იყო ჩართული ექსპერტები იმათ დაამთავრეს თავიანთი პროექტი და გააგრძელეს სხვა ექსპერტები აქ არაფერი რამე ცვლილება არ ყოფილა და ჩვენ მივყვებით მათ რეკომენდაციებს ევროკავშირის ექსპერტების მიერ წარმოდგენილი დოკუმენტი ბატონო სოლომონ ჩვენ იცით როგორ არის ესე იგი ეს ჩვენ ევროკავშირის რეკომენდაციებზე საუბართ ეს დირექტივები კი არ არის ჩვენ შეიძლება ადგილობრივი გამოწვევი უფრო კარგად ხედავთ ვიდრე თქვა რომელიმე ექსპერტი მაგრამ ამაზე არ არის საუბარი ჩვენ მათი რეკომენდაცია რა თქმა უნდა უნდა შევათანხმოთ ესე ვთქვათ შევარბილოთ იმ გამოწვევებით რომელიც არის ადგილზე და ეს აუცილებლად ბალანსი მოხდეს იმიტომ რომ ნებისმიერი გარემოს დაცვის გადაწყვეტილება ეს არის უნდა იყოს შეთანხმებული კერძო სექტორთან ისი არ შეიძლება თუ არ მოხდა დაბალანსება ძალიან რთული იქნება მისი ამუშავება ჩვენ არ გვინდა მივიღოთ ისეთ გადაწყვეტილება რომელიც თავიდანვე განწერული იქნება რომ არ ამუშავდეს და მკვდარი დოკუმენტი შევქმნათ ამიტომაც გვინდა რომ იყოს შეთანხმებული ყველა სექტორთან და ამასთან ერთად არ გვინდა რომ ჩვენმა გადაწყვეტილებამ გამოიწვიოს რაიმე რეაქციები და ბიზნესი დააზარალოს ამიტომ რა თქმა უნდა ვიცავთ პრინციპებს რაც ჭირდება გარემოს დაცვას და ამავდროულად გვინდა გავითვალისწინოთ ის გამოწვევები რაც რეალურად არის და რაც ქვია დარწმუნებული მთავრობის უკვე ატვირთულია ყველა ამ 4-ვე რეგლამენტზე მიღებულია ვიზები და უაღრესპორ პერიოდში მოხდება ამის მიღება. არ არის ამ დრომდე მიღწეული შეთანხმება და ამას გულისხმობ, როდესაც ვამბობ, რომ ამ დრომდე თქვა არ არის ატვირთული სრულად ეს კანონქვემდებარი აქტები და გეთანხმებით, რომ ბიზნესთან შეთანხმება ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში. რა იყო ის სირთულეები, რაც შესაფუთი მასალების კანონქვემდებარი აქტთან დაკავშირებით შეგხვდათ თქვენ პროცესში? მე როგორც ვიცი, იყო გარკვეული გაუგებრობა როგორ უნდა გადანაწილებულიყო უფლებამოვალეობები მუნიციპალიტეტებსა და პიაროებს შორის. შევახსენებ მაყურებელს, რომ გასაგები იყოს, პიაროები არიან ორგანიზაციები, რომლებსაც დაევალებათ უშუალოდ, რომ ეს ნარჩენები, რომელიც სპეციფიკური ნარჩენები იქნება, თუნდაც შესაფუთი მასალები, მართონ და ამის მენეჯმენტი გააკეთონ, რომ გადამუშავდეს შემდგომ ეს ნარჩენები. ჯერ ეს ერთი მინდა პირველ რიგში აღვნიშნო, რომ თავისთავად ეს არის ძალიან პოზიტიური ნაბიჯი, ვინაიდან მუნიციპალიტეტებს მოეხსებათ ის ვალდებულება, ამ რეგულაციების ამუშავება ნიშნავს, რომ ნარჩენების განთავსება აღარ მოხდება ნაგავსაყრელს და ვალდებულებას აიღებენ სწორედ ის პიაროები, რომლებიც ჩართულები იქნება ამ სექტორში, ამიტომ ამ მიმართულებით ესე იგი ძალიან მნიშვნელოვნად უმსუბუქდებათ სამუშაოები მუნიციპალიტეტებს ნარჩენების მართვის მიმართულებით. მეორე ის, რომ აქ არის ორი მიმართულება, მოგეხსენებათ, არის დეპოზიტი და არის რეციკლების ნატარი. ამიტომ ჩვენ დეპოზიტთან დაკავშირებით არავით არის შეუთანხმებლობა არ აქვს და ვერც გვექნება, იმიტომ რომ ეს არის პიაროების ვარდებულება, რაც შეეხება რეციკლების შენატარს, რა თქმა უნდა, ორივე მიმართულებაში შესაძლებელია ჩართული იქნას მუნიციპალიტეტები, მაგრამ ჩვენ ვერ ვიქნებით დირექტიულები, ჩვენ ამ პრინციპებს ვერ გავწერთ შიგნით ამ რეგულაციებში. ეს არის სწორედ პიაროების განსხვავებული და ეს არის კერძო სამართლებრივი ურთიერთობების სფერო. ჩვენ ვერ შევალთ, ჩვენ დავამკვიდრებთ პრინციპებს, მაგრამ ეს ამ პროცესის ამუშავება მუნიციპალიტეტების გარეშე მაინც ვერ მოხდება. თუმცა რა თქმა უნდა პიაროებს შეუძლია ალტერნატივა ქონდეს, მაგრამ შენატანი ესეც განმარტოთ ბატონ სოლომონომ გასაგები იყოს უფრო მაყურებლის. ეს არის რეციკლების შენატანი არის სწორედ იმ ნარჩენების ეს არის შეგროვებისთვის, რომელიც რჩება დეპოზიტის გარეშე. დეპოზიტი ნიშნავს იმას, რომ ეს არის ამოღება გარემოდან მათი ჩაბარების გზით, ანუ მივდივართ ვიღებთ პლასტიკის ბოთლს, რომელიც არის ნარჩენი, ვაგდებთ სპეციალურ მანქანაში და რაღაც
გარკვეული თანხას იქიდან გვიბრუნებს ანუ პიაროს მეშვეობით ეს სპეციალური აპარატი. მეორე არის რომელიც შეება გარემოში და რომელსაც გინდა თუ არ გინდა ის ხდება ნაგავსაყრეში რომელიც არის მუნიციპალიტეტის. ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ჩართულობა იქ ალბათ აუცილებელი არის, მაგრამ ეს ნაწილიც უნდა დარეგულირდეს სწორედ პიაროს და მუნიციპალიტეტის ხელშეკრულებით. ჩვენ ამ მარეგულებელ დოკუმენტებში ვერ გავწევდა. ზოგადად ერთი რამე უნდა დავიმახსოვროთ. ხშირად გაისმის ხოლმე რაღაც რა არის აღსრულება, რა არის პოლიტიკა, თქვენ ძალიან კარგია რომ მმართველობით მუშაობთ, მაგრამ პოლიტიკის იგი ჩვენ ვერ მივდივართ. აღსრულება არის მუნიციპალიტეტების და ისევ არის კიდევ ინფრასტრუქტურის სამინისტროში ნარჩენებით გადამამუშავებელი კომპანია, ის არის მათი სფერო, ჩვენი არის სწორედ პოლიტიკის გასაზღვრა, მარეგულებელ დოკუმენტების შეკრება, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ისეთი, რომ მათთან გარკვეული შეთანხმებით, მაგრამ პრინციპები იქნება დაცული ყოველთვის. ამიტომ ის დოკუმენტები, რომლებიც საუბრობთ, მისი აღსრულება შემდგომ რეალური იყოს და მხოლოდ ფურცელზე არ რჩებოდეს კანონი. ამიტომ ერთ-ერთ ბოლოს შეკითხვას დაგისვამთ ბატონ სოლომონ. საინტერესოა საბოლოო ჯამში, როდის ამოქმედდება მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რომელსაც ჩვენ 2019 წლის 1 დეკემბრიდან ველოდებოდით, რომ ამოქმედდებოდა. მით უმეტეს, როდესაც ცირკულარულ ეკონომიკაზე და მის დაჩქარებაზე და მის დაჩქარების გზებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სწრაფად იყოს მიღებული გადაწყვეტილებები. არა მარტო მნიშვნელოვანია, პირდაპირ გეტყვის, ეს არის мотиваციის შემქმნელი არის ზუსტად აი ამ რეგულაციების დანერგვა. და როცა გამართულად საუბრობ, და როცა ქვეყანას აქვს ამბიცია, რომ ცირკულარული ეკონომიკა განვითარდეს, ეს მოდელი დაინერგოს, სწორედ ამ რეგულაციების საფუძველზე და ამ რეგულაციების ხარჯზე, ესე ვთქვათ, ვსაუბრობთ ჩვენ. თუმცა სხვა მოდელების განვითარების შეიძლება სხვა სექტორებში. ამას არ გამორიცხავთ, თუმცა ის თავიდანვე ასაწყობი არის. ეს რეგულაციები მაქსიმუმ ყველა რეგულაცია მიღებული იქნება მაქსიმუმ თვენახევრის განმავლობაში, მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ, რომ მათ რეგისტრაციის ვადა აქვთ 1 დეკემბრამდე. ამიტომ ეს ვადა არის, ისინი უკვე მუშაობენ მithumetes შეფუც დარჩენებზე, აქ ვერ ხედავ პრობლემას, მაგრამ ეს პროცესი არის ხანგრძლივი და ეს არის ტრანსფორმაცია ზოგადად. ეკონომიკური ტრანსფორმაციის ნაწილია, იმიტომ რომ სრულად ახალი გამოწვევაა, სრულად ახალი მოდელია. საზოგადოების გაცნობიერება ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ნარჩენების ყველა ეტაპის განხორციელება. ეს არის პრევენცია, ეს არის ტრანსპორტი, ეს არის ამოღება, გადამუშავება, რეციკლირება. სწორედ ამაზეა საუბარი, რომ რეციკლების კომპონენტში აქ უკვე ჩნდება ახალი ღირებულებათა ჯაჭვი, ჩნდება ახალი ოპერატორები და რა თქმა უნდა სამუშაო ადგილები და ეს არის სწორედ რეალობა და ჩვენ ამას მივიღეთ განმავლობაში იქნება დამტკიცებული ეს კანონქვემდებარე აქტები. დანარჩენ დროს კი ბიზნესი მოახმარს იმას, რომ მოემზადოს აი ამ პროცესისთვის, რომელიც რეალურად ბოლო რამდენიმე წელია მიმდინარეობს, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ მათ საბოლოოდ იცოდნენ ვინ, როგორ და რას აკეთებს და იცოდნენ საკუთარი უფლებამოვალეობები. ბატონ სოლომონ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი ჩართულობისთვის და იმისთვის, რომ მუდმივად მზად ხართ მიაწოდოთ ადამიანებს, მათ შორის ბიზნესს, ჩვენს მოქალაქეებს ინფორმაცია მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების შესახებ და იმ ახალი ვალდებულებების შესახებ ზოგადად, რაც ქვეყანას გააჩნია გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მიმართულებით. და მადლობა სალომე შენ მუდმივი ჩართულობისათვის და ინფორმაციის განახლების შესაძლებლობისათვის. სალომე მეცხვარიშვილი და სოლომონ პავლეაშვილი იყვნენ საქმე ინდილის ეთერში. ჩვენ კი ბოლო განახლებული ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ. საქართველოს მთავრობა, ეროვნული ბანკი და კომერციული ბანკები კორონავირუსის გავრცელებით ტურიზმის სექტორზე გამოწვეული ნეგატიური გავლენების შემცირებისათვის კოორდინირებულ ნაბიჯებს გადადგამენ. ამის შესახებ შეთანხმება პრემიერ-მინისტრს და კომერციული ბანკების ხელმძღვანელების შეხვედრაზე შედგა, რომელიც დღეს დილით გაიმართა. შეხვედრის ფორმატში განხილული იყო ახალი კორონავირუსის ეკონომიკური გავლენები, განსაკუთრებით ისეთ მოწყვლად სექტორზე, რომელიც ამ ვირუსის მიმართ, როგორც არის მაგალითად ტურიზმის ინდუსტრია. აქცენტები საბანკო სექტორსა და სახელმწიფოს კონკრეტულ ნაბიჯებზე იყო გაკეთებული იმისთვის, რომ მაქსიმალურად შერბილდეს ის ნეგატიური ეკონომიკური გავლენები, რაც შეიძლება პოტენციურად მოჰყვეს ვირუსის გავრცელებას. აღნიშნულია განცხადებაში, რომელიც მთავრობის მიერ იქნა გავრცელებული და იქვე აღნიშნულია, რომ გადაწყდა ჩამოყალიბდეს ქმედითი სამუშაო მექანიზმი მთავრობის ეკონომიკური გუნდის, ეროვნული ბანკისა და საბანკო სექტორის წარმომადგენლების მონაწილეობით, რომლებიც უახლოეს დღეებში წარადგენენ კონკრეტული ნაბიჯების გეგმას ტურისტული სექტორის დასახმარებლად. პრემიერ-მინისტრის მხრიდან კანცელარიის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად ასევე ითქვა, რომ მთავრობა საბანკო სექტორს ამ პროცესში ერთ-ერთ მთავარ მოკავშირედ განიხილავს და ეფექტიანი თანამშრომლობისათვის მზად არის. საბანკო სექტორმა კი თავის მხრივ დააფიქსირა მზადყოფნა იმ შემთხვევაში, თუ ტურისტული სექტორის წარმომადგენლებს კორონავირუსის გავრცელების გამო მიმდინარე გადახდებში გარკვეული პრობლემები შეექმნებათ, მაქსიმალურად შეუწყონ ხელი ტურისტულ ინდუსტრიას სხვადასხვა ფორმით და ასევე შედგა შეთანხმება ამ შეხვედრაზე, რომ უმთავრესი ამოცანა
გამოცანა სწორედ მოწყვლად სექტორში დარჩეს, რაც შეიძლება მეტი ფული და რესურსი, რათა მიმდინარე პროექტების განხორციელებას ხელი არ შეეშალოს. ამ მიზნების მისაღწევად, როგორც სახელმწიფოს, ეროვნული ბანკის და კომერციული საბანკო სექტორის, ასევე კონკრეტულ კოორდინირებულ ნაბიჯებს გადადგამენ სხვა სექტორების წარმომადგენლებთან ერთად ტურიზმის სექტორზე გავლენის გარდა, რა თქმა უნდა, აღნიშნული იყო ვირუსის გავრცელების შესაძლო პირდაპირ გავლენა საბანკო საფინანსო სექტორზე, თუმცა ხაზი გაესვა იმ ფაქტსაც, რომ საბანკო სექტორი გაცილებით მზად არის მსგავსი ტიპის საგარეო ეფექტის ნეგატიური გავლენის მინიმიზებისათვის. გახსნილი იქნა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ახალი კორონავირუსის ეკონომიკური გავლენები, განსაკუთრებით ისეთ მოწყვლად სექტორებზე ამ ვირუსის მიმართ, როგორც არის მაგალითად ტურისტული ინდუსტრია. პირველ რიგში აქცენტები გაკეთდა საბანკო სექტორისა და სახელმწიფოს კონკრეტულ ნაბიჯებზე იმისთვის, რომ მაქსიმალურად შერბილდეს ის ნეგატიური ეკონომიკური გავლენები, რაც პოტენციურად ვირუსის გავრცელება შეიძლება მოყვეს. მნიშვნელოვანია ის, რომ პრემიერ-მინისტრის დავალებით იქნება, ასე ვთქვათ, ძალიან სწრაფი მოქნილი საკოორდინაციო ჯგუფი, რომელიც მუდმივ რეჟიმში იმუშავებს ამ ეფექტების ზეგავლენის დათვლაზე და სახელმწიფოს, საბანკო სექტორის და საქართველოს ეროვნული ბანკის ერთობლივ ნაბიჯების შემუშავებაზე, რომელსაც განახორციელებს საქართველოს მთავრობა ყველა მხარესთან ერთად იმისთვის, რომ მაქსიმალურად შერბილდეს უარყოფითი ეფექტები ეკონომიკაზე. ეს ჯგუფი ფაქტიურად რამოდენიმე დღეში საჯაროდ გააჟღერებს უკვე კონკრეტულად ამ ნაბიჯებს, როგორც ფისკალური თვალსაზრისით, ასევე მონეტარული პოლიტიკის თვალსაზრისით. მთავარი მიზანი, რაც დღეს ერთხმად გამოითქვა ამ შეხვედრაზე და ამოცანა არის ის, რომ მოწყვლად სექტორებში დარჩეს რაც შეიძლება მეტი ლიკვიდობა, ფულადი რესურსი იმისთვის, რომ მიმდინარე ხარჯები და პროექტები, რომლებიც უნდა გახორციელდეს ამ სექტორში, აუცილებლად გახორციელდეს და ხელი არ შეეშალოს ამ პროექტების განხორციელებას. ამიტომ ამ მიზნის მისაღწევად, როგორც სახელმწიფო წარმოდგენილი ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროსა და ეროვნული ბანკის სახით, ასევე კომერციული სექტორი, ამ შემთხვევაში წარმოდგენილი საბანკო სექტორის სახით, მზად არის რომ გადადგას კონკრეტული ნაბიჯი. მიმდინარე მოვლენები საკმაოდ ბევრ გამოწვევას ქმნის ეკონომიკაში, არა მხოლოდ საქართველოს ეკონომიკაში, არამედ მსოფლიო ეკონომიკაში. რა თქმა უნდა, ამ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კოორდინირებულ ქმედებას იმისათვის, რომ ეს გამოწვევები, მიუხედავად იმისა, ეს იქნება მოკლევადიანი გამოწვევები თუ გრძელვადიანი გამოწვევები, დაიძლიოს მაქსიმალურად ნაკლები დანახარჯებით. მოგეხსენებათ, რომ საბანკო სისტემას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მის გამართულ ფუნქციონირებას ეკონომიკისათვის და დღეს გქონდა საუბარი იმ სექტორებზე, რომელზეც შეიძლება გქონდეს პოტენციურად გავლენა მიმდინარე მოვლენებს და რა მიმართულებით გვჭირდება კოორდინაცია და რისი გაკეთება შეიძლება იმისათვის, რომ შენარჩუნებული იყოს მაქსიმალურად არ შესაძლებელია მაღალიზდა ქვეყანაში. საუბარი შეეხო იმ გამოწვევებზე, რაც დღეს არსებობს ქართულ ეკონომიკაში, მთლიანად ქართული საბანკო სექტორი ვიყავით წარმოდგენილი და ჩვენ შევთანხმდით, რომ რამდენიმე დღეში ამ კვირის ბოლოს კიდევ მოხდება ერთი შეხვედრა, სადაც ვთქვათ ამ გამოწვევებზე კიდევ უფრო დეტალებზე ვისაუბროთ, არა მარტო ვისაუბროთ, არამედ უკვე კონკრეტულად გადაწყვეტილებზე შევთავაზოთ იგივე მოკლევადიანი გამოწვევები, რაც არსებობს ეკონომიკაში, განსაკუთრებით ეს ტურიზმს შეეხება. საბანკო სფეროს რა ინიციატივები შეუძლია გააკეთოს იმისათვის, ეს მოკლევადიანი პრობლემები რაც არსებობს, როგორ შეიძლება დაიძლიოს. შეხვედრაზე გავცვალეთ პოზიციები და აზრები ვითარებასთან დაკავშირებით და ვიმსჯელეთ იმაზე, თუ რა შეგვიძლია გაუკეთებინა მოკლევადაში სექტორების დასახმარებლად, რომლებიც ყველაზე გზნობიარეები არიან ამ კორონავირუსის თან გამომდინარე შედეგებით, რაც დაგვიდგა რა. ეს არის ტურიზმის სექტორი ძირითადად და მე მგონი, რომ ერთობლივად შევთანხმდით იმაზე, რომ ამოხსნას ძალიან მალე მოვძებნეთ. მოკლედ საბანკო სექტორის წარმომადგენლებისგან როგორც მოვისმინეთ, უახლოეს დღეებში ველოდებით კიდევ ერთ შეხვედრას, სადაც კონკრეტულ გეგმაზე და ნაბიჯებზე იქნება საუბარი, თუმცა აქვე გეტყვით, რომ გუშინდელი დღის მონაცემებით თითქმის ყველა ბანკის მხრიდან იყო აქტიური მოწოდება მომხმარებლებისათვის, რომ ისინი მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები ონლაინ სერვისების გამოყენებაში, მათ შორის TBC ბანკის მხრიდან იყო გავრცელებული განცხადება სხვადასხვა პრევენციულ მექანიზმებზე და ვირუსის შემცირებასთან დაკავშირებით იმ გზებზე, რაც მათი სერვისების
მომხმარებლებს შეუძლიათ გამოიყენონ. გუშინ ასევე საქართველოს ბანკის მხრიდან გავრცელდა განცხადება, რომ ბანკი ტურიზმის სექტორში შექმნილი ახალი გამოწვევებიდან გამომდინარე სასტუმრო ბიზნესისათვის მხარდასაჭერად სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს. გამოხატავს მზადყოფნას ასევე ბანკი, რომ მათთან ერთად განიხილოს ყველა ის საკითხი, რომელიც დაკავშირებული არის მათი ბიზნესებისათვის შეღავათების დაწესებასთან, მათ წინაშე არსებული პრობლემების დაძლევასა თუ სამოვლო სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით და ინდივიდუალურად იყოს ყველა თემაზე თუ პრობლემაზე საკითხები განხილული. მოკლედ, რა თქმა უნდა, ყველა საკითხზე განახლდება ინფორმაცია BM.GZ-ზე, იქამდე საქმე ინდილის ეთერში უკვე მსოფლიო გამოწვევებზე ვისაუბრებთ. რამდენიმე წუთში მსოფლიო დღეს კორონავირუსის თემის გარშემო ერთიანია და ფაქტია, რომ საზღვრები ამ მხრივ მოშლილია. ჩინეთის ერთ-ერთ პროვინციაში გაჩენილი ვირუსული ინფექცია მთელი მსოფლიოსათვის გამოწვევად არის ქცეული და ყველაზე უსაფრთხოდ ინფექციასთან ბრძოლაში ჩართულ ქვეყნებში და მათ შესახებ ამბებით რამდენიმე წუთში ფუკა პეტრიაშვილი გვამოგზაურებს. მალე დაგიბრუნდებით ბექაბაციკაძესთან ერთად და რა თქმა უნდა გვეცოდინება ყველა სიახლე მსოფლიოზე როგორც ასეთზე. კრისტალბეტზე კვადრო რეიტინგი დაბრუნდა. დადე უფასო ბილეთი ყოველ დღე შეასრულე მისიები მოიგე უახლესი Ford Mustang-ი და წილი 300,000 ლარიდან. კრისტალბეტი მუდამ ნომერი პირველი. წყლის ზელა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულ შემატკივროთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. ბილეთები? მაჩუკა და მალე მივფრინავთ. მანიკა, გადასაღებ მოედანს. გადაღება მოიცდის ყავადავლიოთ და მომიყევი. შეიგრძენით Nescafe Gold-ის სრულყოფილი გემო და არომატი. Nescafe Gold. მნიშვნელოვანი მომენტებისთვის. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. პირველად საქართველოში სარემონტო მასალების აუთლეტ ზონა. შეიძინეთ კერამიკული ფილები, შიდა და გარე კარები, ბუნებრივი ქვები, აბაზანის აქსესუარები 70%-მდე ფასდაკლებით. ზოდი, გაარემონტეს სიყვარულით. ისარგებლეთ ემბავუდის სპეციალური შეთავაზები. შეიძინეთ დახვეწილი დიზაინით გამორჩეული მაღალი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა საოჯახო ავეჯი და მიიღეთ საჩუქრად 600 ლარამდე ფულადი ვაუჩერი. ავეჯი თქვენი კომფორტისთვის იქმნება ემბავუდში. განაახლეთ ჩვენთან. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს აბაზანაში ატარებ. კიდევ გიყვარს. იცინი, ალაგები, ერთობი, ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. 15 მარტის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. Aquafresh Total 125 მლ, 3 ლარი და 40 თეთრი. თხევადი სარეცხის საშუალება 3 უნივერსალი 500 მლ, ლარი და 95 თეთრი. Sios's შამპუნი 500 მლ, 7 ლარი და 40 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში.
უეცრად შეცვლილი ცხოვრების წესი, კორონავირუსის საფრთხით გამოწვეული ახალი რეალობა, კარანტინი. როგორ გავხადოთ საზოგადოებისგან იძულებითი დროებითი თვითიზოლაცია, საინტერესო და სასარგებლო. ფილმების ყურება დავიწყეთ საღამოებთან, რაღაცა შევიმუშავეთ ეს რეჟიმი. რა წავიკითხოთ ან რას ვუყუროთ? საინტერესო იდეები, პესიმიზმის და სასოწარკვეთილების ნაცვლად. პირველამდე. ირანი, კორონავირუსის ერთ-ერთი ეპიცენტრი, რომელსაც ჩვენი ქვეყნიდან 400 კილომეტრი აშორებს. რას ყვება ირანული მსხვილი მედია გამოცემის ჟურნალისტი ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე? ხელისუფლების შეცდომა და ინფორმაციულ ვაკუუმში დარჩენილი მოსახლეობა. ნახეთ ჩვენი ექსკლუზიური ინტერვიუ ირანელ ჟურნალისტთან. სილამაზე, რომელიც მსხვერპლს არ მოითხოვს. დაფიქრებულ ხართ თუ არა უსაფრთხოების წესებზე, სანამ კოსმეტიკის შერჩევის პროცესით ხართ დაკავებული. რისი შეხსენება გვჭირდება ინფექციის თავიდან არიდების მიზნით, სანამ პროდუქციას ტესტერის საშუალებით საკუთარ თავზე გამოვხდით. რატომ არის უმნიშვნელოვანესი ჰიგიენის ნორმების დაცვა ყოველ ნაბიჯზე და ყოველ დახლთან? ნახეთ პირველამდე. რატომ მაცდით თავარ ხაზს, რითაც მოხვედით ხელისუფლებაში? რატო გამიბრაზდით, ნინო? უხერხულობას უქმნით ხოლმე თუ არა თქვენს გუნდს, თქვენი განცხადებები. ლევან მორუსიძის ჭყალებს შევსოთ, გაправებას ვცდილობთ. რა დასაправებელი? აქ თქვენ არ ხართ მთავარი ამ პროცესში. თქვენ რა გეწყინათ, თქვენ რა აღარ მოგეწონათ? ნინო, ეს არ არის ცხენა. ამ ინტონაციით ჩემთან როგორ ჟურნალისტთან თქვენ საუბარი არ გამოგიყვანთ. მიპასუხეთ კითხვაზე. სად არის თქვენი პასუხისმგებლობა? დამნაშავის დასაჭერად სირბილი სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში კაინი TV პირველის ეთერში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი, გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. უახლოეს მომავალში ბათუმსა და ქუთაისში მდებარე ლაბორატორიებში კორონავირუსზე ტესტირებები ჩატარდება. ინფორმაცია ამის შესახებ BMG-ს დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში დაუდასტურეს უწყების ცნობით. ამ ეტაპზე ზუსტი თარიღი უცნობია, თუმცა ცნობილია, რომ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს აქვს ლაბორატორიების ქსელი და მათგან 2-ში ტესტირების ჩატარება გახდება შესაძლებელი, ისევე როგორც ინფექციურ საავადმყოფოში. გადავადება თუ არა სკოლებსა და ბაღებში სასწავლო პროცესის გადავადებაზე ამ ეტაპზე საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის, როგორც BMG-ს განათლების მინისტრის მოადგილე მეკად გებუაძემ განუცხადა. ჯანდაცვის სამინისტროსგან გადაჭრით გადავადებაზე მოთხოვნა ამ ეტაპზე არ არსებობს.
თებერვალში თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 21%-ით ნაკლებ მგზავრს მოემსახურა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანება 2020 წლის იანვარ-თებერვლის მგზავრთა ნაკადი სტატისტიკას აქვეყნებს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2020 წლის თებერვალში 187,775 მგზავრს მოემსახურა, რაც 21%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. საქართველოს ბანკი ტურიზმის სექტორში შექმნილი ახალი გამოწვევებიდან გამომდინარე სასტუმროების ბიზნესის მხარდაჭერაზე აცხადებს. ბანკი აქტიურ კომუნიკაციაზეა კლიენტებთან, რომლებიც სასტუმროების ბიზნესში საქმიანობენ და გამოხატავს მზადყოფნას. მათთან განიხილავს ყველა ის საკითხი, რომელიც დაკავშირებულია მათი ბიზნესისთვის შეღავათების დაწესებასთან, მათ წინაშე არსებული პრობლემების დაძლევასა თუ საომავლო სამოქმედო გეგმასთან. ისრაელის მეცნიერებისა და ტექნოლოგიების მინისტრმა დაადასტურა, რომ ძალიან ახლოს არიან კორონავირუსის ვაქცინის შექმნასთან. გამოცემის ნაწილი წერს, რომ ვაქცინა მზად რამდენიმე კვირაში იქნება, ხოლო ხელმისაწვდომი 90 დღეში გახდება. BBC კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებულ კიდევ ერთ პროექტს იწყებს, რომელიც ტრადიციულ ქართულ ქსოვილსა და ტექსტილს უკავშირდება. პროექტი საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმთან ერთად ხორციელდება და მისი მიზანი ქართული ქსოვილის ისტორიის კვლევა, ტრადიციების აღდგენა და მათი თანამედროვე ყოფით კულტურაში დამკვიდრება. Forbes-ის ინფორმაციით შაურ შაბათს სწორედ ასე უწოდეს 2020 წლის 9 მარტს მსოფლიოს 10 უმდიდრესმა ადამიანმა დაახლოებით 38 მილიარდი დოლარის ქონება დაკარგა. ყველაზე დიდი დანაკარგი ბერნან არნომ მიიღო, მისი ქონება 6 მილიარდი დოლარით 6%-ით შემცირდა. დღეს მისი ქონება 92.6 მილიარდ დოლარს შეადგენს. ილამშვიდობის უკანასკნელი დღეების განმავლობაში ნავთობი იმპორტიორი ქვეყნების კავშირი კორონავირუსის გავლენით ნავთობზე შემცირებული მოთხოვნის საპასუხოდ საკუთარი მოპოვების ეტაპობრივ შემცირებას აქტიურად განიხილავდა. ამ განხილვებში ჩართული იყვნენ ოპეკის არაწევრი ქვეყნებიც, მათ შორის რუსეთიც, რომელმაც ოპეკის შეთანხმებაზე უარი თქვა და საკუთარი მოპოვება არ შეამცირა. შეთანხმების მიუღწევლობამ გლობალურ ბირჟებზე ნავთობის ფასის საგრძნობი ვარდნა გამოიწვია. მოდით ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, რომელიც მოგვიყვება იმის შესახებ, რა ხდებოდა ნავთობის ბაზარზე ბოლო 1 კვირის განმავლობაში. 9 მარტს გლობალურ ბირჟებზე სავაჭრო სესიის განახლების პირველივე წამებზე ნედლი ნავთობის ფასი 31%-ით დაეცა. ეს კი 10 წლეულების განმავლობაში 1991 წლის ახლო აღმოსავლეთის ომის შემდგომ ნავთობის ფასის ყველაზე მკვეთრი ერთდღიანი კორექტირება იყო. და მაინც, რა მოხდა ნავთობის გლობალურ ბაზარზე? მსოფლიოში ნავთობის უმსხვილეს იმპორტიორად ჩინეთი გვევლინება. ეს ქვეყანა ჩვეულებრივ დღეში 14 მილიონ ბარელ ნავთობს მოიხმარს. ეს კი თითქმის იმდენივეა, რაც საფრანგეთის, გერმანიის, იტალიის, ესპანეთის, დიდი ბრიტანეთის, იაპონიისა და სამხრეთ კორეის ერთობლივი მოხმარება. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ჩინეთში მიმდინარე წელს კორონავირუსი გავრცელდა, ქვეყანაში ნედლ ნავთობზე მოთხოვნა შემცირდა. ფასების დასტაბილურების მიზნით უკანასკნელი დღეების განმავლობაში ნავთობ ექსპორტიორი ქვეყნების კავშირი ოპეკი კორონავირუსის მიერ ნავთობზე შემცირებული მოთხოვნის საპასუხოდ საკუთარი მოპოვების ეტაპობრივ შემცირებას განიხილავდა. შეხვედრას, რომელიც ავსტრიაში გაიმართა, ოპეკის არაწევრი ქვეყნებიც ესწრებოდნენ, მათ შორის რუსეთიც. თუმცა იმის გამო, რომ ვენაში პარასკევს გამართულ შეხვედრაზე ქვეყნებმა შეთანხმებას ვერ მიაღწიეს, გლობალურ ბირჟებზე ნავთობის ფასი 10%-ით მალევე შემცირდა, რასაც შემდგომ უკვე 9 მარტის შემცირება მოჰყვა. ამის შემდეგ ანალიტიკოსებმა უკვე დაიწყეს შეფასებების გაკეთება. მათი გათვლებით, სავარაუდოდ საუდის არაბეთის შედარებით ძვირადღირებული ნავთობის მწარმოებლებისთვის ფინანსური პრობლემების შექმნას გეგმავს. მათ შორისაა რუსეთის ფედერაცია და ამერიკის შეერთებული შტატების ფიქლის ნავთობის ინდუსტრია. იმის გათვალისწინებით, რომ კორონავირუსი მთელი მსოფლიოსთვის მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება, ანალიტიკოსები ნავთობზე მოთხოვნის შემცირებას მიმდინარე წელს კიდევ ველოდებიან. ეკონომისტებმა უკვე გადახედეს 2020 წლის პროგნოზებსაც. მათი გათვლებით 2020 წელს ეკონომიკური ზრდა 2.4%-ზე ნაკლები იქნება, რაც იმაზე მეტია, ვიდრე ფინანსური კრიზისის შემდეგ. ევროზონაში ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო დაბალია და 0.8%-ია. ეს კი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მთავრობები ეკონომიკის სტიმულირებას მოახდენენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მდგომარეობა შესაძლოა კიდევ უფრო დამძიმდეს.
სოფლიოს მთავარი გამოწვევა ამ ეტაპზე ალბათ კორონავირუსი და მისი გავრცელების შეჩერება. ვირუსი, რომელმაც უამრავი ცვლილება გამოიწვია, მთავარი, რა თქმა უნდა, ადამიანების სიცოცხლეა, რომელიც ამ ვირუსმა დაასრულა და საფრთხე, რომელსაც COVID-19 ჩვენს ჯანმრთელობას უქმნის. თუმცა, გარდა ამისა, 9 მარტს უკვე ეწოდა შავი ორშაბათი საფინანსო ბაზარზე და ბაზრებზე განვითარებული მოვლენების გამო დრამატულად შემცირდა ნავთობის ფასებიც, რაზეც ანუკა ჯოხაძეც გიყვებოდა სიუჟეტში, რაც მათ შორის საუდის არაბეთსა და რუსეთს შორის შეუთანხმებლობა მას განაპირობა. კიდევ ბევრი ამბავი ხდება მსოფლიოში მიღმა ვირუსის ციებ-ცხელების, რა თქმა უნდა, რომელსაც ტრადიციულად ალექსი პეტრიაშვილი გაგვაცნობს. მსოფლიო როგორც ასეთია საქმიან დილაში, დილამშვიდობის ალექსი. დილამშვიდობის ბექა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მინდა გავამხნევო ყველა რომ ეს არ არის ქვეყნის დასასრული და ყველაფერი იქნება ისე მაგრად, როგორც ეს ამას უძღვებიან ამ საქმეს ამირან გამყრელიძე, პატაიუნაძე და სხვა ყველა ჩვენი ღირსეული ამ საქმის და დარგის სპეციალისტები. მთავარი არის რომ არ ჩავარდეთ პანიკაში, ისეთ პანიკაში, როგორმაც მოიცვა ბირჟები და ნავთობის, ესე ვთქვათ, მომპოვებლები, ნავთობის ფასები. მაგრამ მივყვეთ რეკომენდაციებს, რომელსაც და მივყვეთ აუცილებლად რეკომენდაციებს, იმღერეთ happy birthday to you ორჯერ ხელების დაბანის დროს და აუცილებლად გარწმუნებს რომ ეს ყველაფერი შორს იქნება თქვენგან, მაგრამ რომ დაუბრუნდეთ ამ ძალიან კარგ სიუჟეტს, რომელიც ანუკა ჯოხაძე მოამზადა ნავთობის ფასებთან დაკავშირებით, ამ კორონავირუსი ბუნებრივია არის ამის მთავარი გამომწვევი მიზეზი ფასების, ნავთობის ფასების ვარდნის, მაგრამ ამას ჰქონდა წინაპირობაც. იმ თავითვე სხვათა შორის და რუსეთში ანალიტიკოსები და ექსპერტები ამ გადაწყვეტილებას, რომელიც რუსეთის ენერგეტიკის მინისტრმა გაახმიანა OPEC პლუსის სხდომაზე, აბრალებენ როსნეფტის ხელმძღვანელს ვლადიმერ პუტინის უახლოეს მოკავშირეს იგორ სეჩინს, რომელიც ყოველთვის წინააღმდეგი იყო ნავთობის მოპოვების შემცირების და აცხადებდა, რომ ციტირებ მას, ეს არის მაზოხიზმი ნავთობის შემცირებაზე შეთანხმება და ის საკმაოდ ჯიუტად და პირველად არა სხვათა შორის თან აწვებოდა ამ პოზიციას, რომ ნავთობის მოპოვება გაზრდილიყო და ნავთობის მოპოვების გაზრდა არ დააზიანებდა იმდენად რუსეთის ეკონომიკას და ენერგეტიკულ სექტორს. თუ შევხედავთ რეალურად რუსეთის რეზერვებს, სამთავრობო ფონდის და რუსეთის რეზერვების ერთობლივ მოცულობას, ობიექტურად რომ ვთქვათ, დღევანდელი, ესე ვთქვათ, $30 ფარგლებში ნავთობის ფასის შენარჩუნების პირობებში წლების მანძილზე, რამდენიმე წლის განმავლობაში რუსეთი მოახერხებს თავისი ვალდებულებების შესრულებას, თუმცა მას ეს დაუждდება რეზერვების შემცირება და ძვირი დაუждდება და ბუნებრივია მას ეს დაუждდება კურსის გაუფასურებად, რაც უკვე ვიხილეთ და ისტორიული ვარდნა იყო და მოსალოდნელი იყო და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, იმავე ნავთობის და გაზის კომპანიების აქციებიც, ისევე როგორც ამერიკულის, მაგრამ მათი აქციებიც სერიოზულად აეცა და სხვა მნიშვნელოვანი კომპანიების აქციებიც, რუსული კომპანიების. საუდის არაბეთის ვითარება არ არის ბევრად უკეთესი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ საუდის არაბეთის პრინც მემკვიდრე პრინც, რომელიც ფაქტიურად მართავს ახლა ქვეყანას, აქვს აღებული გეზი მოდერნიზაციაზე, ხოლო ეს მოდერნიზაციის და ქვეყნის რეფორმირების, ანუ ბუნებრივი რესურსიდან დისტანცირების, განვითარების მიმართულებით დისტანცირების საფასური ძალიან მაღალია და ის აუცილებლად დაანგარიშებული არის $80 ბარელზე, $80 ნიშნულზე. რაც ნიშნავს, რომ $30 ნიშნულზე ჩამოსვლა ძალიან სერიოზული დამაზიანებელი იქნება საუდის არაბეთის რეფორმების პროექტისთვის და რა თქმა უნდა ზოგადად მისი ეკონომიკისთვის. აი ამ ფაქტურად აი ამ ნავთობის, ასე ვთქვათ, ომში გაწევ გამოწევაში არის რა სამი მხარეა ხო, ამერიკის შეერთებული შტატებია, რომელიც
ფიქლის ნავთობს მოიპოვებს და ის ძვირია, რუსეთია, საუდის არაბეთია, ოპეკი. ანუ ამ შემთხვევაში ვინ შეიძლება იყოს მოგებული? გამარჯვებული, ეს ის ომია, რომელშიც გამარჯვებული არ იქნება, ან გამარჯვებული ვიქნებით რიგითი მოკვლევები თუ ოდესმე ნავთობ მომწოდებლები ამოყიდიან ვისარგებლებ ამ ტერმინით თავის ძვირად ნაყიდ ნავთობს და გაუიაფებენ ძვირად ნაყიდი მარაგი უფრო ბევრია. ძვირად ნაყიდი მარაგი ყოველთვის უფრო ბევრია და როგორც კი ფასი ზემოთ მიდის, მერე აუცილებლად არგუმენტად მოდის ის, რომ რა ვქნათ, გაძვირდა და ვერ მოასწრეს იმის გაყიდვა, მაგრამ საბოლოო ჯამში რეალურად მაინც გამარჯვებული ამ ომს არ ეყოლება. პირველი დარტყმები უკვე მიიღეს ამერიკულმა მსხვილმა ნავთობ კომპანიებმა, Chevron-მა, Exxon-მა და ასე შემდეგ, ნავთობის ენერგეტიკულ სფეროში მოღვაწე კომპანიებმა, ისევე როგორც ბევრისთვის ფიქლის ნავთობის მოპოვების დარგში ამერიკული კომპანიისთვის ეს შეიძლება იყოს საბედისწერო მომაკვდინებელი რეალურად და გაბანკროტების პირას არიან ბევრი მათგანი მისული. ამიტომ სახელმწიფო და კონკრეტულად დონალდ ტრამპი ამ მიმართულებით ფიქრობს რეალურად, რომ მას გარკვეული მხარდაჭერა ამ სექტორს და სეგმენტს აღმოუჩინოს, ვინაიდან რეალურად არის საფრთხე იმისა, რომ ფიქლის ნავთობის სფერო და სექტორი, რომელიც აღმავლობის გზაზე იყო და სხვათა შორის სწორედ მოპოვების შემცირების ამ გადაწყვეტილების ხარჯზე იყო ბუმი ფიქლის ნავთობის მოპოვების სფეროში, ეხლა რეალურად დგება უკვე სერიოზული საფრთხის წინაშე. მაგრამ ისევ და ისევ უბრუნდები ამ ურთიერთდამოკიდებულებას ანალიტიკოსების და ექსპერტების ერთსულოვანი შეფასებაც არის ასევე ის, რომ რუსეთის სამაგიერო სუხთის გარკვეულწილად ამერიკის შეერთებულ შტატებს მის მიერ წარმოებული სანქციების პოლიტიკისთვის, რომელიც ჯერ იყო ეს Nord Stream 2-თან მიმართებაში შემოღებული სანქციები და სულ ცოტა ხნის წინ კონკრეტულად იგორ სეჩინის მიერ მართული როსნეფტის სახელმწიფო გიგანტი სანავთობო კომპანიის მიმართ ვენესუელაში წარმოებული საქმიანობისთვის სანქციების შემოღებასთან დაკავშირებით. აქაც არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ბუნებრივია და რეალურად ამ ჭიდილში ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებიც მოდის წინა პლანზე და ის ფაქტორიც და ის გარემოებაც, რა თქმა უნდა, რომ ნავთობ რესურსი რეალურად 5-10 წლის შემდეგ იმდენად აქტუალური შეიძლება აღარ იყოს. ყველა შევახსენებ დონალდ ტრამპის განცხადებას, რომ მისთვის აღარ არის საინტერესო და მნიშვნელოვანი სპარსეთის ყურე, მისთვის აღარ არის საინტერესო და მნიშვნელოვანი სხვა ენერგეტიკული წყაროები, ვინაიდან ამერიკის შეერთებული შტატები თავად გახდა მთავარი ექსპორტიორი და მიმწოდებელი ნავთობპროდუქტის. ამას მოყვა ერთ-ერთი ასევე რეაგირება რუსეთის მხრიდან. რუსეთს ეს ბუნებრივია დათვლილი ჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ ექსპერტების განცხადებით ყოველდღიურად რუსეთის ნავთობის სექტორი 150 მილიონ დოლარს იზარალებს, მათ აქვთ დღესდღეობით იმის რესურსი, რომ ეს რეჟიმი შეინარჩუნონ, ომის რეჟიმი. ეხლა დამოკიდებულია იმაზე, როგორ განვითარდება. ხო, ეს ცხელგულზე არ მიუღებია, რეალურად სტრატეგიულად გათვალეს და რა თქმა უნდა, ეს იყო სტრატეგიული გადაწყვეტილება, ეს არ იყო ესეთი ნაჩქარევი და ნაუცმადები გადაწყვეტილება მიღებული, ისევე როგორც სხვათა შორის აქ შიდა პოლიტიკურ ასპექტებსაც უნდა შევეხოთ. გუშინ გამოგვეცხადა ვლადიმერ პუტინი, მე არ ვიცოდი, მაგრამ იურისტებისთვის თურმე ეს ნორმალური ტერმინი ყოფილა, სამის დღემჩიო პრეზიდენტად გამოეცხადა რუსეთს, იმიტომ რომ გუშინ ცნობილი კოსმონავტის ვალენტინა ტერეშკოვას გადაწყვეტილების კატეგორიული მოთხოვნის საფუძველზე დათანხმდა ვლადიმერ პუტინი, თუკი საკონსტიტუციო სასამართლო ამას შესაძლებლად მიიჩნევს, რომ 2024 წლიდან
გაუნოლდეს მას ეს უკვე გავლილი ვადები ვითომ არ ყოფილა და შემდგომი ორი ვადით ანუ 2036 წლამდე 93 წლის ასაკში დააგვირგვინოს თავისი პრეზიდენტობა რუსეთის ფედერაციის. საშინაო კრიზისი და ომები, ესე ვთქვათ, სამეფო კარის თამაშები საუდის არაბეთშიც არის. შორს არ დგანან, მე მინდა გითხრათ, მენტალიტეტით და აზროვნების წყობით საუდის არაბეთის მემკვიდრე პრინცი და რუსეთის პრეზიდენტი უბრალოდ და არც მეთოდებშია დიდი განსხვავება, უბრალოდ მეფის ძმა და ასევე ყოფილი სხვა მემკვიდრე პრინციც მან დააპატიმრა ზუსტად აი ამ პერიოდში, როდესაც ანავთობო ომები იწყებოდა, დააპატიმრა დილეგი ცოტა ესეთი ხმამაღალი ნათქვამია, იმიტომ რომ არიან ძალიან კომფორტულ, ძალიან სერიოზულ ასე ვთქვათ, სასტუმროებში განთავსებული ინდივიდუალურად თითოეულს აქვს თავისი სასტუმრო გამოყოფილი, რათა მათ ესე ვთქვათ, მოიხადონ ეს სასჯელი და თვით იზოლაციაში არიან გარკვეულწილად ფაქტიურად. ბუკა, გარდა თქვათ კორონავირუსისა და ამ არსებული გამოწვევებისა ევროპაში მათ შორის არის კიდევ ერთი თემა მიგრანტების საკითხი, რომელზეც წინა გადაცემაშიც იყო საუბარი, იქ თურქეთმა გახსნა კარი ერდოღანს აქედან გამომდინარე გარკვეული ასე ვთქვათ ფერკეტები გაუჩნდა მოლაპარაკებების პროცესში ევროპასთანაც. რა ხდება, რა იმე ტიპის შეთანხმება არის თუ არა მიღწეული? ერდოღანის ვიზიტის თაობაზე ბევრი ითქვა რუსეთში ვიზიტის თაობაზე და შემდგარი მოლაპარაკების თაობაზე სწორედ ახლა ანკარაში უკვე რუსეთის თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები ჩადიან ვიზიტით და შედგება სამუშაო შეხვედრა, როდესაც სტრატეგიული M4 ავტომაგისტრალის გაკონტროლების დეტალებს შეათანხმებენ 12 კილომეტრიანი ზოლი იქნება რომელსაც გააკონტროლებენ თურქეთი 6 კილომეტრს და რუსეთი 6 კილომეტრს. რუსეთმა უკვე შეიყვანა თავისი სამხედრო პოლიცია თურქეთის დამატებით ძალებს განაგრძობს დამატებით ძალების შეყვანას იდლიბის და სირიის მიმართულებით, მაგრამ ეს არანაირად არ ზემოქმედებს კონკრეტულად რაც კარგია და მთავარია, რა თქმა უნდა, რომ მასიური ავიაშეტევები და დაბომბები შეჩერდა და შეწყდა, მაგრამ დევნილების პრობლემა და მიგრანტების კრიზისი რჩება კრიზისად, რაც განიხილა თურქეთის პრეზიდენტმა ბრიუსელში ვიზიტის დროს. ევროკავშირის ყველა უმაღლეს წარმომადგენელთან მას ჰქონდა შეხვედრა გარდა ევროპარლამენტის თავმჯდომარისა, ბატონი სასოლი იტალიიდან დაბრუნდა და ჩვენი ექიმის არ იყოს, მანაც მივიდა, ჩაატარა შეხვედრას, ხომაც ხალხიც მოინახულა და მე წავიდა თვით იზოლაციაში. შაბათკვირით ნახოთ როგორ განვითარდება იქ მასთან დაკავშირებული ეს მოვლენები უსურვებს ჯანმრთელობას, მაგრამ ერდოგანმა გამართა შეხვედრები ევროკომისიის პრეზიდენტთან, ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტთან და შეთანხმებამდე ვერ მივიდნენ. არსებული შეთანხმება მიგრანტებთან დაკავშირებით, რომელიც გაფორდა 2016 წელს, ერდოგანის მტკიცებით არის სანახევროდ შესრულებული და არის სერიოზული შეფერხებები კონკრეტულად თანხების გამოყოფაში იმ შეთანხმებული 6 მილიარდი ევროდან მხოლოდ ნახევარი არის გამოყოფილი. თურქეთის პრეზიდენტმა სწორედ ეს პრეტენზია წაუყენა ევროკავშირელ პარტნიორებს, აქვე არ დაახანა, რა თქმა უნდა, რომ საბერძნეთს გამოუყვეს 700 მილიონი ევრო იმისათვის, რომ უკეთესად აღუდგეს წინ მიგრანტების ევროპაში შესვლას და თურქეთის პრეზიდენტის ეს პრეტენზია როგორც ესე ვთქვათ შანტაჟი ისე ახმული იქნა ევროპელი ლიდერების მხრიდან. თურქეთის პრეზიდენტმა მიიწვია სამიტზე სტამბოლში შემდეგ კვირას საფრანგეთის პრეზიდენტი, გერმანიის კანცლერი და დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ნახავთ როგორი იქნება იმ დროისთვის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობას და მათი მინისტრთა კაბინეტის წევრების მათთან შემხებლობიდან გამომდინარე, მაგრამ ამ სამიტზე წესით უნდა შეთანხმდეს ახალი შეთანხმება და ის დეტალები სხვათა
საერთაშორისო თურქეთის პრეზიდენტმა ნატოს გენერალურ მდივანსაც ძალიან კატეგორიულად და პრინციპულად მოთხოვა, რომ თურქეთს აღმოუჩინონ მყისიერი, არა გრძელვადაში განხილული და განსჯილი, მყისიერი დახმარება და მხარდაჭერა, ვინაიდან ის ყველა ნატოს წევრებიდან ყველაზე მეტად ზარალობს სწორედ ამ სირიის ტერიტორიაზე მიმდინარე სამხედრო მოქმედებებიდან. ორი დღეს უნდა შევეხოთ სამშაბათსაც პრაიმერის, რომელიც იყო და ამით უნდა დღეს დავასრულოთ. სუპერ სამშაბათი 2 შედგა ამ შემთხვევაში როგორც უფრო მეტად მოსალოდნელი იყო, ვინაიდან კვირის განმავლობაში ბაიდენის მიმართ მხარდაჭერა იზრდებოდა სულ უფრო და უფრო მეტი ყოფილი კანდიდატები და გავლენიანი პოლიტიკოსები, დემოკრატი პოლიტიკოსები მხარს უჭერდნენ ჯო ბაიდენს და ასეც მოხდა, რაც მოსალოდნელი იყო, ჯო ბაიდენმა 6 შტატიდან 4-ში უკვე დადასტურებულად გაიმარჯვა პრაიმერისში, ეს არის მიზური, რაც თავარია მიჩიგანი და მისისიპი და ასევე გაიმარჯვა აიდაჰოში, დარჩა ჩრდილოეთ დაკოტა და ვაშინგტონის შტატი, სადაც მოსალოდნელია, რომ შეიძლება ჩრდილოეთ დაკოტაში გაიმარჯვოს ბერნი სანდერსმა. ეხლა უკვე ბერნი სანდერსი არის რეალურად რთულ მდგომარეობაში. გასულ ღამეს ჯო ბაიდენის გამოსვლა და მიმართვა იყო ძალიან მაღალი შეფასება მიიღო მან ექსპერტების, რომ ეს იყო ჭეშმარიტი ლიდერის არა კონფრონტაციული, მან ბერნი სანდერსსაც მადლობა გადაუხადა და მიმართვა გავრცელა მის მხარეს, რომ ისინი ერთად უნდა შეებრძოლონ ტრამპს და უნდა დაამარცხონ ტრამპი, რომელიც დავაგვირგვინებ ამ ჩვენს დღევანდელ გამოშვებას, რომელიც იღებს ამ მნიშვნელოვან ზომებს, განაცხადა მან ინიციატივა საშემოსავლო გადასახადის დროებით შეჩერებასთან დაკავშირებით. ეს ზომები სხვა მნიშვნელოვან ღონისძიებებთან ერთად პაკეტში უკვე განხილული იყო რესპუბლიკელი სენატორების მიერ. ნენსი პელოსიმ კონგრესის ლიდერმა სპიკერმა რა თქმა უნდა ნეგატიურად შეაფასა, თუმცა იქვე შეახსენეს, რომ 2010 წელს პრეზიდენტ ობამას მიერ მსგავსი ტიპის ესე ვთქვათ დროებითი ზომა მხარდაჭერილი იყო კონგრესმენების მიერ, ასე რომ მიდის მოლაპარაკებები იქა ძალიან სერიოზულად საშუალო და მცირე ბიზნესის მხარდასაჭერად და რაც თავარია ხელფასიდან საშემოსავლო გადასახადის შეჩერების დროებით შემოდგომის მანძილზე ან შემდგომში შეიძლება სრულიადაც გაუქმების. ასე ეს არის დაახლოებით 300 მილიარდ დოლარზე არის აქ. ფისკალური ეფექტი ძალიან დიდი ექნება, უბრალოდ ოპონენტები საუბრობენ შესაძლო დეფიციტის შესახებ. ამდენად დაველოდოთ და გისურვებთ ყველას ჯანმრთელობას და მხნეობას და პოზიტიურ განწყობას არინერვიულობას. ასევე ბუკა, მადლობა ალექსი პეტრიაშვილს. მსოფლიო როგორც ასეთი დღეს დასრულებულია და ერთი კვირის გამშვიდობება. ამინდის პროგნოზის და რეკლამის შემდეგ კი საქმენდილი სტუდიაში ენერგეტიკის სექტორში გაზრდილ ინვესტიციებზე ვისაუბრებ. სექტორში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 2019 წელს 61%-ით გაიზარდა. ჩვენი რეპორტიორი თათია ჩაფუჩაძე ენერგეტიკოს დავით მირცხულოვას უმასპინძლებს რამდენიმე წუთში.
დაიწყე გართობა მოგებით. დარეგისტრირდი აჯარაბედზე მარტივად და მიიღე უფასო ქსონების სპორტში, უფასო დატრიალებების მოდებში და ბევრი სხვა საჩუქარი. მოგება შენს ხელშია. ajarabed.com იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე, გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. მიიღე და გააგზავნე ამანათი საქართველოს ფოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო, იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან, ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს ფოსტა ემიგრანტებისთვის. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯიში გიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. აღმოაჩინე დორიტოსის სამმაგი ძალა. საკულტო ფორმა. გამორჩეული ხრაშუნი. ინტენსიური არომატი. დორიტოსი მაგარი ტიპებისთვის. შენ მიაღწია მუსიკის ზღვარს. არ არსებობს ზღვარი მუსიკისთვის. არ არსებობს ზღვარი გემოსთვის. გემო ზღვარის გარეშე. კოკა-კოლას შაქრის გარეშე. მიიღე უფრო მეტი ბილაინისგან. ახალი სატარიფო ხაზი ყველაფერი მაქსი. გაზრდილი სასაუბრო დრო და კიდევ უფრო დაბალი ფასი. ტარიფი მწვანე მაქსი. 700 მეგაბაიტი ინტერნეტი. ულიმიტო ზარები ბილაინის ქსელში. უკვე 200 წუთის სხვა მობილურ ოპერატორებთან და 700 SMS-ი მხოლოდ 6 ლარად. ბილაინი ასწორებს. ყველა ოჯახს თავისი რითმი აქვს. საშუალოდ ცხოვრების 8 წელს საბაზანაში ატარებ. კიდევ სწავლობ. ისვენებ. ემზადები. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებულად. მწვანე ქალაქი მისზე. აქ ყოველი დღე განსაკუთრებულია. ენერგეტიკის სექტორში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები წინა წელთან შედარებით 61%-ით გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა 2019 წლის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები სამსახური ანგარიშში გუშინ გამოაქვეყნა. დოკუმენტის მიხედვით აღნიშნულ პერიოდში FDI 1.26 მილიარდი დოლარს შეადგენს, რაც 2018 წლის მაჩვენებელთან შედარებით 0.2%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საქსტატის ინფორმაციით მთლიან ინვესტიციებში რეინვესტიციებზე 58%, ანუ 612.5 მილიარდი დოლარი მოდის. რის ხარჯზე გაიზარდა ინვესტიციები ენერგეტიკაში და როგორ იცვლებოდა მონაცემები ბოლო პერიოდში. დეტალები თათია ჩაფუჩაძე გვერდება სტუდიაში და მას მისძლობთ ენერგეტიკოს დავით მირწყულოვას. დილომშვიდობისა. კიდევ ერთხელ ვიდრე სტუმართან გადავალ ეკონომიკური სექტორებიდან გეტყვით, რომ 2018 წელს ყველაზე მეტი ინვესტიცია ჩაიდო პირველ ადგილზე საფინანსო სექტორია, რომელშიც გასულ წელს სულ 271.7 მილიონის ინვესტიცია განხორციელდა, თუმცა ეს მეჩვენებელი 2018 წელთან შედარებით 3%-ით ნაკლებია. მეორე ადგილზე, როგორც უკვე აუხნიშნეთ, ენერგეტიკაა, სადაც ჯამურად თითქმის 190
114 მილიონის FDI ჩაიდო, რაც 2018 წელთან შედარებით არც მეტი არც ნაკლები 61%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ზემოელში ასევე სასტუმროები და რესტორნები ზრდა წინა წელთან შედარებით 102%, ამას მოყვება 32%-იანი კლებით მშენებლობის სექტორი და 28%-იანი კლებით ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა. წინა წელთან შედარებით 27%-იანი კლება ფიქსირდება დამამუშავებელ მრეწველობაში, 65%-ით მეკლები ინვესტიცია კი ტრანსპორტის მიმართულებით განხორციელდა. აქ ინფორმაციისთვის იმასაც გეტყვით, რომ პოზიტიური ტენდენცია შეინიშნება სამთავრობოებით მრეწველობაში, სადაც ზრდა 10%-ში შეადგენდა, ინვესტიციების შემცირდა კავშირგაბმულობაში, ხოლო ჯანმრთელობის დაცვა და სოციალურ დახმარებაში ზრდა 11%, სოფლის მეურნეობაში კი 513%-იანი აჩვენა. უძრავი ქონება 22,399,000 დოლარია, რაც წინა წელთან შედარებით 125%-ით დაკლებული მაჩვენებელია და 116%-ით გაიზარდა დანარჩენი სექტორები. BMG გუშინ საქსტატიდან უცხოური ინვესტიციების განმახორციელებელი კომპანიების ტოპ 20-იც გამოითხოვა მონაცემების მიხედვით. მეხუთე ადგილზეა შეპესე აჭარ ენერჯი 2007, ასევე მე-13 ადგილს იკავებს შეპესე მტკვარი ჰოლდინგი, მე-18 და მე-19 პოზიციებზე კი ნესკრა ჰიდრო და ენერგოპრო ჯორჯია გენერაცია. აღსანიშნავია, რომ ქვეყნების მიხედვით 2019 წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციებით პირველ ადგილზე დიდი ბრიტანეთია, საიდანაც სულ თითქმის 248 მილიონი ამერიკული დოლარი შემოვიდა, მეორე ადგილზეა თურქეთი, ასევე განხორციელებული ინვესტიციები 236 მილიონ დოლარს უტოლდება და მესამე ადგილზე ირლანდია 122 მილიონის ინვესტიციით. როგორც უკვე დაგკვირდით, დავით მირცხულავასთან ერთად განვაგრძობთ სტუდიაში საუბარს. დიდი მადლობა ბატონ დავით თქვენი დროისთვის. თქვით უკვე რომ მნიშვნელოვანი ზრდა იყო წინა წელთან შედარებით ენერგეტიკაში, რამ განაპირობა და იმ რეფორმების ფონზე, რაც ამ სექტორში ხორციელდება, რამდენად მიმზიდველია დღესდღეობით ენერგეტიკის სექტორი. 96%-იანი იყო ყველაზე დრამატული, მე მგონი 2018-ში და ეხა უკვე ზრდის ტენდენციები, რას აჩვენებს ეს ყველაფერი? ეს აჩვენებს და ძირითადი განსაზღვრელი ესეთი ზრდისა იყო მე მგონი ორი ფაქტორი, ჩემი აზრით ეს არის რომ დამთავრდა კომბინირებული ციკლის სადგურის მშენებლობა გარდაბანში. ეს არის ბოლო 6 წელიწადში მეორე ესეთი სადგური, ესეთი ტემპი ჩვენ ენერგეტიკაში თვალსადგურების მშენებლობის საბჭოური ეპოქის შემდეგ არ ქონია და მეცად გეტყვით რომ მართლა ძალიან კარგია ეს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენი თვალელექტროსადგურები, რომელიც 60-ან 70-იან წლებში შეიქმნა, მათი ეფექტურობა იყო ძალიან დაბალი და არის დაბალი და მათი ჩანაცვლება ახალ ტექნოლოგიური, რომელსაც თითქმის 54%-ია ეფექტურობა, ეს ძალიან კარგია. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი იყო პირდაპირ ინვესტიციების კუთხით, სწორედ შვახე-ჰესის რეაბილიტაცია. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი კოლაფსი, ავარია იყო სწორედ შვახებზე, სადაც მსოფლიოში თითქმის მეორე სიგრძის გვირაბი იყო და იქ მოხდა დიდი ავარია და წელს დამთავრდა ამ ჰესის რეაბილიტაცია და სწორედ იქაც ძალიან მნიშვნელოვანი თანხები იქნა ჩადებული. საერთოდ რამდენად ასახავს თქვა და რამდენად კორელირებადია თქვენ ახსენეთ გარდაქმნები ენერგეტიკაში, ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი გარდაქმნები კეთდება, თუმცა საინვესტიციო კლიმატი ჩემის აზრით და ალბათ მრავალი გაიზიარებს ამ დროს, საინვესტიციო კლიმატი ენერგეტიკაში ზუსტად იმ ტიპის გარდაქმნა და იმ ტიპის სიმძიმის ფაქტორია, როგორც მაგალითად სტრუქტურული გარდაქმნები, რაც დღეს ხორციელდება მაგალითად და ახალი ბირჟა ყალიბდება ელექტროენერგეტიკის, იმიტომ რომ საინვესტიციო კლიმატი მნიშვნელოვნად განსაზღვრავს სწორედ ამ ქვეყანაში გენერაციის ობიექტების მშენებლობას, განვითარებას და ასე შემდეგ. რაც ჩვენ აუცილებლად გვჭირდება. ეს არის ბატონ დავით ამ ენერგეტიკული ბირჟის ადაპტაციისთვის და ამ იცით რა, საკმაოდ პრობლემური არის, მაგრამ უდაოდ წინ გადადგმული ნაბიჯია, რისკები არის, იმიტომ რომ თუ მსოფლიო გამოცდილებას გადახედოთ, ურისკოთ ამ ნაბიჯს არსად არ ჩაუვლია, რამდენადაც იქნება და ძალიან ფრთხილად უდგება დღევანდელი ხელისუფლებაც და თვითონ მენეჯერები ამ ახალი ბირჟის, სწორედ მუდმივი განხილვები მიდის, რათა მოხდეს ყველა რისკის პრევენცია. რისკები ძალიან ბევრია, იმიტომ რომ რეალურად ამ ბაზარმა უნდა განსაზღვროს, თუნდაც ისევე საინვესტიციო კლიმატის მხრივაც ეს ბაზარი უნდა იყოს გარკვეული როლის შემსრულებელი. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ იმის გამო, რომ საკმაოდ სუსტია დღესდღეობით ჩვენთან ბაზარი,
ელექტროენერგეტიკულ ბაზარს, ამ ბაზარს არ ამგონია, რომ ისეთი საინვესტიციო ძალა კონდეს, რომ მაგალითად ინვესტორების ეს იყოს დამაკმაყოფილებელი, თუ არა, მაგალითად გარკვეული სტიმულების მექანიზმი, რაც აუცილებელია ბოლო 2 წელია. მე ამას ხშირად აღვნიშნავ, ბოლო 2 წელია რეალურად პროცესი შეჩერებულია, იმიტომ რომ არავითარი მექანიზმი არ არსებობს, გამოცხადებული იქნა მორატორიუმი, ეგრეთ წოდებული გრძელვადიანი ტარიფების გაცემაზე ინვესტორებისთვის, რაც გარკვეულად წილად ფარავდა რისკებს და ტრენდი მაგალითად 2013 წლამდე რო ავიღოთ, იყო პირველ წელს 60 მეგავატი ჯამური სიმძლავრე შეყვანილი, შემდეგ 80, შემდეგ 160 2018 წელს, შემდეგ ჩამოვიდა დაბლა და ეხლა ძირითადად თქვენ რაც ახსენეთ, აი ეს პირდაპირ ინვესტიციების და კორელაციაში არის შეყვანილი სიმძლავრების რიცხვი თუ თვალსადგურს არ გავითვალისწინებთ და თქვათ ამ რეაბილიტირებულ სადგურს. ახალი სიმძლავრების შეყვანა არის შემცირებული. პერსპექტივაზეც მინდა რომ ვისაუბროთ. 194 მილიონი არ არის ალბათ ზღვარი, ანუ პერსპექტივაში აქვს უფრო მეტი პერსპექტივა ენერგეტიკის სექტორს, ხო? ამ პროცესში საინვესტიციო კლიმატი დღეს როგორია ქვეყანაში? მათ შორის ყველაზე ეს თქვათ დასამახსოვრებელი ბოლოს რაც იყო ფინანსთა მინისტრის გამოსვლის დროს პარლამენტში მან ახსენა, რომ გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებებს სახელმწიფოს ურჩევნია, რომ არ გააკეთოს, ანუ არ ვიცი, იმპორტი უფრო, ასე ვთქვათ, უფრო ცუდია ალბათ ქვეყნისთვის, ვიდრე გარანტირებული მოსაზრებას ნამდვილად ვერ დავეთანხმები და არ არის საუბარი, როცა არის, რატომაც ბევრს გონია, როცა საუბრობთ ქვეყნის ენერგეტიკულ დამოუკიდებლობაზე. თუნდაც ეროვნული უსაფრთხოების, რომლის შემადგენელი ნაწილი ენერგეტიკული უსაფრთხოება, აი ამ პარამეტრების, ორივე ამ ცნების პარამეტრების გაუმჯობესება არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნისთვის. ლაპარაკია რომ იმპორტზე, ხო? იმპორტის განხორციელება, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, მაგრამ იმპორტი ხორციელდება რუსეთიდან და აქედან გამომდინარე გეოპოლიტიკური რისკები, თვითონ რისკები და არავინ არ არის გარანტირებული, რომ თქვათ მომავალ წელს ჩვენ 5 და 1, 5 და 2 ცენტი გვექნება. თუმცა იგივე რუსეთიდან შემოტანილ ელექტროენერგიას როცა ვსაუბრობთ, მაგალითად პიკის საათებში 7 და 7 ცენტია. ამიტომ ის თანხები, რაც მაგალითად გრძელვადიანი ტარიფი გაიცემოდა მშენებარე ჰესებისთვის, ეს იყო დაახლოებით 6 ცენტამდე, საშუალოდ 6 ცენტამდე 8 თვის განმავლობაში. მე ვფიქრობ, 6 ცენტი საქართველოს ბაზარზე დახარჯული გაცილებით უფრო ეკონომიკურად მომგებიანი ქვეყნისთვის ვარდაფულის გაშვებას ხო ქვეყანაში. რა თქმა უნდა, cash-out-ი ქვეყნიდან არის ძალიან დიდი. თუ გადავითვალისწინებთ იმას, რომ უკვე ნახსენებით ფოსადგურებისთვის ჩვენ ძირითადად შემოგვაქვს ბუნებრივი გაზი, ძირითადად კი არა, მთლიანად ბუნებრივი გაზი შემოგვაქვს მეზობელი ქვეყნიდან, ჩვენი ენერგოდამოუკიდებლობის ხარისხი არის საკმაოდ დაბალი, სადღაც 75%-მდე ვარ დამოკიდებული, რაც ვფიქრობ, რომ არ არის კარგი. მთელი ევროპული ქვეყნები მაგალითად დღესაც, როცა გაერთიანებული ერთ სისტემაში, მაინც ცდილობენ, რომ თავიანთი ენერგეტიკული აი ეს დამოუკიდებლობის პარამეტრები გაუმჯობესოს. მართებული იყო, ასე ვთქვათ, დათვლა ფინანსთა მინისტრის და ამ განცხადების გაკეთება შემიძლია ასე შევაფასო. მე მართალი გითხრათ, მე მგონი სულ სხვა რამეს გულისხმობდა ფინანსთა მინისტრი, იმიტომ რომ იქ იყო შერჩევის მექანიზმი, რომ ყველა ჰესზე შეიძლება ან ყველა განახლებადი ენერგეტიკის წყაროზე არ გაიცეს, რაც ასევე მიმაჩნია, რომ არ არის მართებული, იმიტომ რომ ჯერჯერობით მე არ ვიცი რა კრიტერიუმით უნდა ისარგებლოს ფინანსთა სამინისტრო, როცა პროექტი შეარჩიოს. და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ საკმაოდ დეფიციტური ქვეყანა. ეგაც რისკებს შეიცავს, ხო, რეალურად, რომ თქვა 10 პროექტი შევიდეს და არა, რა თქმა უნდა, რისკებს შეიცავს. ესე იგი, ჩვენ რო ვიყოთ გაჯერებული ბაზარი, მაშინ შეიძლება გარკვეული შერჩევა. ჩვენ ვართ დეფიციტური ქვეყანა. ჩვენ ვართ ენერგოშემცველებზე ძალიან დამოკიდებული ქვეყანა მეზობელ ქვეყნებში. ამიტომ ჩვენი ეკონომიკა მთლიანად არის დამოკიდებული. როცა ვამბობთ, როცა განახლებადი ენერგეტიკაში ჩაიდება დღეს ფული, ეს იმის გარანტიას გვაძლევს,
ააგრძელებსო, საკუთარი კაპიტალის დაბრუნების შემდეგ ეს ტარიფები დაბლა წამოვა, გაჯერებულ ბაზარზე ყოველთვის, აი ბირჟაზე რასაც გულისხმობთ, ყოველთვის იქნებოდა, სადაც გაჯერებულია ბაზარი და თქვა გენერაციის რაოდენობა საკმარისზე მეტია, იქ ყოველთვის მოდის და კონკურენცია ძალიან ვითარდება. ახლა გარდა ამისა, როცა დეფიციტური ქვეყანა გვაქვს, აქ ყოველთვის არის ტარიფის გაზრდის გაცილებით მეტი რისკი. გარანტირებული ხელშეკრულებების კიდევ უფრო შეზღუდვაზეც იყო საუბარი, რამდენად არის ბაზარი ამისთვის მზად? არ არის, იმიტომ რომ მე მოგახსენებთ, რომ ვერ ნახავ თქვენ ევროპაში ქვეყანას, ევროპაში ქვეყანას. დავასრულოთ, აი მოკლედ რო პასუხოთ და რა თქმა უნდა, გარანტირებული შესყიდვა და გარკვეული სტიმულირების მექანიზმი აუცილებელია. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ზრდა გენერაციის ობიექტებში არ გვექნება. დიდი მადლობა. დავით მირცხულაოს ენერგეტიკოს მასპინძლობდით საქმიან დილის ბოლო ბლოკში თათია ჩაფიჩაძესთან ერთად, მათთან ერთად გემშვიდობებით, საქმის კურს ეთერებით დაგიბრუნდებით. დღის განმავლობაში მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.